მოგესალმებით ყველას. როგორც ყოველთვის ყოველი დღე არის ადამიანისთვის ძალიან მძიმე, განსაკუთრებით როცა ახალ დღეს ხვდებით გების საწოლიდან, ორგანიზმი იღვიძებს, ისევ ახალ პრობლემის წინაშე ხარ. გარკვეული გაგებით დაძინება და დაწოლა ძალიან ისეთ სახეს იღებს, თითქოს აი თავდავიწყებაში გადიხარ ან ოცნებებში, ამ მთელი რიგ რაღაცებში, განსაკუთრებით ახალგაზრდობის პერიოდში, გაქცეუდნენ სემინარებს, თქვათ, სესიებს, სტუდენტობა და ჩემი თავიც მახსენდება, ერთ სიამოვნება იყო დაწოლა, დილით გაიღვიძებ და ისე ვიცი რა პრობლემის წინაშე უნდა დადგე. ძალიან ისეთ უნდა იყოს ადამიანი, რომ აი რომანტიკული ფერებით ხვდებოდეს ყოველ დღეს. თან ამას დაძლევს შემზარავი რაღაც ასეთი ფინალი. რომლის არც გაგება გვინდა და მოკლედ სხვანაირად რო თქვა გაურბივართ. შემზარავი ფინალი არის ყდომა ადამიანის გასვლა ამ სამყაროდან და ცდელობა შეგვაყვარონ სამყარო, რომელშიც ვიმყოფებით. ყველა თითქმის ამას აკეთებს. აი ჩვენ წინ არსებული სამყაროს შეყვარებას, სამყაროში მოთავსებულ საგნებს, მე სამყაროში მიმდინარე მოვლენებს, წარსულს, აწმყოს, მომავალს. წარმოიდგინეთ, მომავალსაც გვაყვარებენ. არ არსებული მომავალი ჯერ არ შეგვქვია მას, დოლჟესტოვანი არის, ესე იგი და კომუნისტურ იდეოლოგიას მაღალი ის ქონდა, ვთქვათ, აი მომავლის ის უფრო ქონდა, მომავალი შემოტანილი ქონდა აწმყოში და წარსულსაც მომავლით კითხულობდა და გვაიმედებდა. ესე იგი ადამიანს ახასიათებს ეს თვისება. სრულიად მთელი ხელოვნებაც კი მომართული იყო ამისთვის, რომ ადამიანის ეს მძიმე ყოფიერება, რომელი ყოფიერებაც რეალობა არის, რაღაცნაირად შეეფუთა და ილუზიაში გასულიყო. ამას ემსახურებოდა ასევე რელიგია, სხვადასხვა რელიგიებიც. და მოგხსენებთ, არსებობს მსოფლიოში კულტურა, ერი, ესე იგი ეთნოსი, რომელსაც თავისებური რელიგია არ გააჩნდეს. თქვენ ამას ვერ იპოვით დედამიწის ზურგზე, ვერც ერთ ქვეყანას, პატარა დაჯგუფება გაერთიანებაც რო იყოს და სადღაც გადაკარგული ტომებიც, მათ კულტურაში არის რელიგია. რელიგიის არს იმაში მდგომარეობს, აი ეს ყოფიერება, რომელშიც ვიმყოფებით, დააკავშიროს ადამიანური წარმოდგენებით არსებულ სურვილი ალბათ იქითა საიქიო ცხოვრებას. და სიტყვა რელიგიასაც ამას აშენებს. კავშირი ამასა და ემპირიულსა და ტრანსცენდენტალურ შორის. სიტყვა ლათინურია, კავშირს ნიშნავს ერთ-ერთი გაგება ესეთი არის და მე ამას ვიტოვებ სხვადასხვა გაგება, მაგრამ ახლა ამას რო არ დავივნეთ, არც ასაჭირო ახსნათ და ეს ფუნდამენტალური გაგება კავშირის თაყვანისმცემასაც გულისხმობს, მაგრამ ამ შემთხვევაში ამ იმაში ვერ ჩავსვამ და კავშირის გაგებით დავტოვოთ და რელიგიები. ხო, ესე იგი რატო ჭირდება ადამიანს, თქვათ, თუ აი ეს ტრანსცენდენტალ კავშირი არ არის, ესე იგი რელიგიას ამოვიღებთ, ვტოვებთ მაშინ მიბმულობას, უკვე რელიგიას ემპირიული ხასიათი ეძლევა. იმანენტურ ესე იგი შიგნით, ჩემიდან და ემპირიული აი რასაც უყურებ, აი რასაც ხედავ ემპირია ძალიან ქართულად რო განმარტოთ ეს რაღაც სპეციალური ტერმინები. ისევ კიდევ მეორება ასეთი იყო ერთი იდეოლოგია, გაბატონებული იდეოლოგია, რომელიც ყველანაირ ტრანსცენდენტს კეტავდა, არაფერი არ არის იქით, ადამიანი მოვიდა, აი ეს არის ქვეყანა ადამიანის და ამიტომ საჭირო ამას გარდაქმნა და შესაბამისად წავახალისოთ ადამიანები და ეგრეთ წოდებული სტიმულატორები, ყოფიერების გნოსეოლოგიის ყველა ფორმა ამუშავეს. მართლაც დაიწყო ხალხმა ბედნიერებით, მაგრამ გულის სიღრმეში მაინც ჩადებული რო აქ ადამიანს, ანაირი ილუზიაც არ უნდა შემოეთავაზებინათ გარკვეულ იდეოლოგიებს. გულის სიღრმეში მარტო ადამიანი რო დაწყებოდა იმ მოცემულობას, რომელიც ვთქვათ, თითქოს და სანამ ძილის პროცესი მოვა, ჩვენ მაინც ილუზიაში ვიმყოფებით, მაინც თითოეული ჩვენთაგანი ხდებოდა რომ რაღაცა ეს ის არ არის. აბა რატომ უნდა ძილის პროცესიდან გაქცევა? საკუთრებით უკვე ახალგაზრდა სამყარო ცოტა სხვანაირია, მაგრამ ცხოვრების ყოფიერებისგან დამძიმებული ადამიანი ძილიც მისთვის იყო რაღაც ერთგვარი შრომა და არ გინდა დაიძინო და ბევრი ეხავდა ამას. მოკლედ სახეზე არის რა მინდა თქვა, ჩვენ წინ არსებული სამყაროს რაღაც გარკვეული ზეწოლა ჩვენზე, დეპრესია, პრესის იმაში ვართ და ვცდილობთ ამ პრესს გავექცეთ სხვადასხვა საშუალებებით. თუ ჩვენ ამას ვერ მივაგნებთ და რელიგიაში ბევრმა სწორედ ამ მიზეზით გაყო თავი და თითქოს და დაისვენა კაცობრიობამ. მაგრამ ყველაზე მეტად რელიგიის წარმომადგენლები არიან ცუდად. და გაუთავებული რელიგიაში შესვლა არ კმარა, რელიგიაში მოცემული მთელი ეს ინსტრუქციების პირდაპირ თაყვანისმცემელი გახდა ადამიანები და მიმიქარავს ზეწოლა ამ ხილული ყოფიერებისა, ისეთი ზეწოლა და ისეთი ტანჯვას აზიარა რელიგიამ კაცობრიობის კულტურული წარმომადგენლები. აგრესიულები ისე არიან თითქოს და თქვენ რო დაგენახავენ, ვინც რელიგიასთან არის, სხვა არარელიგიურ ადამიანს აგრესიას გამოხატავს და ეს ადასტურებს იმას, რომ შენ ამ რელიგიაში იძულებით ახარ, ვერ გარკვეულ ხარ. ქრისტიანობა ამ რელიგიასთან, სოფლიო რელიგიებისგან განსხვავებით, დგას როგორ გითხრათ, აი როგორც სამყაროში გამორჩეული ამ galaktikაში მზე. ანათებს ყველაფერს გამიგეთ. მზეს გადაკრული ღრუბელი შეიძლება შევადაროთ რელიგიას.
აი მოღრუბლული ცა და მზე არაჩანს. როგორც კი ღრუბელი გაიფანტება, აი ეს სინათლე გამოჩნდება. სწორედ ადამიანი აი ამ ღრუბელს, ამ რელიგიას თავის ცნობიერებით ისე ფუთავს, რომ ხელს უშლის შემოვიდეს სინათლე. აი ეს ქრისტიანობა, რო ქვია პიროვნება იესო ქრისტე. დღესაც გამონაკლისი არ არის, კვირა დღე გვახსენდება და გაღვიძების შედეგადაც იტანჯება ადამიანი ამ ძილს ებრძვის, რაღაც კოშმარებს, თელერი რაღაცებს გაიღვიძებს და მორწმუნე ადამიანი, ქრისტიანი ადამიანი ისევ ამ ღმერთის სიყვარულით ერთგვარად იხდის მოვალეობას იმისათვის, რომ დაიმსახურა ასე იტანჯებოდეს დედამიწაზე. იმიტომ რომ დედამიწაზე იგი კი არ გაჩნდა იძულებით გამოგდებული ცოდვისა გამო ჩნდება, მაგრამ სიცოცხლე კარგია, ეს მანიცის და სიცოცხლის იმას ეტრფის და სიცოცხლის უკავშირებს ღვთაებას, პიროვნებას, ღმერთს, იესო ქრისტეს და აი ეს კი ატანინებს მაგას. აი ეს რეალობა, ამ რეალობაში, რომელიც შავი რეალობაა, შემოდის ნათელი რეალობა. ნათელი რეალობა და ჩვენი რწმენაც სამყაროში მიმოფანტული ადამიანების, რომლებიც ამ პოზიციაზე დგანან, აი ეს აქვთ ნამდვილი იმედად და მათი რწმენა იზრდება და რწმენა გაზრდილი ადამიანი აგრესიას კი არ ამჟღავნებს. იგი დეპრესირებული კი არ არის რელიგიის ურთიერთობებით, შესაბამისად გულის სიღრმეში ხვდება, რომ ეს რაღაცა ისეთი არ არის. არა, ქრისტიანი განთავისუფლებულია და პარადოქსებია. სხვათა შორის ბიბლია 66 წიგნი არის და პარადოქსებისა და ანტინომიების შეხვდება თუ ამრავი მასალა მათ. პარადოქსები. ხალხმა იმდენად პარადოქსულია, თუ პარადოქსების არსში ვერ გავირკვევით, ვერ გავიგებთ. ამიტომ არის ბიბლიაში მიმობნეულმა პარადოქსებმა და ანტინომიებმა ადამიანების დიდი ჯგუფში გამოიწვია ესეთი გაგება, რომ ბიბლიაში წინააღმდეგობებია. პარადოქსის მაგალითი ხო იცით რა არის? აი მაგალითად პავლე რო იძახის თავისუფალი ვარ მე და ამავე დროს აცხადებს თავისუფლებას ქრისტეს მონა ვარ. ეს არის პარადოქსი. ერთ შეხედვით სიტყვების თამაში არის და სიტყვებით წინააღმდეგობა ერთი სიტყვა წინააღმდეგობა მეორეს, მაგრამ ეს ერთი შეხედვით თუ გონერი ადამიანი ამას ჩაუკვირდება, მიხვდება ამას. ბევრჯერ მithქვია მე პარადოქსალური გამოთქმაც იმისა, რომ დამოკიდებულებაში არის დამოუკიდებლობა. ღმერთზე დამოკიდებულებაში არის თავისუფლება. ეგ ხომ მე მithქვია. ეს ხომ ჩემი მიდან არ მოდის. ეს არის პარადოქსი. პარადოქსი არის. ასევე ანტინომიები განსხვავდება პარადოქსისაგან. და როდესაც ჩვეულებრივი ადამიანი კლასიკურ ლოგიკაზე აღზრდილი და გარკვეული იდეოლოგიის ლოგიკის მატარებელი, რო კითხულობს ბიბლიას, ეს ხომ გამორჩეული წიგნია, სწორედ პირველი რასაც შეხვდებს, სწორედ ამას. და ვერ გარკვეულა რა. როგორ არის მაგალითად დააკვირდით ანტინომიების მაგალითი არის ღმერთი 100% და ადამიანი 100%. ერთში არის თამოყრილი ეს ორი. აი ამას ვერალაგებენ. ამიტომ საჭიროა ამაში ჩახედვა და ამას ღმერთის გარდა ვერავინ გვასწავლის ჩვენ. პირველ ეტაპზე მეც წავაწყდი ასეთ რაღაცებს და დაბნეული ვიყავ, იმიტომ რომ გაურკვევლობა როცა შემოდის, გეუბნება, მაგრამ თან ისეთნაირი პედაგოგები ვყავს ჩვენ ყველა საგანში, რომ საერთოდ ბევრს თვითონ არ ისმის რას ლაპარაკობს. პედაგოგი უნდა დაიღალოს, როცა საგანს გადმოსცემს, რომ დაიყვანოს მსმენელის დონეზე და დაღლას ყველა ერიდება, ხო? ეგ თითქნიან თემას მოგცემე და ისე რიგიტეხია გინა ნუ გაიგებ. ამიტომ ბიბლიის ესეთი ზერელე გაცნობა, რომელიც მთელი დენომინაციებს ახასიათებს, ოფიციალურ ეკლესიას ახასიათებს, კათოლიკებს, მართლმადიდებლებს, ეს არის გაიოლება ყველაფრის და არანაირად სწორი არ არის. ამიტომ ამ წიგნთან ვერ მიდის ჩვეულებრივი მკითხველი გვერდზე გადადებს და რიტუალებში უფრო ადვილად ერკვევა. რიტუალებს პარადოქსები და ანტინომიები არ ახასიათებს. კეთრიან ეს გააკეთე, ამის მერე ეს გააკეთე, იმას ის გაუკეთე და აი რიტუალების ერთობლიობა არის რწმენა მთელ რიგ ქვეყნებში. და ყველას აქვს თავისი რიტუალი, ეს პროტესტანტები გინდათ და თუნდაც კათოლიკა მართლმადიდებლები. აი ამ წიგნთან რომ მიდის ადამიანი და რწმენას ამაზე იღებს, პირველი დარტყმა სწორედ იმაში იღებს, რომ პავლეს ყველა წერილი თითქმის არის პარადოქსებზე აგებული. ახლა სამება ეს პირდაპირ გაუცდებით, რომ ეს ანტინომიებია, ხო და უნდა გავარკვევთ ეს რა არის? როგორ გინდა ახლა მოათავსოთ შენ პიროვნებაში 100% ღმერთი 100% ადამიანია. ერთ მეორეს ხო გამორიცხავს. აი ესეთი რამე შეიძლება თქვა, ასე ღმერთი ყოვლის მყრობელია, ხო? ვსევლასტი. ქართულად ცოტა ეს პანტოკრატორი ბერძნულად ვსევლასტნი. ღმერთი არის ვსევლასტნი, ესე იგი მთლიანად ყველაფერს ფლობს და კაი გაგებით მყრობელია, ყოვლის მყრობელი. აი ეს როგორ უნდა შევარიგოთ ევანგელიის ქადაგებასთან და ადამიანის პასუხისგებლობასთან. ყოვლის მყრობელია ღმერთი და პასუხისგებლობა მაშინ ჩემი იხსნება ხომ? აი კიდე ესეც ანტინომიების ნიმუში არის. ხლა მე არ ვაპირებ ფილოსოფიური განხრით შევიჭერ ამაში და ფილოსოფიური ტერმინებით ახლა შემოვედი. ამ ეტაპზე ჩვენი ამოცანა ეს არ არის, მაგრამ რაღაცა გარკვეულად საკითხი დავსვით, რომ არავჩქარდეთ ბიბლიის წაკითხვის შედეგად, აი ეს არ შემოგვეპაროს.
და დაუფიქრებლად, გაუფრთხილებლად ხელწამოყვრით ესე არ თქვათ, რომ იცი რა ეს წინააღმდეგობაა. არა. და ამას გზადაგზა ვცდილობთ დაწვრილებითი ფორმით მივაწოდოთ მსმენელს. ყველა ხომ არ არის ახლა ჩახედულია ამ საკითხში, მაგრამ არც ჩვენ ვართ პირველები ამ საკითხში. ჩვენზე წინა არიან და ბევრისთვის შეიძლება ეს ჩვეულებრივი და გასაგები იყოს, რასაც ვლაპარაკობ. მომზადებელი მკითხველისთვის და ძირითადად რელიგიაში ყოველთვის უვიცები წაყოფენ თავს, უვიცები. და გადააბარებენ თავის გონებას, რატო გონება ღმერთმა მოგცა და რატო ჩავაბაროთ ჩვენი თავი ვიღაცა ბნელ, რომელიღაცა ქურუმი იქნება, გურუ იქნება, თუნდაც პასტორი იქნება და თუნდაც მღვდელი იქნება. აი რატო უნდა ჩავაბაროთ ამიხსენით რა? და თქვენ თავს პატივს არ აცემთ. ჩვენ არც ადამიანებს არ უნდა ჩავაბაროთ თავი. ადამიანები არ გააჩნდა ღმერთთან და ერთმანეთს თავები ჩააბარეთ. ჩვენ გვყავს თავის ჩამბარები, ვის ეკუთვნის ჩვენი თავი, მთლიანად ვისი საკუთრება ვართ ჩვენ. ჩვენ მთლიანად ვეკუთვნით არა მარტო ჩვენ და ყველაფერი, რასაც ვხედავთ, ღმერთს. აი ესეც ერთგვარი ანტინომიური გაგება და პარადოქსი. იგი რატო გამოჩენა მაშინ ღმერთმა რა? თუ ვეკუთვნოდი მე, რას მაწვალებს ყველაფერი თავისი არის და აი ეს არის გამოცანა. გამოცანა, რომელიც ძალიან ბევრისთვის არის შემაბრკოლებელი და ფაქტიურად ამის შედეგად ადამიანი ღმერთს უარყოფს. რომ არ მოგვივიდეს ეგ ნელ-ნელა დაფიქრებით, დახმარებით და ჩვენზე გამოცდილი ადამიანები ღმერთმა მადლობა მას რომ გააჩინა ესეთი ადამიანები და აჩენს ადამიანებს ღმერთი და თავისი ნებასაც ძალიან ბევრ ადამიანს ჩაუდებს. დაუღალავად ყოველგვარი мотиваციის გარეშე, მატერიალური мотиваცია იგულისხმება, ესენი გვახარებენ მშობლის არსებობას. ეს ღმერთმა თუ არ ჩადო, აი მოსეში, ისუნავინში, ისაიაში და ასე შემდეგ. არაფერი არ გამოვა. ასევე რიგით ადამიანიც, როგორც კი რიგით ადამიანი თვალის ახლა დაეწყება, გონებრივი თვალის ახლა პირველი ვისაც შეხვდება შეეჯახება, ეს არის შემომქმედი ღმერთი. და ამასთან დაახლოებას იწყებს ამ განათლებით. ზეი განათლება, ქრისტიანული განათლება, ეს არის ღმერთთან დაახლოება, ისეთ დონეზე, რომ მთლიანად, აი გენეტიკური ტერმინით ვიტყვავ, უკვე შენი სისხლი და ხორცად რო იქცევა. და აი ეს გახარებს. ამიტომ ქრისტიანები ამ ხრივ უკვე სიხარულით წვევიან, სიხარულით დგებიან. რა არის ეს სიხარული? გამოწვეული მამასთან, სამყაროს შემოქმედან შეხვედრა რო იწვევს. როგორც შეყვარებული ადამიანი, ყოველი ადამიანისთვის დროის ეს სწრაფად მიდის. ან იწელებ ერთ შეხვედრას გააჩნია სად იმყოფება რომელ ადგილზე და ცდილობს მალე განთავისუფლდეს ეს აი ამ მდგომარეობისაგან, რომელიც მდგომარეობა აფერხებს მას თავის საყვარელითან შესახვედრად და მიელტვის მას. მოკლედ ამ სიხარულით იგი ყველგან ძლებს კიდაც იყოს გამოკეტილი სადღაც რომელიღაცა ციხეში და გადაატანინებს. ჩვენ ერთგვარად იმ სამყაროში ვიმყოფით, რომელიც დიდი საკანი არის და ვისაც მეხსიერებაში შემონახული არა აქვს საყვარელი არსების ღმერთის პორტრეტი, იმას გაუჭირდება ცხოვრება. აქეთ ციხეშიდაც ადამიანი უპატრონო შედის, ყველაზე მეტად იმას უჭირს. და ვინც იქ შეიტანს გარეთ სამყაროში უდიდესი სიყვარულის ხატს, ყველა გაჭირებას ის ატანინებს და ჩვენ იცით, ბევრს კი ნახიათ ალბათ ფილმებში ეს მომენტი, ეს ეპიზოდი. და ზღაპარი ეგ არ არის. სიყვარული ეს მართლაც ჭირვარამის რაღაცა გადამტანი არის. რაც უფრო მაღალია სიყვარულის სუბიექტი, ობიექტი და მიუწვდომელი იმ გაგებით, რომ ეს არის ყოვლის მყრობელი, რა თქმა უნდა, უფრო მსუბუქი და უფრო ბედნიერი ადამიანი. აი სწორედ ბიბლია ამ სიყვარულზე ველაპარაკება და ერთგვარი პარადოქსიც არის. აბსოლუტური სიყვარული, როგორ დაუკავშირო ჩემი, თქვათ, არააბსოლუტური მოკვდავი ადამიანის სიყვარული. აი ეს როგორ დაუკავშირო? ჩემზე ეს დამოკიდებული ინიციატივას ადამიანი კი ვერ იჩენს. ინიციატორი ღმერთია ყველა საკითხში. ამიტომ ჩვენთვის საჭიროა ჩემთვის ყურის გდება. და აი ამ წიგნსაც ახლა ჩვენ რო ვიხილავთ კვირაობით გამოცხადებას, თუ დააკვირდებით, ეს აგებული არის უკვე აქ დიდი რაოდენობით არის სიმბოლოები. ესეც აბნევს ადამიანს, სიმბოლოები და სახეები. სახეებით ხდება რეალობის გადმოცემა და ჩვენამდე მოტანა. თან ეს სახე სიმბოლოები წარსულის რეალობის გადმოტანა არის. წარსულიც ეს ჩვენთვის წარსული თორე ღმერთისთვის ერთი მოცემულობა არის. ცოდვა დაცემული ადამიანისთვის არის სამი განზომილება დროისა. ქრონოლოგიურ თვალს არის წარსული, აწმყო და მომავალი, მაგრამ ღმერთისთვის ესე არ არის. ამიტომ ჩვენ აი ამ რეალობაში აპოკალიფსის წიგნი რო გვახედებს, ამ რეალობაში შეგვახედოს და მართლაც გვახედებს, როცა ვკითხულობთ, ამის გაგება და დაყვანა ჩვენ ცნობიერებამდე ხდება იმ სახე სიმბოლოებით, რომელიც განფენილია ბიბლიაში და გვეხმარება თავად ღმერთი ამის შემეცნებაში. და არაფერი აქ ძნელი და გაუგებარი არ არის. თუ თქვენი გული მომართულია
სიყვარულით და გამთბარი არის და წმენაში უკვე შემოსულია ღმერთი როგორც პიროვნება, ლიჩნოსი და არა გაყენებული აბსტრაქტული სული რაღაც ენერგია, მაშინ ის კონტაქტში შემოდის ჩვენთან და ასეთი ადამიანისთვის არის ლოცვა აუცილებელი. ლოცვა არის ურთიერთობა. ურთიერთობა ცოცხალის ცოცხალთან ბევრჯერ თქვი. მაგრამ ლოცვა შენ მკვდარი რო ხარ, თუმცა ბევრი არ იღებს ამას, არის საგანი მკვდარი ხო არის? აი ხატთან ლოცვას რა აზრი აქვს? რა აზრი აქვს? ნახატთან დგეხარ, თქვა თუნდაც იყოს ჯვარზე გაკული ტრაფარეტული ფიგურა, სხეული და დაარქვი იესო ქრისტე. ეს რეალური ფოტოც არ არის, ხო იცით? ჩემ რაც არ უნდა ძლიერი მხატვარის დახატული იყოს, გენიოსის. ეს არის მხატვრის ფანტაზიიდან ამოღებული ზოგადი ფიგურა, ყველა ადამიანის, ყველა გაშიშველებული მამაკაცის რაღაც გარკვეული ადგილები შემოსილია, გაკული ჯვარზე და ეს იწვევს ჩვენში რაღაცნაირ გრძნობას. ეს ფანტაზიასთან დაახლოებული რელიგიური გრძნობა არის. ქრისტიანობა კი რეალობა არის. ამიტომ ლოცვა ქრისტიანისთვის აუცილებელი, როცა ეს მოთხოვნილებაში აქვს ადამიანს. ლოცვა, ეს არის ურთიერთობა, ხო? ესე იგი, კომუნიკაციას ვამყარებთ ჩვენ ამით. ბიბლია სავსეა ასეთი პერსონაჟებით, რომლებიც ღმერთთან საუბრობენ, ლოცულობენ, თავის გაჭირვებაზე უნენ, მითითებებს იღებენ, ხო, შეცდომებს ასწორებენ. ამიტომ პირველი მოთხოვნილება გაცოცხლებულ ადამიანს აქვს სწორედ კომუნიკაციაში შესვლა და ლოცულობს ფიქრებით, აზრებით. დარჭირდება მას გაშვალებული ერთი ადგილი, კედელი და რაღაცა ისეთი ანტურაჟის მოწყობა, თითქოს აი რელიგიური ოფისში რომ მიხვალ, იქიდან გამოიტან რაღაცას. შენ გულში აღარაფერი აღარ არის, შენ თავად არ ახარ მობრუნებული და დაბადებული. ახლა და მივედით სიტყვასთან ხედავთ დაბადება. აი მივედით კიდე ერთ პარადოქსს, როგორ შეიძლება მე დაბადებული ადამიანი, სხეულით, აი ცოდვაში დაბადებული ადამიანი, ფიზიკურად დაბადებული, უცებ მეუნება კაცი დაიბადებით. აი ეს როგორ შევარიგოთ? არჯერ არ არის. აი სწორედ აქ არის საჭირო ღმერთის ავტორიტეტი, ყოვლის მყრობელი რო არის ის მისი სიტყვა კი მომქმედი არის. მან თქვა ესა. ამის ახსნას კი არ დაუწყოთ ზებნა ჩვენ. რწმენით მივიღოთ ეს და დაიწყება მუშაობა ჩვენში. ჩვენში კი არა, რამდენში დაიწყო მან მუშაობა პავლეში, დაბადებული პავლეში რო შეხვდა იესო ქრისტე. ნახეთ რა მოხდა მასში. აი შემოტრიალდა მთლიანად და ნახეთ რა სიძახის თავის თავს მონას უწოდებს და თუ ქრისტიანობა, მონათმფლობელობა ეს ბევრს არ უნდა. აი ესეც კიდევ ერთი პარადოქსი. ან კიდე მე რო ვცოცხლობ ახლა, მე მოვკვდი, რათა გავცოცხლდე. დააკვირდეთ, ესეც პარადოქსია. ხო, პარადოქსების ნიმუში ქართულ პოეზიაში უხვად არის ბრთაველთან. მაგალითად, ერთი ასეთი, რასაც გასცემ შენი, რაც არა დაკარგულია. ახარებაში გაცემა მეტი ნეტარება, ვიდრე მიღება. აი ეს არის პარადოქსი. სიტყვა ბერძნული არის და ხშირად მითქვია, არ მიმარტია ეს ტერმინი, რომ ჩვენ არ დავიბრუნოთ. ყოველდღიური ჩვენი სასაუბრო ლექსიკონი არის დანაგვიანებული. დახვდა ჩვენ სიტყვების თავისებური აღწერა სამყაროისა ჩვენი ენით და შემოგვიტანეს ეს ადგილობრივი მეცნიერება იმებ. ჩვენ მზამზარეული ამას ვიღებთ, გავმაგდებით და ამით კომუნიკაციაში შევდივართ ერთმანეთთან და ამავე არსენალით შევდივართ კომუნიკაციაში თითქოს და ღმერთთან, აი მართლმადიდებულ რელიგიასთან. შედეგი კი და გადახედეთ არაფერი არ არის. ამიტომ არ დაგვაბნიოთ შემოკარგებო აი ამ მდგომარეობამ და დაფიქრებით, როცა ვკითხულობთ, ისე კი არ მიუდგეთ ამას, რომ აქ სიძნელია და გაუგებრობა, იმიტომ კი არ არის გამოწვეული წიგნის რაღაცა წინააღმდეგობით, გაუგებრობა ჩემშია. აი ამას აპრიორი რო ესე ვკითხულობ, ლაგდება ყველაფერი და ვცდილობ გაიხსნას აი ეს რაც არის მოცემული და იმდენად ადვილი გასაგებია, რომ მე გადახედავ შენ წარსულს და იტყვი, ეს როგორ ვერ გავიქე. და აქ არის რომ ვიღაც უხილავი, შენთვის უხილავი არსება, რომელსაც შენ ვერ ხედავ, გეხმარება. ამიტომ ქრისტიანობის შემსწავლელი მასწავლებელი არის სულიწმინდა, სამების მესამე ჰიპოსტაზი. სულიწმინდისთვის მისასვლელად საჭირო ადამიანმა მთლიანად აღიაროს, რომ აბსოლუტურად უსუსურია და სრულიად ღატაკი არის. სრულიად უმწეო არის და ხელს იშვერს დასაჭერად. გამოწველი ხელს კი ეხლა ხედავს, მანამდე ვერ ხედავდა. აი იმაში შევდივართ, როცა ჩვენ რწმენაზე ვლაპარაკობთ, თუ ვერ გავაცნობიერეთ, რომელი რწმენა ეს და რა არის, ვინ ადგას ამის უკან, ჩვენ ისევ სატანის მსხვერპლი ვართ. ასევე ესეც პარადოქსი არის. ესე იგი, დააკვირდეთ კიდე პარადოქსების ნიმუში უხვად რო არის. ესე იგი, სატანას მისასვლელი აქვს ღმერთთან. ჩვენ იობი ვისწავლეთ, ხო? არიჩანს ღმერთი ამაზე რისხვას რატომღაც. არანაირად. ერთი შეხვმითის ლაპარაკობს, ნებართვას იღებს, ის აძლევს რთავს ნებას და როგორ არის ეს თან დეტერმინირებული არის მთელი სამყარო, თან თავისუფალი არის.
ესეც როგორ შევარიგოთ, ისევე როგორც 100% ადამიანი როგორ შევარიგო 100% ღმერთულად. ესე იგი ეს ადამიანი რომელიც შემდგეთ გაც იესო ქრისტე ამ დროს არის 100% ღმერთი. ვერმა ეს როგორ შეარიგა გახლიჩა. და იცით ეკლესიის ისტორიაში რა მონოფიზიტები, დიოფიზიტები, ერთის ბუნება ეს არის ადამიანი, მე საერთოდ მესამე ეს სულია და არა ისა. ნუ ეს სხვა არის. აი ნახეთ რა გამოიწვია მან. სხვათა შორის ფიზიკოსები ეს სინათლე რა არის, გაიგეს ფიზიკოსებმა. ხო იძახდნენ ერთი ტალღა, მე რა ეს ნაწილაკები, როგორ შევარიგოთ ეს ტალღა თუ არის ნაწილაკი როგორ არის ეს ფოტონის. ესეც ხო ძალიან ისეთი უცნაური რამეა. ჩვენ ვიმყოფებით სამყაროში უცნაურობით ხასიათდება და მეცნიერები ამ უცნაურობის ახსნას ეძებენ, მაგრამ შეზღუდული გონება ბოლომდე ვერ წვდება ამას და თავისებურ გაგებას შემოკვდენის. და ეს არის მე გარკვეული პერიოდით რომ ამ გაუგებრობაში ვართ, ვიდრე სხვა მეცნიერი ახლა ამას არ დაანგრევს. ვინ გამოგვიყვანოს აქედან? იმან ვინც ეს სამყარო შექმნა და ამ სამყაროში მისი ნების გამტარებელი რო არ იყო ადამი ბოლომდე, სამყარომ დაიწყო დამახინჯება და ჩვენ კუდომის პროცესში ვიბადებით თავად მკვდარი ადამიანი. სამყარო თანდათანობით კვდება, მატერიალური უახლოვდება მაგემას და აპოკალიფსი ამას გადამგვცემთ და ადამიანიც კვდება და ეს ახეზე არის. და თუ მართლა ეს არის ჩვენი საბოლოო ხვედრი, ჩვენ ყველაზე ტრაგიკული არსებანი ვართ სხვა საცოცხლო არსებასთან შედარებით. ბიბლია გვეუბნება რომ ეს ესე არ არის. ამიტომ იყო ქრისტიანი ნიშნავს, ეს არის სწორი დამოკიდებულება შენი ღმერთთან. და თუ ამას არ გავიგებთ და ამ წიგნით არ ხდება ეს, სხვა წიგნები ჩვენ აქ არ გამოგვადგება. არც უმაღლესი ბრწყინვალე სწავლა გამოგვადგება, ეს ყველაფერი დაიწყება თავისუფლად ყველაფრიანად. არც ჩვენი წარმატებები ცხოვრებაში გამსარბიელზე არ გამოგვადგება, არც სოფლიო მთელი განზეულობა რო დავეუფლოთ, არც ეს გამოგვადგება ჩვენ არანაირად. ესეც წავა დაიწყება ყველაფერი. დედამიწაც დაიწყება, რაც ყველაფერია დედამიწაში მთელი განზეულობა, ესეც ცეცხლში აურთქლდება და აღარ იქნება, დადნება. ამ ცნობას ჩვენ გვაძლევს საღვთო წერილი და განსაკუთრებით ესხატოლოგიური წიგნი მომავალში რო შეგვაქვს. სამი განზომილებაა მოცემული ბიბლიაშიც. რა იყო, რა არის და რა იქნება. რა იყო არის მოცემული შემოკარგებო პირველ ორ თავში დაბადების წიგნი რო ქვია. თვითონ ღმერთმა დაყვეს წიგნი ესე და აპოკალიფსიც ეგრე იესურეებნა იოანეს. ხო გახსოვთ პირველი თავის გამოცხადების მე-9 მუხლი, ხო? ჩაწერეუნება წამოაყენებს რა იყო, მე გეტყვი რა იყო, რა არის, რა იქნება. და თავად არის ამის ისა, ეს იწყება თავი და ბოლოა. ბიბლია ამავე დროს არის დასაწყისი და დასასრული. თავად ეს დასაწყისი და დასასრული ხატოვანის შედარებით მოწოდებულია მაცხოვრის მიერ. ანი და ჰოე, რომელიც მსმენელს ესმის ესეს, ბერძნული პირველი და უკანასკნელი ასო. ბერძნულის ალფა და ომეგა. ანი და ჰოე ქართულად თქვი ახლა, ხომ პირველი და უკანასკნელი. ესე იგი დააკვირდით, რა იყო პირველ ორ თავში, რაც არის იწყება მესამე თავიდან, ესე რო ავიღებთ მესამე თავიდან, ვიდრე აპოკალიფსის მე-19 თავამდე. ეს არის რაც არის აწყო და მომავალი. მომავალში ისე ორი თავია, მე-20, 21. აი დააკვირდით, როგორი საინტერესო არის ეს წიგნი ამ თვალსაზრისით. ესე იგი, აი რაც არის ეს რო ამოვიღოთ, დაგვრჩება ბიბლიაში 4 თავი. და ვერ გავიგებთ ვერაფერს ჩვენ აწმყო მდგომარეობაში, რატო ვართ ამ მდგომარეობაში. ესე იგი, წარსული და მომავალი გვამეცნებინებს აწმყოს. ნახეთ რა კარგი წარსულია, რა კარგი მომავალია. აწმყობი გაუბედურებული ვართ. სატანას სწორედ უტევს ამ ორ თავს. წარსულს და მომავალს. და თუ კარგად მოვისმეთ ასტორებისა და მღვდლების გადაგებას, საერთოდ იონორირებული არის ბიბლიის პირველი ორი თავი და ბიბლიის საერთოდ ბოლო წიგნი. ეს თითქოს არ არსებობს. დიდი რაოდენობით ესია და ამაზე არც ამახვილებს ყურადღებას არავინ. აქცენტი ხდება აი ამ აწმყოზე და აწმყოში ვტრიალებთ ჩვენ რელიგიის წარმომადგენლებზე ლაპარაკი. და ამათ ყველაზე მაგრად მოეთხოვებათ, მეგობრებო. დაუბრუნდეთ ახლა ჩვენ ამ თემას, ამ შესავლის მერე და მე ვფიქრობ დასაფიქრებლად რაღაცები, აქცენტები დავსვი. ეს ტყილა არ მისაუბრია ახლა. და შევეჭიდოთ ამ სიყვარულს, რომელიც მოწოდებულია ესეთი ნებით და ჩვენ კიდე ზურგს ვაქცევთ და ჩვენეულის მშვენიერ სიყვარულს ვახვედრებთ ამას და ჩვენებური გაგებით გვიყვარს ღმერთი. ამიტომ ჩვენში ახალი ადამიანის წარმოშობაზე ვიზრუნოთ და ღმერთს ვთხოვოთ, ლოცვა ვედრებით, რომ შექმნას ჩვენში ახალი ადამიანი, რომელიც ეს რეალობაა და შესაძლებელია. მხოლოდ სურვილი ამისთვის საჭიროა. და ესეც იმ შემთხვევაში, თუ ჩვენი არსობის შემეცნების, თუ ჩვენი არსობა შევიმეცნებთ როგორც უვარგის გაფუჭებულს, წუნდებულს, მაშინ გვჭირდება განახლება. და თუ მე არ მაქვს შემეცნებული ჩემი არსობა როგორც გაფუჭებული, გადაგვარებული, ყდომას დაქვემდებარებული, განახლებას არ მოვითხოვ.
ამიტომ არის ლოცვას აზრი არ აქვს, გაუნახლებელი ადამიანი, თავად ამბიციური და კაი პიროვნება, მორალისტი, მიდის დადგება ხატთან და ლოცვას იწყებს. გამოდის მე არაფერი. ჩვენ დღეს მე-6 მე-7 თავებს შევებრძოლებით, შევეჭიდებით სიყვარულით, რა თქმა უნდა, და სულწმინდის დახმარებით და იმ ადამიანების დახმარებით, რომელიც ჩვენამდე იყო და დაგვიტოვეს ამ წინგთან, ძალიან გაადვებული, მისასვლელი და გაკვალულ გზაზე გვატარებენ, იმ გზას ჩაუდექით და ძალიან ადვილად დაღეჭილ მასალას გვაცნობენ. ჩვენ ვაცნობიერებთ სხვის გაკაფულ გზაზე, ძალიან ადვილია სიარული. ასევე სხვისი დაღეჭილი მასალით ძალიან ადვილია ეს საკვები დაუღიჭავთ, მოვინელოთ და გადაყოლაპოთ. ვთხოვოთ ღამერს და გაგვიწვიოს მეგზურობა და ჩვენი შეცნებებს ბლოკირება მოახდინოს მეტყველებაშიც და ამ სიტყვის, თავისი სიტყვა იგულისხმება ღმერთის სიტყვის არასწორ გაგებაში. მომენტალურად მოახდინოს, მას ყველაფერი შეუძლია ამ საკითხზე თუ ჩვენი სიტყვები აცდება მის პიროვნებას დაბლოკოს. მე მჯერა რომ ამას აკეთებს საუბრის პროცესი, მე მიგრძნია მაგალითად მე როცა რაღაცა გადამიხვევია, თავიდანვე ეს მithქვია ლოცვაში, გაუჩერები ვარ და გაუცებული ვიყავი, დავიბენე, ვეღარ ვლაპარაკობ, გაწყდა საუბარი, გამიწყდა აზრი. მე მივხვდი რომ ეს ასრულებს ჩემ თხოვნას, რომ გადაუხვიე მე და უკვე ერეტიზმში თუ გადავედი. ერეტიკა ნიშნავს უკვე რაღაც შენი ჰუმანური ინტელექტუალური დონე მოიხმარიე, რათა ამოგეწურა მარაგი და მსმენელისთვის ღარიბად არ იყო წარდგენილი. ამიტომ იშველიებს სხვას. ამიტომ გაჩერდებით თუ არა დაფიქრდები ამაზე და წუთში მადლობა ღმერთო რომ ჩვენ არ მიგვატოვეთ, ჩვენთან იყავი. ჩემნობას ურულს ასრულებს ხომ? მე უთხარი. და თუ უთხარი ლოცვაში ეს გააჩერეთ, დაბლოკეთ, თუნდაც გამაშეშე, დამაგდე. გააკეთებს ამას და გააკეთებს იმისთვის, რომ დაგვიახლოვოს. კიდე შეიძლება პარადოქსის ნიმუშად ერთი ადგილი გაგახსენოთ 50 თავის მე-20 მუხლი დაბადების წიგნი გულისხმობა, როცა იოსები თავის ძმებს ეუბნება ასეთ რამეს, თქვენ განისრახეთ ბოროდი, ღმერთმა გიკეთილად აქცია. ამიტომ ანტინომიებსა და პარადოქსებს დიდი მნიშვნელობა აქვს ბიბლიაში. აქ გითხარით ახლა ფილოსოფიურად არ შევალ მე ამაში, ასე რომ ფილოსოფიაც უნდა მოიხმარიოთ, ეს განათლების ინტელექტუალური ცნებების ერთობლიობაა ფილოსოფია ამას სწავლობს, რომ დავიხმარიოთ და ძალიან ადვილად ფილოსოფოსი, კარგი განათლებული ინტელექტუალური ფილოსოფოსი კარგად იკვლევს თემებს. მაგალითად, ვიცი ასეთი სპრაული, ვიცი ასეთი ჯეიმს პატერი და თეოლოგები, რომლებიც ევანგელის თეოლოგია გულისხმება, აუცილებლად მათ ფილოსოფიური განათლება აქვთ. და იმათი წიგნები რო წამიგითხია, ისე განსხვავდება იმ სექტანტი პიროვნებისაგან ვერ მიხვალთ. იმიტომ არის მაგათ მრევლი არ აყავთ, ინტელექტუალური მრევლი მათ დაკარგეს. ქრისტე კი ყველას აგროვებს, ერთსაც, მეორესაც, მესამეს. მათთან ინტელექტუალები არავინ არ შევა. ბიბლიაში მოწოდებული ეს საკითხებიც სწორედ ხალხი რო დაიბადნენ, ესეთი ხალხი და მათ ფილოსოფიური განათლება სწორედ შეურწყეს, ღმერთთან მივიდნენ და დაეხმარა და უფრო გასაგები გახდა ხალხისთვის. სპეციალურად მაგალითად ცნობილი ესე ქრესტომატიული წიგნების ავტორია ჯეიმს პაკერი, რომელიც კანადაში ვანკუვერში არის, იქ მოღვაწეობდა. ეს არის ფილოსოფიის დოქტორი, ოქსფორდის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ და მას აქვს ორი წიგნი, ბევრი წიგნები აქვს, მაგრამ ორად-ორი წიგნი არის, რომელიც არის ქრისტიანული სამყაროში ძალიან ძლიერის გამოიწვია გავლენა. ერთს ქვია პაზნანიე ბოგა, მეორეს ქვია პროპოვეტ ევანგელია и всевластие бога. როგორ შეიძლება ეს გადმოიტანოთ ქართულად ვინჭირს მეორე Познание Бога. Да, проповедь Евангелия и всевластие Бога. ეს არის ქრესტომატიული ორი წიგნი. მას კიდე აქვს თეოლოგიის საფუძვლები. გაცნობილი ვარ სამივე წიგნს რო იცოდეთ. დიდი დახმარება გამიწია მე. ვითარცა ასე თუ ისე ბაზისის მქონდა ფილოსოფიის ისტორიაში და თავად როგორც იტყვიან, ერთგვარი არაგულგრილობა მახასიათება ამ დისციპლინის მიმართ. მაინტერესებდა შემეცნება და შემეცნების უდიდესი საფეხური არის ფილოსოფიის სფერო, რო შევდივართ ფილოსოფიურ სფეროში, ამ გალერეაში. და რო იწყება რა, ვინც არის გადამოიღება, ათრთა ჭიდილები, სილოგიზმები, დედუქციები, ინდუქციები, სხვა რაღაც აი ტრანსცენდენტალები, რაღაც საინტერესო ის არის. ჯერ ლექსიკონს იმდიდრება შენი ინტელექტუალური, თქვათ, მარაგი, ვოკაბულარი, ყველაფერი ეს და ხა ამ არსენალით რომ უკვე შეიარაღებული მიდიხარ. ისე გიადვილდება ამის მეტი როში. განა ეს იმას კი არნიშნავს, რომ აუცილებელი არის ყველა ფილოსოფია ისწავლოს. ესე არ გაიგოთ. უბრალოდ როცა პედაგოგი წარდგება აუდიტორიასთან, ღარიბი პედაგოგი ცოტა ისეთი მოსასმენია, იცი, ძალიან ზერელი, აი ეს უფრო ემოციური პასტორი. დარბის, გადარჩენილი ხართ, გაიგეთ, ქრისტემ დაგვიბარა, ხახნა, აბა ვიჩოქოთ, აბა ადექით, აბა დაჯექით, აბა ილოცეთ. არის რაღაც კატეგორია, ამას შეიძლება ზუნდოდეს ასეც. მე მეტი მინდა გავიგო. მე მინდა რეალურად მესმოდეს ეს კარგად, ინტელექტუალურად, დაალაგებულად. ეს უფრო მეტ სიამოვნებას მანიჭევს მე. მე არ მჭირდება ემოციური მიდგომა საკითხთან. მე ჯერ გონებრივი არსება ვარ და გონების სამსახურში მინდა ემოცია იყოს
და არ წყვიტავ ემოციასაც ვტოვებ, მაგრამ როცა გონება მიყვება ემოციას, უფრო ჰარმონიაშია ჩემი პიროვნება. ამიტომ გვეხმარებიან ჩვენ ასეთი ხალხი და სხვათა შორის ბუმბერაზებიდან უკვე ეს ერთ-ერთია შემორჩენილი და ღრმა მოხუცებულობაში შეაბიჯა ბევრმა. ეს 93 წლის არის ახლა, მაგრამ რა ვიცი, ამ ასაკში უკვე შეიძლება უკვე პრობლემების წინაშე იდგეს ადამიანი. და ისინი წავიდნენ ბილი გრემი, სპრაული ახლა ხან დაიცვალა ხომ. ამასაც ფილოსოფიური განათლება დიდად წაადგა, როდესაც ამ თემებს იხილავს და გარკვეულ შეკუმშული ფორმით გადმოგცემენ თეოლოგიის სისტემატიზაციას რო ახდენენ. და დაინტერესებულ კითხვებს, რომელსაც ვთქვათ, აუდიტორიასთან წარდგომა უხდება, მან უნდა იცოდეს ეს, რომ აუდიტორიაში არის ხალხი, რომელსაც ხანდახან უაზრო კითხვებს ბადებს და თუ ამ უაზრო კითხვებში შენ თავს აარიდებ, მარტო ისეთ კაი კითხვებს ურის ფანცქარით იღებ და თან მადლობასაც უხდი, ეს არ გამოდგება. ყველა ადამიანი სწორ კითხვებს არ იძლევა. კითხვები ხანდახან ისეთია, თვითონ დამსმელმაც არ იცის რა კითხვა დასვა. გაურკვევლობაშია, მისი ბოსომბური აქვს თავში. ანუ დიდი მოთმინება სჭირდება ადამიანს, აუდიტორიასთან, არა მარტო მოამზადოს საგანი და მე ჩამოართოს ხელი და გაიქცეს. იქ ხალხი არის სხვადასხვა ინტელექტუალური დონით არიან ადამიანები და მასალა, რომელიც გამიზნულია რაღაც ერთი სფეროს, ბევრის გონებაში ვერ ჯდება. მეტი დაღლა სიტყვებს ეს. ძარწმუნებული ყავით პავლე ძალიან იღლებოდა ამაში, ის ქადაგებას კი არ კითხულობდა, მე კი არ გაიქცეოდა. შინაური მაშიდაც რჩებოდა დილამდე, რა იყო სალაპარაკო დილამდე, როცა ევტიხი ჩაეძინა და განმოვარდა ფანჯრიდან. ეთყობა იქ კითხვებს უსვამდნენ. ასევე იესოს უამრავ კითხვებს უსვამდნენ. ძალიან ბევრი კითხვა იყო სულელური, მაგრამ როგორ ამხელდა იესო გამოიჭერდა სულელურ კითხვებში და სულელურ კითხვებს პასუხებს კი არ სცემდა. მისი პასუხი კითხვები იყო, რათა მხილებული იყვნენ თავიანთ უაზრობაში. ზოგი გამოსაჭერი კითხვებს სვამდა, გამოეჭირათ რაიმეში შეცდომაში და ქოქოლა დაეყარათ ხომ. ვერაფერი ვერ გააწყეს. არა, დაუბრუნდეთ ახლა ჩვენ მასალას და ძირითად თემის გავყვეთ და ამას დაუკავშიროთ მივაბად ძირითად ჩვენ თემაში. ჩვენ როგორც აღნიშნეთ, მივახლოვდით მე-6-ე მე-7 თავებს და აქ გადმოცემული არის სწორედ ეს ბეჭდების მთავრდება, მერვე თავში მე-7 ბეჭდი გაიხსნება და შევეცდებით ამ სიმბოლო ხატებით პარალელებით, ბიბლიური პარალელებით თუ აკვირდებით, ახალი აღთქმიდან, ძველი აღთქმიდან, გაიხსნას ეგრეთ წოდებული ბუნდოვანება და ჩვენი რწმენა იყოს არა მოუწესრიგებელი, არამედ მოწესრიგდეს და რეალური რწმენა. ჩვენ დავჭეთ რეალურ რწმენაში, ყველა ჩვენთაგანს ამას გისურვებთ მოსმენის პროცესში და მართალია ვინც ახლა ხვდება ამას, ბევრი რაღაც დამღლელი იყოს, მაგრამ ვთხოვოთ ლოცვით და ღმერთმა მაინც მოახდინოს ჩვენზე ძლიერი გავლენა და შემოიტანოთ მან მისი ჭეშმარიტებები, რათა ამ ჭეშმარიტებებით გადავრჩებით ჩვენი სიცოცხლეა და გვაზიაროს სიცოცხლის სიტყვას, რომელიც თვითონ არის ლოგოსი. მე ამ ლოცვას დავურთავ წინ, სანამ ამას გავიცნობთ. ახლა კი ჩავთვალოთ მე-6-ე მე-7 თავი და მოვუსმენთ. თავი მე-6. ვიხილე, რომ კრავმა ახსნა ერთი ბეჭედი შვიდთაგან და მომესმა. 4-დან ერთი ცხოველი თითქოს ქუხილის ხმით ლაპარაკობდა. მოდი. შევხედე და აჰა თეთრი ცხენი და ზედმხედარი, რომელსაც ჰქონდა მშვილდი და მიცემული ჰქონდა გვირგვინი. და გამოვიდა გამარჯვებული, რათა გაიმარჯვოს. როცა ახსნა მეორე ბეჭედი, მომესმა ხმა მეორე ცხოველისა, რომელიც ამბობდა: მოდი და იხილე. გამოვიდა მეორე ცხენი წითელი. მის მხედარს მიცემული ჰქონდა დედამიწიდან მშვიდობის წაღების ნება. რათა ერთმანეთი დაეხოცათ, მიცემული ჰქონდა დიდი მახვილი. როცა მესამე ბეჭედი ახსნა, მომესმა ხმა მესამე ცხოველისა, რომელიც ამბობდა: მოდი და იხილე. ვიხილე, აჰა შავი ცხენი და მის მხედარს ხელში სასწორი ეპყრა. 4 ცხოველის შუაგულიდან მომესმა ხმა, რომელიც ამბობდა: საწყაო ხორბალი დინარად და 3 საწყაო ქერი დინარად. ხოლო ზედსა და ღვინოს ნურას ავნებ. როცა მეოთხე ბეჭედი ახსნა, მომესმა მეოთხე ცხოველის ხმა, რომელიც ამბობდა: მოდი და იხილე. შევხედე და აჰა, ფერმიხდილი ცხენი და მისი მხედარი, რომლის სახელი სიკვდილია. ჯოჯოხეთი მოყვებოდა მას და მიცემული ჰქონდათ ხელმწიფება დედამიწის მეოთხედ ნაწილზე, რომ დაეხოცათ მახვილით და შიმშილით, ჭირით და მიწის მხეცებით. როცა მეხუთე ბეჭედი ახსნა, სამსხვერპლოს ქვეშ დავინახე სულები და ახოცილთა ღვთის სიტყვისათვის და მოწმობისათვის, რომელიც მათ ჰქონდათ. დიდი ხმით ღაღადებდნენ და ამბობდნენ: ხელმწიფევ წმინდაო და ჭეშმარიტო, როდემდე არ განიკითხავ და არ იძიებ შურს დედამიწის მცხოვრებლებზე ჩვენი სისხლისათვის? მიეცა თითოეულ მათგანს თეთრი სამოსი და ეთქვა, რომ დამშვიდებულიყვნენ კიდევ ცოტა ხანს, ვიდრე მათი თანამორჩილნი და მათი ძმები, რომელიც მათსავით მოკლულნი იქნებიან, არ შეასრულებენ რიცხვს. როცა მე-6 ბეჭედი ახსნა, ვიხილე, აჰა მოხდა დიდი მიწისძვრა,
ზე გაშავდა როგორც ბალნის ძაძა და მთვარე მთლიანად სისხლივით გახდა. ცის ვარსკვლავები მიწაზე ჩამოცვიდნენ, როგორც ძლიერი ქარით შერხეულ ლეღვის ხეს გასცვივა მკვახე ლეღვი. ცა გაუჩინარდა დაგრაგნილი წიგნივით. ყოველი მთა და კუნძული დაიძრა თავისი ადგილიდან. დედამიწის მეფეები და მთავრები, 1000-ის თავები, მდიდრები და ძლიერები, ყოველი მონა და თავისუფალი მიიმალნენ ღვიმეებსა და მთის გამოქვაბულებში. უთხრეს მთებსა და კლდეებს, ზედ დაგვემხეთ და დაგმალეთ ტახტზე მჯდომარის პირისაგან და კრავის რისხვისაგან, ვინაიდან მოვიდა მათი დიდი რისხვის დღე და ვინ გაუძლებს. თავი მეშვიდე. ამის შემდეგ ვიხილე დედამიწის 4 მხარეს მდგარი 4 ანგელოზი, რომელთაც ეპყრათ დედამიწის 4 ქარი, რომ არ ექროლა ქარს არც მიწაზე, არც ზღვაზე, არც რომელიმე ხეზე. ვიხილე სხვა ანგელოზი მზის აღმოსავლეთიდან ამომავალი. ცოცხალი ბეჭდის მქონე და დიდი ხმით შესძახა 4 ანგელოზს, რომელთაც ნება ჰქონდათ მიცემული ევნოთ მიწისა და ზღვისათვის და უთხრა: ნუ დააზიანებთ მიწას, ზღვასა და ხეს, ვიდრე ბეჭდებს შუბლებზე დავასვამდეთ. მომესმა ბეჭედ დასმულთა რიცხვი 154,000 ბეჭედ დასმული, ისრაელიანთა ყველა ტომიდან 12,000. იუდას ტომიდან 12,000 ბეჭედ დასმული, რეუბენის ტომიდან 12,000, გადის ტომიდან 12,000, აშერის ტომიდან 12,000, ნეფთალის ტომიდან 12,000, მენაშეს ტომიდან 12,000, სიმონის ტომიდან 12,000, ლევის ტომიდან 12,000, ისახარის ტომიდან 12,000, ზებულონის ტომიდან 12,000, იოსების ტომიდან 12,000, ბენიამინის ტომიდან 12,000 ბეჭედ დასმული. ამის შემდეგ ვიხილე: აჰა, უამრავი ხალხი, რომლის დათვლა არავის შეეძლო, ყოველი ერიდან და ტომიდან, ხალხებიდან და ენებიდან. იდგნენ ტახტის წინ და კრავის წინ სპეტაკის სამოსელით შემოსილნი და პალმებით ხელში. იძახდნენ დიდი ხმით და ამბობდნენ: ხსნა ჩვენს ღმერთს, ტახტზე მჯდომარეს და კრავს. ყველა ანგელოზი იდგა ტახტის, უხუცესებისა და 4 ცხოველის ირგვლივ და პირქვე დაემხნენ ტახტის წინაშე და თაყვანისცეს ღმერთს. ამბობდნენ: ამინ. კურთხევა, დიდება, სიბრძნე, მადლობა, პატივი, ძალა და სიმაგრე ჩვენს ღმერთს უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მომიგო ერთმა უხუცესთაგანმა და მითხრა: ეს თეთრი სამოსით შემოსილები ვინ არიან ან საიდან მოვიდნენ? მე ვუთხარ იმას: უფალო ჩემო, შენ იცი. და მან მითხრა: ესენი არიან დიდი გასაჭირიდან მოსულები. გაირეცხეს თავიანთი სამოსელი და გაასპეტაკეს ისინი კრავის სისხლით. ამიტომ არიან ღვთის ტახტის წინ და ემსახურებიან მას დღე და ღამე მის ტაძარში და ტახტზე მჯდომარე გაშლის თავის კარავს მათზე. აღარ მოშივდებათ, აღარც მოსწყურდებათ, აღარც მზე დასწვალთ და არც არავით არ იპაპანაკება, ვინაიდან კრავი, რომელიც ტახტის შუაშია, აძოვებს მათ და სიცოცხლის წყლის წყაროებზე მიიყვანს და მოსწმენს მათ ღმერთი თვალთაგან ყველა ცრემლს. გამარჯობათ. საყვარელო ადამიანებო, ვკითხულობთ უფლის წერილს და თითქოს ზრწოლა და შიში გვიპყრობს. ვკითხულობთ მას და ამ ზრწოლასა და შიში რაღაც სიხარულისა და იმედის ნაპერწკლებით ჩნდება. იბრძვის ჩვენში ეს ორი გრძნობა, შიში უფლის სამართლიანობისა და სიწმინდის წინაშე და სიხარული მისი მოწყალების, სიყვარულისა და იმედის გამო. მამაო, ღმერთო, შენი ნებით და შენით მოგვეცა სიცოცხლე და არსებობის უფლება. ჩვენ არ გიცნობთ აქამდე და ეხლაც შენი დიდების მხოლოდ იმ ნაწილს ვხედავთ, რომელიც თავად გვაჩვენე. ჩვენ არა ვართ ღირსები იმისა, რასაც გვპირდები. ჩვენ სრულიად უფასურებს, უდიდესი ფასი დაგვადე და საკუთარი ძის სისხლით გამოგვისყიდე საკუნო სიცოცხლისათვის. გადიდებთ ამისთვის და გმადლობთ. გააძლიერე უფალო ჩვენი მკლავები, რომ ეს უსასწყილო საჩუქარი ხილის კანკალით კი არ მივიღოთ შენგან, არამედ გაბედულად. გააძლიერე ჩვენი ფეხები, რომ შეუპყრად ვიაროთ შენი სიმართლის ბილიკებით. გააძლიერე ჩვენი სიყვარული, რომ მხოლოდ სიყვარულით იმართებოდეს ჩვენი სიტყვა თუ საქმე. გააძლიერე ჩვენი რწმენა
უფალო იესო ქრისტე, სულო მამისა და ძისა, რომ ჩვენც გქონდეს წილი შენთან, შენ სასუფეველში, რომ მუდამ შენ გემსახუროთ. და იყოს შენი წყალობა ჩვენზე, უფალო იესო ქრისტე, და საუკუნოდ იდიდოს შემაწმინდა სახელმა, ამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. მე-6 თავში გამოცხადების წიგნი არ გვხვდება საკუთარი სახელები, ამიტომ პირდაპირ შინაარსზე გადავა. ამ თავში ჩვენ მოცემული გვაქვს 7 ბეჭდის ახსნა. ხა გავიხსენოთ რა ბეჭდებზე აქვს საუბარი. ესე იგი, წინათავებიდან გავეცანით იმ მომენტს, რომ ტახტზე მჯდომარეს მარჯვენა ხელში ეჭირა გრაგნილი, ჯერ არავინ არ აღმოჩნდება იმის ღირსი, რომ ეს გრაგნილი ხელში აიღოს და ბეჭდები ახსნას. და ამაზე ბევრ ცრემლს დაღვრის და იდირებს იოანე. და შემდეგ გამოჩნდება ლომი იუდას ტომიდან, რომ შეხედავენ მას შესახედობა კრავისა, რომელიც იყო დაკლული და მას მიეცემა უფლება, რომ გახსნას ეს ბეჭდები. ამისთან ვისაუბრეთ და მოკლედ შეგახსენებთ, რომ ბეჭდის ახსნა იმ დროს, ვინც ამ ამბავს წაიკითხავდა, ან მოისმენდა გამოცხადების ამ თავებს, მიხვდებოდა, რომ იგულისხმებოდა ისეთი გრაგნილის გადაცემა, მოწმობა, ეს იქნებოდა სერტიფიკატი, უფლებამოსილება და ბრძანებულება, რომლითაც ის პიროვნება, რომელიც უნდა გამეფებულიყო, კანონიერად იქნებოდა აღიარებული იმ ქვეყნის მმართველად. და ამ შემთხვევაში იესო ქრისტე, უფლის კრავი, ტარიგი ღვთისა, ხდება სრულუფლებიანი ბრძანებელი და მეფეთ მეფე დედამიწაზე. კიდე მეორე რაც შეიძლება ამ მოწმობაში იგულისხმებოდეს, რომ უკვე მის ხელთ გადადის პატრონობა დედამიწისა. თავიდან დედამიწის პატრონობა ადამიანებს ჩააბარა ღმერთმა, მაგრამ ცოლედოცემის გამო მათ ეს დაკარგეს და გაპარპაშტა დედამიწაზე სატანი. გრაგნილის ახსნისას, იგი 7-ჯერ იყო ის დაბეჭდილი, ყოველი ბეჭდვის ახსნისას ხდებოდა იქ დაწერილი ტექსტის, დეტალური ტექსტის წაკითხვა. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენთვის ეს თავები არის მოცემული, რომ ბეჭდვის ახსნისას თითქოს ჩვენს თვალწინ მთელი სურათები იშლება. იგი არა მარტო ვკითხულობთ და ვისმენთ, არამედ თითქოს ვიზუალურადაც ხვდებით, ხედავთ რა ხდება. ეს შეგიძლიათ შევაბდო, რომ ჩვენ თანამედროვე შედარებები რომ გვაქვს ფილმს, რომ რაღაცა იქნება ნათქვამი და ამ დროს კადრები წავა და როგორც პატარა მოკლემეტრაჟიანი ფილმი კადრების ცვალებადობით ხვდებით იმ ნაწერში რა იგულისხმება და უკვე სახე ხატები შემოდის. თუ რა არის იქ აღწერილი, ხა ამ თავებში ვეცნობით, იგი ამ თავში არის 6 ბეჭედი, მე-7 ბეჭედზე საუბარი იქნება მერვე თავში, რომელზეც მერე ვისაუბრებთ. ამას შემდეგ მოსდევს 7 საყვირი, შემდეგ კიდე 7 რისხვის თასი. ახლა ჩვენს გონებაში რომ კარგად დაალაგდეს თუ რა არის განსხვავებები ბეჭდებს, საყვირებსა და რისხვის თასებს შორის, ესეთი რამ მომაწოდა მქადაგებელმა და თქვენს გაგიზიარებთ, რომ ბეჭდების ახსნისას ხდება რისხვის გადმოღვრა, მაგრამ ეს რისხვა თან არეული არის წყალობაში და ბევრი მოინანიებს. და ეს 7 ბეჭედი უმეტესად ეხება სოფლიოს ერებს, რომ სხვადასხვა ერებიდან, ტომებიდან, ხალხიდან გამოჩნდებიან ისეთი პიროვნებები, რომლებიც მიიღებენ ღვთის სიტყვას, გაქრისტიანდებიან, ასე ვთქვათ, აღიარებენ იესოს თავიანთ მხსნელად და გადარჩებიან. 7 საყვირის დროს გაცილებით უფრო მეტი რისხვა ვიდრე 7 ბეჭდის ახსნისას, წყალობა ნაკლებია და ამ დროს უფრო მეტად გამახვილებული არის ყურადღება ისრაელიანებზე და თუ ვინმე ახსენებია, რომ ინანიებს, ეს არის ცოტაუდენი ისრაელიანები. ესე იგი, 7 საყვირისას რისხვა მატულობს. ხოლო რაც შეეხება 7 რისხვის თასის გადმოღვრისას, ღვთის წყალობა ფაქტიურად აღარ არის. უმეტესად რისხვას ჭარბობს 7 რისხვის თასს რომ გავეცნობით და ეს 7 რისხვის თავის შემდეგ ხდება იესო ქრისტეს მოსვლა და მეფობის დამყარება დედამიწაზე. და მხოლოდ ძალიან პატარა ჯგუფი გადარჩება, რომ მეორედ მოსვლისას სამეფოში შევიდეს და ცოცხალი დარჩეს. იგი მანამდე თუ ვინმე გადარჩებოდა და იესოს აღიარებდა, მას კლავდნენ, თავს აჭრიდნენ, ისინი ამ სიტყვას თავის რწმენას მეწამობრივად ეწირებოდნენ. ეს იგი რისხვის თასი უფრო მეტად ეხება. ეს რისხვა იღრება ანტიქრისტეს და სრულწინასწარმეტყველზე და ანტიქრისტეს მომხრეებზე. ეს იგი რო დაალაგდეს 7 ბეჭედი ეს ეხება ძირითადად მსოფლიო ხალხებს, 7 საყვირი ძირითადად ისრაელებს და ცოტანი მოინანიებენ და რისხვის თასი რო აქცენტი გადადის ანტიქრისტეს და სრულწინასწარმეტყველზე და იმ ადამიანებზე, რომლებიც ანტიქრისტეს ემხრობიან. ეს მოკლე სქემა. ახლა პირველ მოხში ამ თავისა ჩვენ ხედავთ, რომ ვიხილე რომ ახსნა კრავმა 7-თაგან 1 ბეჭედი და გავიგონე 4-დან 1 არსება თითქოს ქუხილის ხმით ამბობდა მოდიო. ქუხილის ხმით
აქ ერთადერთხელ ამბობს პირველ ბეჭედზე ეს ქერუბიმი, ეს ცოცხალი არსება. შემდეგ ბეჭდების ახსნისას ის უბრალოდ ამბობს და ქუხლის ხმა აღარ ისმის. ხლა აქ ჩვენ რომ წავიკითხავთ, მოდი, პირველად ვიფიქრეთ თითქოს ქერუბიმი იოანეს მიმართავს. მაგრამ ეს ასე არ არის. ეს ქერუბიმი მიმართავს თეთრ ცხენზე ამხედრებულს, მხედრას, რომელსაც ჩვენ მეორე მუხლში ვეცნობით. იგი მეორე მუხლში წერია, რომ თეთრი ცხენი გამოჩნდა, ზედ ამხედრებული არ მხედარ, რომელსაც მშვილდი ეჭირა და მიცემული ჰქონდა გვირგვინი, გამოვიდა გამარჯვებით, რათა გაიმარჯვა. შეცდომით ბევრს გონია, რომ თეთრ ცხენზე ამხედრებული აქ ჩვენს მეექვსე თავში არის იესო ქრისტე. არ შეგეშალოთ, ეს ასე არ არის. და ახლა ამის დამადასტურებელ ადგილებს მოგიყვანთ და ბიბლიაშია პარალელების შეჯერებით თქვენს დარწმუნებით, რომ ეს ასეა. ამ თეთრ ცხენზე ამხედრებულს ხელში უჭირავს მშვილდი. იესო ქრისტე არსად არ ხვდება, რომ მას მშვილდი ეჭიროს და ამ ანისრებით იყო შეიარაღებული. მშვილდის არის ძველ აღთქმაში არის უფრო სასჯელის გამოხატულება და მას ღმერთი იყენებდა, რომ ხალხი დაესაჯა. ფსალმუნის 37 ფსალმუნის მესამე მუხლში ვკითხულობ. ბოროტებმა მშვილდი მოზიდეს, რათა ძირს დასცენ ღარიბ ხატაკნი და მოსპონ სწორი გზებით მოარულნიო. კიდევ მშვილზე არის საუბარი ეზეკიელის წიგნში, სადაც გოგზე და მაგოგზე არის საუბარი. 39 თავის დასაწყისში ვკითხულობთ. ძეოკაცისა იწინასწარმეტყველე გოგზე და თქვი ასამბობს გოგფალი ღმერთი, აჰა, შენს წინააღმდეგ ვარ გოგ, როშის, მეშექისა და თუბალის მთავარო, მოგატრიალებ და გამოგათრებ. ჩრდილოეთის კიდებიდან აგიყვან და ისრაელის მთებზე მოგიყვან. მშვილდს მარცხენა ხელიდან გაგდებიდან, ისრებს მარჯვენა ხელიდან დაგაყრებინე. იესოსთან არის ორლესული მახვილი. მახვილი, რომელიც პირდაპირ მოქმედებს და ორივე მხარეს არის წამახვილებული. იგი ისრითა და მშვილდით იესო არ გვხვდება. რა თქმა უნდა, ეს ბოროტებიც იგივე გოგი და მაგოგი, რომ შეიკრიბებიან ისრაელის მთებზე, რათა მიწასთან გაასწორონ ეს ქვეყანა. მათ ღმერთი აძლევს ამის უფლებას, ისინი ღმერთი წარიმართებიან და თვითონ ის ფაქტიც, რომ ქერუბიმი ეუბნება მოდიო და ფაქტიურად ქერუბიმი არის ინიციატორი იმისა, რომ ასპარეზზე გამოვიდეს ანტიქრისტე, იმაზე მოწმობს, რომ ღმერთი აკონტროლებს ყველაფერს და ესეც დიდი გამამხნევებელი რამ უნდა ყოფილიყო ქრისტიანებისთვის. მიაქცეთ ყურადღება იმ მომენტს, რომ მეორე მუხლში ის არ არის ნახსენები. ნახსენები არის მხოლოდ მშვილდი. მაგარდულის ქადაგების მოსმენისას იმ ფაქტს გავეცანი, რომ ეს შემთხვევითი არ არის. რადგან ის არ არის ნახმარი, ესე იგი გამოდის, რომ ის შეიარაღებულია, შიშის არცემს იქ მყოფებს, მაგრამ არ გაისვრის, იარაღის მოხმარება არ ხდება და მხოლოდ აი ამ შიშით გააკეთებს ამას, რომ მას თავის მეთაურად დანიშნავენ. აქ წერია, რომ მიცემული ჰქონდა გვირგვინი. სიტყვა გვირგვინი ნახსენები არის ითარგმნება როგორც სტეფანას. ეს არის ისეთი სახის გვირგვინი, რომელსაც გამარჯვებულს აძლევდნენ. აქ დაწერია, რომ მიცემული ჰქონდა. ეს, როგორც წეღამ თქვი, იგულისხმება, რომ ღმერთი რთავს მასნებას, ღმერთისგან აქვს მისცემული, მას არანაირად არ დაუმსახურებია გამარჯვების გვირგვინი და მეორე მნიშვნელობა, რაც შეიძლება იგულისხმებოდეს უფრო ადამიანური გაგებით, ალბათ მოხდა მისი დემოკრატიული გზებით არჩევა და ამ არჩევით მას მისცეს გამარჯვების გვირგვინი. იმიტომ ის ალბათ თან თავის ვითომ დემოკრატიულობით, თან სამხედრო პირიც იქნება, ასე ფიქრობენ ეს ანტიქრისტე და მას ამ სტეფანას მისცემენ. და თან რუსულში კარგი თარგმანია, რომ ვუშოლონ как победоносный, მოვიდა როგორც გამარჯვებული. ისე განამან გაიმარჯვა, თითქოს გამარჯვებული ყოფილიყოს, чтобы победить, რათა გაიმარჯვოს. იგი მას უნებაში გულში აქვს, რომ გაიმარჯვოს, ამისი სურვილი აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, იგი ვის წინააღმდეგაც აჯანყებულია, იმაზე ვერანაირად ვერ გაიმარჯვებს. კიდევ რომ შევაჯაროთ ამ თავში თეთრ ცხენზე ამხედრებული სხვა სურათ, სადაც თეთრ ცხენზე ამხედრებული იესო გვხვდება, იქიდანაც ბევრ ამას მიხვდებით. გამოცხადების წიგნის მე-19 თავის მე-11-მე-12 მუხლებში არის იესო ქრისტე დახატული, როგორც თეთრ ცხენზე ამხედრებული. აი წავიკითხავ. მე-11-მე-12 მუხლები მე-19 თავი. ვიხილე გახსნილიცა და აჰა, თეთრი ცხენი და მისი მხედარი. ერთგულად და ჭეშმარიტად რომ იწოდება, რომელიც სიმართლით განიკითხავს და იბრძვის. აი ნახეთ, მაშინვე მოსდევს ამას დახასიათება, რომ იგი არის ერთგული და ჭეშმარიტი და სამართლიანობით განიკითხავს და ესეთი ახსნა, ესეთი ეპითეტები არანაირად ჩვენ მე-6 თავში ამ თეთრ მხედარზე, თეთრ მხედარის შესახებ არ გვხვდება, იმიტომ რომ იქ იესო არ იგულისხმება. ჯერის არ დაგვავწოს, რომ ბეჭდებს თვითონ კრავი, თვითონ იესო ხსნის და ამიტომ უფრო ლოგიკური იქნებოდა, რომ ამ ბეჭდების ახსნისას პირველი ბეჭედი რომ აიხსნება და ასპარეზზე გამოდის თეთრ ცხენზე ამხედრებული, იქნებოდა არა იესო, არამედ სხვა პიროვნება. კიდევ მე-19 თავში იესოს აღწერილობაში ჩვენ გვაქვს, რომ მისი თვალების მსგავსია ცეცხლის ალისა და თავზე მრავალი დიადემა ედგა. აი ეს დიადემა არის სულ სხვანაირი გვირგვინი, იგი მეფობაზე და დიდებაზე მეტყველებს და არა სტეფანეს, რომელიც არის უზურპატორობით
დატაცებული გვირგვინი. კიდევ მე-19 თავში გვაქვს ის მომენტიც, რომ მისი სახელია ღვთის სიტყვა და კიდევ იესოს მე-19 თავში ციური ლაშქარი მისდევს თან და ეს ციური ლაშქარიც თეთრ ცხენებზეა ამხედრებული და იქვე განმარტება, რომ თეთრი და სუფთა ბისონით არიან შემოსილები მისი თანმხლებებიო. ხოლო მე-6 თავში ის რაც მოსლებს თეთრ ცხენს, მისი თანმხლები ვინც არიან, ამას ჩვენ მეორე, მესამე ბეშტების ახსნისას წავიკითხოთ და ნამდვილად დავწმუნდებით, რომ ეს ამალა თეთრ ცხენზე ამხედრებულ ანტიქრისტეს მართლაც თავისი შესაფერის იღავს. იგი მეორე ბეჯედი, რომელიც აიხსნება, ეს მიმართებელია ომზე. იმიტომ რომ იქ წერია, რომ წავიკითხოთ. ახსნა მეორე ბეჯედი და გავიგენე მეორე არსების ხმა, რომელიც ამბობდა: მოდი და იხილე. გამოვიდა მეორე ცხენი, ალისფერი და მიეცა მას მის მხედრას დედამიწიდან მშვიდობის წაღების ნება, რათა ერთმანეთი დაეხოცათ. და მიეცა დიდი მახვილი. მშვიდობის წაღება ნიშნავს, რომ დამთავრდა ეს ტყუილი დემოკრატიული წესებით ვითომაც არჩეული ისეთი მართველი, რომელიც მათ პირდებოდა მშვიდობას. ამის პარალელები ჩვენ თესალონიკელთა წიგნშიც გვაქვს. მათეს ახარების 24 თავში იესო რომ ქადაგებს, იქაც სურათები ისე არის დახატული, რომელიც ქრონოლოგიურად სწორედ ამას მიჰყვება, რომ გამოჩნდება პიროვნება მოტყუებით, მშვიდობას იტყვის, 3 წელიწად-ნახევარი თითქოს იქნება მართლაც მოჩვენებითი მშვიდობა, მაგრამ ამას შემდეგ მოსდევს მშვიდობის წაღება, ესეც ღმერთმა დაუშვა და მოდის ომი. აქ შემთხვევით არ წერია ფერი ცხენისა, ალისფერი. ზოგ თარგმანში არის წითელი, რუსებს უწერიათ რიჟი, მოწითურო, წითური. ხარ რა ფერია ეს წითელი? წითელი პირველ რიგში ბიბლიაში გაგვახსენებს, რომ ეს არის ფერი სისხლისა, ცეცხლისა, არის ფერი ცოდვისა, ბოროტებისა. სიტყვა მეწამული, ესე იგი ეს არის კაშკაშა წითელი. რუსებს აქვთ ბაგრიანოე. ესაიასთან არის ამ ფერზე საუბარი და აქ მართლაც რომ კონტექსტში კარგად ჯდება როგორც ცოდვის სიმბოლო. ესაიას პირველ თავის მე-18 მუხლში ვკითხულობთ, რომ მეწამულივით რომ იყოს თქვენი ცოდვები, ეუბნება ესაიას სპირით ღმერთი ადამიანებს, თოვლივით გასპეტაქტება და ჭიაფერივით წითელიც რომ იყოს, მატყლივით გათეთრდებაო. ოღონდ ღმერთს უნდა მივაკითხოთ და მასთან უნდა მივიდეთ. ესე იგი აქ ორი ფერი არის ნახსენები, ალისფერი, იგივე მეწამული, ეს უბრალოდ სხვადასხვა თარგმანებია ერთი და იგივე ფერისა, კაშკაშა წითელი, რომელსაც უფრო თითქოს ფორთოხლისფერი დაჰკრავს, იმდენად კაშკაშა არის, ხოლო ჭიაფერივით წითელი რომ წერია ესაიასთან, ესეც წითელის ერთ-ერთი ფერია, მაგრამ არის ისეთი მუქი ფერი, რომელიც უფრო იასამნისფერში გადადის. ეს ორივე ფერი ბიბლიაში ფიგურირებს. აი თუნდაც ის ძალიან მოკლედ სამედიცინო შედარება. ალისფერი, ეს კაშკაშა წითელი ფერი არის არტერიული სისხლის ფერი, რომელიც თუ მოხდა სისხლდენა, გადმოჩქებს დიდი სიჩქარე. ხოლო იასამნისფერში რო გადადის, ეს არის უფრო შედედებული სისხლის ფერი, ეს არის ვენური სისხლი, რომელიც უფრო ნელა მიედინება და როდესაც სისხლი დედდება, ამ ფერს იღებს, ჭიაფერის ხდება. იგი აქ ცოდვები შედარებულია ამ ფერთან და ამიტომაც შემთხვევითი არ არის, რომ მეორე ბეჭედში ალისფერი ცხენი გამოდის და იწყება ომი. ეს წითელი ფერი ჩვენ წიგნში, ამ გამოცხადების წიგნშიც ხდება. მე-12 თავის მე-3 მუხლში წერია: სხვანიშინიც გამოცდაცაში, აჰა, დიდი წითელი გველეშაპი. ნახეთ ეს ფერი სად ფიგურირებს, რასთან არის დაკავშირებული? გველეშაპთან, ეშმაკთან. გამოცხადების მე-17 თავის მე-3 მუხლშიც ხდება ეს მეწამული წითელი ფერი. ვიხილე დედაკაცი, რომელიც ღვთისკმობის სახელებით სავსე იყო, შვითავიან და ათრქიან მეწამული ფერის მხეცზე იჯდაო. ნახეთ ეს მხეციც არის მეწამული ფერის. იგი აშკარაა, რომ წითელი აქ ჩვენ გვაქვს როგორც ცოდვის, ბოროტების, ცეცხლის ფერი. ომები აქ პირდაპირ გაგებით უნდა დავიწყოთ, რომ მართლაც ატყდება საშინელი ომები და სისხლის. მაგრამ ჩვენ რომ წავიკითხავთ ჩვენს ამ 21 საუკუნესაც, როდესაც ჯერ არ მომხდარა ეკლესიის ატაცება, ომი ჩვენ უფრო სხვა რამეს გაგვახსენებს და სულიერად, ვინც ცდილობს, რომ თავი კარგად გამოჩხრიკოს, მოგეკოს და გამოიძიოს, ეს მუხლი უნდა გაგვახსენდეს. იაკობის მე-4 თავის დასაწყის მუხლებში, პირველ მე-3 მუხლში ასეთი რამ წერია: საიდან მომდინარეობს ბრძოლები და შეხლა შემოხვანი თქვენ შორის, თუ არა თქვენივე გულისხმებიდან, რომლებიც თქვენს ასოებს შორის იბრძვიან, გწადიათ და არ გაგაჩნიათ, კლავთ და გშურთ, მაგრამ ვერ აღწევთ საწადებს. იბრძვით და ომობთ, მაგრამ არა გაქვთ, რადგან არ ითხოვთ და ვერ იღებთ, რადგან ბოროტი განზრახვით ითხოვთ, რათა თქვენი გულისხმებისთვის გაფლანგოთ. ნახეთ რა კარგად არის დახატული ისეთი სულიერი მდგომარეობა, როდესაც თითოეული ცოდვილი პიროვნების გულში, გონებაში ასეთი ბრძოლები და ომები მიმდინარეობს. მართლაც მეორე ბეჭდის ახსნა, როცა ომები იწყება, შეგვიძლია შევადგანოთ
ისეთი თოდული ადამიანის გულისა და გონების მდგომარეობა, სადაც საშინელი ომები მოდის და არანაირად მშვიდობა არ სუფევს, იმიტომ რომ ამ პიროვნებამ ღმერთი არ შემოუშვა თავის გულში. პარალელური ადგილი მათეს 24 თავიდან რომ მოგიყვანეთ, აი რაც ამ მუხლს შეესაბამება, ეს არის 24 თავის მე-6 მე-7 მუხლები. იესო ეუბნება: მოისმენთ ომებზე და ომების ამბებს. იცოდეთ, ნუ შეშინდებით, რადგან ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ეს კიდევ არ არის აღსასრული, რადგან ერი ერის წინააღმდეგ აღდგება და სამეფო სამეფოს წინააღმდეგ აღდგება. და თესალონიკელთელშიც არის პარალელური ადგილი, ვითომ ტყუილ მშვიდობას და სინამდვილეში საშინელი ომები რო უნდა ესეა უნდა ატყდეს. პირველი თესალონიკელთა მე-5 თავის მე-3 მუხლში წერია: როცა იტყვიან მშვიდობა და უსაფრთხოება, მაშინ დაატყდება თავს მოულოდნელად განადგურება, როგორც ფეხმძიმეს მშობიარობის ტკივილები და ვერ დააღწევენ თავს. და მართლაც ეს 7 წლიანი პერიოდი, რომელიც დანიელ წინასწარმეტყველთან არის როგორც ბოლო 7-ეული შემონახული და აი ამ პერიოდში უნდა მოხდეს, იყოფა ორ ნაწილად, როგორც ეს ბევრჯერ აღნიშნეთ. პირველი 3 წელიწადნახევარი, ეს არის მოჩვენებითი მშვიდობა და შეგვიძლია შევადაროთ მშობიარობის ტკივილების დასაწყის, რომელიც ჯერ მოუვლის ქალს, შემდეგ გაივლის. მერე კიდევ მოუვლის, რაც უფრო ვუახლოვდებით 7 წლის შუა წელს, ეს ტკივილები უფრო ხშირდება და ბოლო, ასე იგი მეორე ნახევარი, 3 წელიწადნახევარი არის დიადიურვის ხანა. მივდექით მესამე ბეჭედს. მესამე ბეჭედი, მოკლედ შეგვიძლია თქვა, ეს არის შიმშილის დასაწყისი. იგი პირველი იყო უზურპატორის გამოჩენა, მეორე ომები, მესამე შიმშილი. აი ეს არის ამალა, რაც ანტიქრისტესთან მოხვდება. აქ მესამე არსების ხმა გაისმის და იგი ამბობს: მოდი და იხილე და ხედავთ, რომ შავი ცხენი მოდის და მის მხედარს სასწორი უჭირავს ხელში. შავი ფერი ბიბლიაში არის და ჩვეულებრივ ჩვენ ცხოვრებაში არის გლოვის ფერი, წუხარების ფერი, სიბნელის, კუნაპეტის, სევდის ფერი. ხელში მხედარს უჭირავს სასწორი და ეს არის საწყაო, რითიც უნდა მოხდეს საკვების აწყობა, ესე იგი აწონვა, გაზომვა და ამ გაზომვით გადანაწილება. აქ წერია, რომ ერთი measure ინგლისურად одна мера. ქართულად საწყაოა, მაგრამ საწყაო თითქოს არაფერზე არ ეტყველებს ჩვენთვის ქართულ ენაში. მაგრამ ამას შეესაბამებოდა განსაზღვრული გრამების რაოდენობა, დაახლოებით 1650 გრამი. აქ წერია, რომ ერთი საწყაო ხორბალი დინარად და 3 საწყაო ქერი დინარად. ხლა როგორ შეიძლება ეს გავიგოთ სიმბოლურად? ვინც წაიკითხავდა ამას, ან ვინც მოისმენდა გამოცხადების ამ ადგილს, იმ პერიოდში მათთვის ეს ძალიან გასაგები იყო, იმიტომ რომ დინარზე მათ გაახსენდებოდათ, რომ ეს იყო ჩვეულებრივი ერთი დღიური გასამრჯელო, რომელიც ადამიანს მხოლოდ საკვებად ეყოფოდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის ერთი დინარი მას მთლიანად დაეხარჯებოდა ასე გაძვირებულ საკვებზე, რომელიც იქნებოდა ერთი საწყაო ხორბალი, მაგრამ ეყოფოდა მხოლოდ იმ პიროვნებას, ვინც იმუშავებდა და 1 დინარს მიიღებდა, ხოლო მისი ოჯახის წევრები მაშინ შიმშილით უნდა ყოფილიყვნენ. სხვა არაფრისთვის მას ფული არ დარჩებოდა. ან მას ექნებოდა ესეთი არჩევანი, რომ იგივე 1 დინარად, რომელიც იქნებოდა მისთვის 1 დღის შემოსავალი, მას შეეძინა ისეთი საკვები, რომელსაც ხმარობდნენ შინაური ცხოველების გამოსაკვებად. რუსულად კორმ. იგი 3 საწყაო ქერი შეეძლო მას შეეძინა და ამ ქერით ღარიბ ხატაგებს როგორმე უნდა გადაეტანათ თავისი თავი, რომ თქვა არ დახოცილიყან შიმშილით. ეს იქნება ისეთი პერიოდი, ისეთი თავაშვებულობა და გაპარპაშება სატანისა, რომ იქ აღმოჩნდებიან ისეთი მდიდრები, რომლებიც თავისთვის კარგადაც შემოინახავენ ზეთსა და ღვინოს, და აქ წერია დროს ზეთს და ღვინოს ნურას ავნებო. იგი მასიურად ხალხი იქნება, რომლებიც შიმშილის პირას იქნებიდან ლამის დაიხოცებიან, მაგრამ პატარა ჯგუფი სათავეში, ბჭყალებში დემოკრატიულად არჩეულები, ანტიქრისტეს მომხრეები იქნებიან ისინი, ვინც მაინც ფუფუნებაში ღვინოსა და ზეთს არ მოიკლებენ. ესეც უსამართლობა რო გაბოგინდება. მივდექით მე-4 ბეჭედს. და ძალიან ბუნებრივია, რომ იქ სადაც მოხდება ჯერ ტყუილი მშვიდობა, მაგრამ ომი რო ატყდება, ომს კი შიმშილი მოყვება და ზომა წონვით, აი როგორც ტალონებს რომ დაარიგებდნენ და რაღაც განსაზღვრული ბარათები რო იყო და იმ ბარათებით მხოლოდ განსაზღვრული რაოდენობა საკვებისა შეეძლო ადამიანს მიეღო. ამ შიმშილს მოყვება სიკვდილი და მე-4 ბეჭედიც მართლაც ეს არის სიკვდილი. იგი მე-4 არსება ამბობს, მოდი და იხილე და უკვე ის ფერი ცხენისა, ეს არის ფერმიხტილი. რუსულად ბლედნი. დედაში ბერძნულად ნახსენები არის ქლორუს. ეს ისეთი ფერმიხტილობაა, რომელიც უფრო მომწვანო ფერში გადადის და მართლაც, როდესაც ადამიანი სხეული გადაიქცევა გვამად, ის ისეთი ფერკრთალია, რომელსაც მომწვანო ფერი დაჰკრავს. და ამიტომ არის ბერძნულად ეს ქლორუს, ეს მომწვანო ფერი, ფერმიხტილი. და პირდაპირ გვეუბნება ჩვენ ავტორი, რომ ამ მხედრის სახელი არის სიკვდილი. მოხვება ამას ჯოჯოხეთი და მიეცა მას ხელმწიფება, ესე იგი
ამას წავიკითხავთ, თუ არა მაშინ უნდა გაგვახსენდეს, რომ ღმერთი აკონტროლებს. ეცა ხელმწიფება, ღმერთმა მისცა ამისი უფლება, რომ მან დედამიწის 1/4 გაწყვიტოს. და ამ დასახოცად დედამიწაზე მცხოვრებლებისა გამოყენებული არის 4 საშნელი რამ. მახვილი, ესეც ისე ომზე მიუთითებს, შიმშილი, ჩვენ ამას გავეცანით, მესამე ბეჭედი, შემდეგ არის ჭირი და მიწის მხეცები. სადაც შიმშილია და ცოტა საკვები და სადაც სიკვდილი ბოგინებს, ესეთი ბუნებრივი რამ ხდება, რომ ვრცელდება საშნელი დაავადება. ესეთი ერთ-ერთი ცნობილი დაავადება იყო ჩუმა. ესე იგი ჭირი, რომელიც გადაედებოდა ერთი ადამიანი და მეორეს და ძალიან ბევრ ადამიანს კლავდა. ეს ისეთი დაავადებაა და საერთოდ ესეც იმაზე მიუთითებს, რომ შეიძლება გადაედოს კეთილსაც და გაწყვიტავს ასევე ურწმუნოსაც. თუ იმ პერიოდში ვინმე ქრისტეს მიიღებდა, დამოწმებით მოკვდებოდა და არ იყო გამორიცხული, ქადაგებელს ესეც აქვს ნათქვამი, რომ შეიძლება ის რამე კატაკლიზმებს ემსხვერპლა, ან კიდე ვირუსული ან საშნელი დაავადების გამო გარდაცვლილიყო. მაგრამ ეს ქრისტიანული თვალსაჩინო ტრაგედია და არ აღიქმება. იმიტომ რომ თუ ის ღმერთის მორწმუნე გახდა და ჭეშმარიტად იესო აღიარა თავის სულის გადამჩენელად, მას პირდაპირ ღმერთი წაიყვანს თავისთან და იქ ყოფნა გაცილებით უკეთესია ვიდრე დედამიწაზე, სადაც საშინელებები ხდება. ასე რომ იმ პერიოდში ექნებათ ხალხს იმის საშუალება, რომ მოინანიებდნენ, ისინი მაინც გადარჩენილიყვნენ. მთავარია მათ ეს თავის სიცოცხლეში მოესწროთ. ჭირის შემდეგ ჩამოთვლილი რაც არის წერია მიწის მხეცებიო. ბევრს ეს გაუკვირდება და ვერ ხსნიან, იმიტომ რომ ვერ გებულობენ 21 საუკუნეში როგორი მიწის მხეცები უნდა იყვნენ, რომ მე ხალხს დაერიონ. დრო ეხლა ვებხვები და ესეთი ცხოველები, რომელიც პირველი გაგვახსენდება მხეცებზე, თვითონ წითელწიგში არიან შეტანილები და ითვლიან, რომ არ გადაშონენ და ცდილობენ, რომ გაამრავლონ. მაგრამ ქადაგებელმა ესეთი აზრი მოგვაწოდა, რომ ერთ-ერთი ყველაზე სასიკვდილო მხეცი, რომელიც გავრცელებული არის თითქმის ყველა ქვეყანაში და ძალიან დიდი რაოდენობით სიკვდილიანობა მოაქვს, ეს არის ვირთაგვები, ვირთხები. ვირთხები არიან ძალიან ბევრი საშნელი ვირუსების, ბაქტერიების გადამტანები. თვითონ დიდად ამეთი არ კვდებიან, გადააქვთ, ანადგურებენ საკვებს და არიან მიზეზები ბევრი სასიკვდილო დაავადებისა და სადაც ხდება საშინელება, შიმშილი და საჭმელიც, ესეთი ცოტა რაოდენობით არის, ადამიანები იხოცებიან, იქ სტატისტიკურად ომების დროს აღწერილია ესეთი რაღაცა, რომ ვირთხები მრავლდებიან პირიქით. ვირთხა არის სიმბოლო ადამიანურ ურთიერთობაში ხალატის, ბოროტების, სიკვდილის, საშინელების და ეს გამრავლდება. ამიტომ ეს 4 ერთად, მახვილი, შიმშილი, ჭირი, მიწის მხეცები აქ შემთხვევით არ წერია. ბიბლიაში შემთხვევით არაფერი არ არის და გამოცხადება არის ის წიგნი, რომელიც გაგვახსენებს ბევრ ადგილს ძველი აღთქმიდან, არის პარალელებით დახუნძლული, ისეთი პარალელებით, რომ ციტირება არ ხდება, მაგრამ ნამდვილად შესატყვის ადგილს მოწევთ. და რა თქმა უნდა, ამ ჩამონათვალიდან გაგვახსენდება ეზეკიელის წიგნი მე-14 თავის მე-13 მუხლში, რაც წერია მე-13 მუხლიდან დაწყებული. ახლა წაგიკითხავთ და იქ რამოდენიმე კუთხიდან შეგვიძლია ჩვენ ეს ადგილი წავიკითხოთ. ძეოკაცისა, როცა შესწოდავს ქვეყანა ჩემს წინაშე და მიღალატებს, ხელს გავიწვდენ მასზე და გავუნადგურებ საკვების მარაგს, დაუშვებ მასზე შიმშილს და მოვკვეთ მისგან ადამიანსა და საქონელს. ეს სამი კაციც რომ აღმოჩნდეს მასში, ნოე, დანიელი და იობი, თავისი სიმართლით მხოლოდ საკუთარ სულებს გადაეჩნენენ. ამბობს უფალი ღმერთი. ისე ნახეთ, აქ შიმშილზეა საუბარი და ნახსენებია, როდესაც ღმერთის რისხვა უნდა გადმოიყვაროს ან ერთ ჯგუფზე ან ხალხზე, იქ ხდება ინდივიდუალური გადარჩენა და ნოე და დანიელი და იობი რომც იყვნენ, ისინი თავიანთ ცოლს ან შვილებს არ გადაარჩენენ, თუ მათი ცოლ-შვილიც ან მათი საყვარელი ადამიანები, საყვარელი პიროვნებები, მეგობრები, ახლობლები არ იქნებიან რწმენითა და სიყვარულით დანიელის რწმენის, იობისა და ნოეს რწმენის მატარებლები. ეზეკიელის მე-14 თავში მარტო შიმშილით არ იფარგლება ამის აღწერილობა. შიმშილიდან გადავდივართ დაუნდობელი მხეცებზე, მერე მახვილი მერე შავი ჭირი არის ნახსენები. აი ზუსტად ის ჩამონათვალია, რასაც ჩვენ გამოცხადების წიგნში ხვდებით. და მე-20 მუხლში წერია ისევ ეზეკიელის მე-14 თავში. ნოე, დანიელი და იობიც რომ იყვნენ იქ, ცოცხალი ვარ, ამბობს უფალი ღმერთი. ვერც ძეებს დაიხსნიდნენ და ვერც ასულს თავიანთი სიმართლით, მხოლოდ საკუთარ თავებს გადაერჩენდნენ. და შემდეგ 21 მუხლში არის სწორედ ის პარალელური ადგილი გამოცხადებისა. ასე ამბობს უფალი ღმერთი, რა საშინელება იქნება, როცა ჩემი 4 მძიმე სასჯელი, მახვილი და შიმშილი დაუნდობელი მხეცი და შავი ჭირი დაეშვება იერუსალიმზე, რათა ამოვწყვიტო ადამიანი და საქონელიო. ეს არის ის პერიოდი, როდესაც უკვე კრავი გახდება მსაჯული. მოდის იგი ლომი, რათა გაიმარჯვოს იმ ადამიანებზე, იმ პიროვნებებზე, რომლითაც გული აქვთ გაქვავებული და იესოს არ ღებულობენ.
კრავი ხდება მსაჯული და გამომსყიდველი ეხლა ხდება შურისმაძიებელი. ხო რომ წერია რომ დედამიწის 1/4 ამოწყდებაო, ეს ცოტა შევეცადოთ რომ წარმოვიდგინოთ რა საშნელი და დიდი მასშტაბით მსოფლიო ტრაგედია და საშინელება ატყდება, იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ, მე რო დავიბადე დედამიწაზე იყო 3.7 მილიარდი ადამიანი. ჯერდე ჩემ ცხოვრებაში მსოფლიოს მოსახლეობა 3.7 მილიარდიდან ეხლა 2019 წელს არის 7.7 მილიარდი ადამიანი დედამიწაზე. საშნელი სისწრაფით, იგი საკმაოდ სწრაფად მიმდინარეობს მსოფლიოს მოსახლეობის რაოდენობის ზრდა. ეს რო დავამტკიცოთ დაახლოებით 8 მილიარდი ვიგულისხმოთ. იგი 8 წლს ეს საშინელება უახლოეს მომავალში, გამოდის რომ 8 მილიარდიდან 2 მილიარდი ადამიანი ძალიან მოკლე ხანში უნდა ამოწყდეს. და ეს იმდენად დიდი ციფრია 2 მილიარდი, რომ გონება ამას ვერ იტევს რა უბედურებები და ტრაგედიები დატრიალდება დედამიწაზე და ეს იმიტომ, რომ მათ იესო არ მიიღეს და იწყება ეს საშინელი ბოლო შვიდეული. ღმერთი გვპირდება, რომ მათ ვისაც იესო მთელი გულით უყვარს და მართლა ემსახურებიან, მართლა ჭეშმარიტად წმენა აქვთ, არა ნომინალურად ქრისტიანები ჰქვიათ, ისინი ამ პერიოდს არ შეესწრებიან, ღმერთი დაიხსნის და წაიყვანს თავისთან, აიტაცებს. იგი ეს არის მეოთხე ბეჭედი. გადავიდეთ მეხუთე ბეჭედზე. მეხუთე ბეჭედი უკვე რომ აიხსნება, აქ უკვე არ ხვდებით ცოცხალ არსებას. ეს არის ისეთი ბეჭდის ახსნა, სადაც უკვე ისევ ვიზუალურად ხედავთ რა ხდება. და ამბობს დავინახე სამსხვერპლოს ქვეშ ღვთისმსიტყვისა და მოწმობისთვის მოკლულთა სულები მათ რომ ჰქონდათო. იგი აქ არიან პიროვნებები, რომლებიც შეეწირებიან ღმერთის დამოწმებას და ისინი მოკლულები იქნებიან ამის გულისთვის. ისინი დიდი ხნით ღაღადებენ და ღმერთს ეუბნებიან. ხელმწიფე წმინდა უჭეშმარიტო, როდომდე არ განიკითხავ და არ იძიებ შურს დედამიწის მკვიდრად და ჩვენი სისხლისთვისო. ეს მათი მოთხოვნა არის ძალიან სამართლიანი და მართლაც ისინი რომ დაიღუპნენ, ეს მთლიანად დამნაშავეები იყვნენ იქ მაშინდელი დედამიწაზე მცხოვრებლები და სამართლიანობიდან გამომდინარე ისინი მოითხოვენ, რომ მათთვის შური იქნას ნაძიები. მაგრამ მათ მიეცემათ თეთრი სამოსი და მათ უთხრეს, რომ დამშვიდებულიყვნენ ცოტა ხანს და კიდე დალოდებოდნენ იმ ადამიანთა რიცხვის შესრულებას, რომლებიც მათ უნდა დამატებოდნენ. იგი აქედან გებულობთ, რომ მეხუთე ბეჭდის ახსნის შემდეგაც გრძელდება ის პერიოდი, როდესაც აქრისტიანებული ადამიანების რიცხვი მათ უნდა დამატებოდა. კიდე მოხდებოდა ბევრი ადამიანის მეწამობრივად გარდაცვალება, მოკვდინება და ისინი დაემატებოდნენ სამსხვერპლოს ქვეშ მოკლულთა სულებს. მაგრამ აქ დიდი იმედია მათთვის მიცემული გამხნევება, რომ მათ თეთრი სამოსი მიეცემოდათ, მათ დაამშვიდებდნენ და ეტყოდნენ, რომ მხოლოდ უნდა მოთმინება გამოეჩინათ და ისინი მერე კარგად იქნებოდნენ. უკვე მე-12 მუხლიდან გადავდივართ მე-6 ბეჭედზე. მე-6 ბეჭედი მოკლედ რომ თქვათ, ეს არის კატაკლიზმების ჩამოთვლა, თუ რა მოხდება დედამიწაზე. იგი თუ აქამდე ხდებოდა ის რაღაცა სოციალური მოვლენები, ანტიქრისტეს გამორჩენა, მერე ომის ატყდომა, შიმშილი, სიკვდილი, ეხლა უკვე ნების მოვლენებს შეეხება ეს და პირველი რაც შემოდის სცენაზე, ისე ავიხილე დიდი მიწისძვრა. ეს არ არის რაღაცა ისეთი მიწისძვრა, რომ უბრალოდ შეინძრევა მიწა და ერთი შენობა ჩამოინგრევა. ეს ისეთი საშინელი მიწისძვრა, რომელიც მთელ პლანეტას ეხება. და ამ საშინელ მიწისძვრას, რომელიც უკვე მასიურად მოხდება მთელ დედამიწაზე, მოხვდება, აღწერილი არის ბევრი ქრისტიანი მეცნიერის მიერ. ერთ-ერთი არის მორისონი. მან აღწერა, რომ აქ რაც შეიძლება იგულისხმოს, ეს არის ვულკანების ამოფრქვევა. ვულკანების ამოფრქვევას მოხვდება ნაცრის მთელი გრიგალები, ეს იგი ეს ფერფლი, რომელიც ჰაერში რომ აისვიან, ეს აღჩობს ადამიანს, ხველებას იწვევს, ძალების წვას და თუ ეს დიდი კონცენტრაციით იქნა, შეიძლება ადამიანი ამის გამო დაიხუთოს და მოკვდეს კიდეც. და გარდა ამისა, ეს ფერფლი ცაში ატაცებული, რომელიც შემდეგ გადაადგილდება ერთი ადგილიდან მეორეზე, თუ ეს მასიურად მოხდება, ეს მთელ დიდ ტერიტორიებს შეეხება, დიდი ხნის განმავლობაში არის ატმოსფეროში და ეს ფარავს მზეს, მნათობებს და ამიტომ წერია, რომ მზე გაშავდაო და გახდა როგორც ბალნის ძაძა. ძაძა მიუთითებს ისეთ სამოსელს, რომელსაც იცმევდნენ ებრაელები, როდესაც მათ გლოვის დღე დაუდგებოდათ. ბალნის ძაძა ყოველთვის იყო შავი ფერის და მას სპეციფიურად თხის ისეთი ბეწვისგან აკეთებდნენ, რომელიც უხეში იყო. იგი თუ რბილი სამოსელი უნდათ, იმათ უფრო მატყლისგან აკეთებდნენ, თოთო ბატკნებისგან, ან ციგნებისგან. მაგრამ როდესაც უხეში, გრძელი, ბეწვებით მოქსოვილი ძაძა ჰქონდათ, მას იცმევდნენ, როდესაც მათ ვიღაც გარდაეცვლებოდათ, დაეცემოდნენ მიწაზე, ნაცარში და დასტიროდნენ იმას, ვინც მათ მოუკვდათ. ეს იყო მართლაც ისეთი ტასაცმელი, რომელთაც თავისი გარეგნობითაც ამას ადარტურებდნენ, რომ საშინელი დღეები უდგებოდათ. და ეხლა უკვე მზე არის შედარებული ამ ბალნის ძაძას. მზე
აძლევს სხივებს მთვარეს. მთვარე თვითონ არანაირად არ ანათებს. მზის სხივების ანარეკლით არის მთვარე, რომ ჩვენთვის აგერ ცის კიდეზე გამოჩნდება ხოლმე და ვხედავთ. და აქედან გამომდინარე მზე თუ გაშავდა და ეს კატაკლიზმები მას შეეხო, მთვარეც აღარ გამოსცემს თავის სინათლეს და უფრო მეტიც მისი სინათლე არის როგორც სისხლისფერი, ისე გაწითლდა. ესე იგი ის კატაკლიზმები, რომელიც დედამიწაზე ხდება, აირეკლება ამ ყველა მნათობებში. მე-13 მუხში რო წერია ცის ვარსკვლავები მიწაზე ჩამოცვიდნენ, არ გიგონოთ რომ ეს ის ვარსკვლავებული იგულისხმობდეს, რასაც ჩვენ ახლა ჩვენს დღეს ვარსკვლავებს ვეძახდით. იმიტომ რომ ეს ვარსკვლავები ჩვენ რომ ვფიქრობთ, ეს არის ძალიან შორს დიდ მანძილზე განლაგებული 10 და 100 ჯერ უფრო დიდი მზეები. ის მარტო მოახლოებისაცაც კი დაწოვდა და გადაბუგავდა დედამიწას. ასე რომ ვარსკვლავი ჩვენი გაგებით, რასაც ჩვენ ვეძახით დღეს ვარსკვლავს, არანაირად არ ჩამოვარდება დედამიწაზე, ეს წარმოუდგენელია. აქ უფრო იგულისხმება ციური სხეულები, ფიქრობ რომ ეს უნდა იყოს მეტეორები. მეტეორები სხვადასხვა ზომის არსებობს. თუნდაც პატარა ზომის ერთი მანქანის ხელა მეტეორიც თუ დედამიწას დაეჯახება, დიდ გრევას იწვევს. მან შეიძლება ერთი ქალაქი განადგუროს. ეს ყველაზე პატარა ზომის მეტეორი არის ამ გაგებით. მაგრამ აქ შეიძლება იგულისხმობდეს ერთი უშველებელი დიდი მთის ხელა მეტეორი, ან კიდე თუნდაც ერთი კონტინენტის ხელა მეტეორი. მეტეორები კოსმოსში სხვადასხვა მიმართულებით, დიდი რაოდენობით დახრიან და ასტრონავტები მათ რომ აკვირდებიან, ამბობენ რომ წინასწარმეტყველება როდის გამოჩნდება, ისინი მათთვის შეუძლებელია. მეტეორები გამოჩენას ისინი ძალიან ცოტა ხნით ადრე ღებულობენ, ცდილობენ რომ მათი სიჩქარე გამოანგარიშონ და გამოთვლებით დაადგინონ მიუახლოვდება თუ რა დედამიწას თუ ასწდება. ღვთისწყალობით და მის დიდი მადლით ჯერჯერობით ესეთი დიდი კატაკლიზმა და დიდი მეტეორის შემოხვა დედამიწასთან არ მომხდარა. ფანტასტიკური ფილმები ჩვენთვის ალბათ ცნობილია, როდესაც ეს არის აღწერილი და ვითომ გმირი ადამიანები ისეთ რაღაცას გააკეთებენ, აფეთქებენ ან დიდ მეტეორს და დედამიწას გადაარჩენენ. მაგრამ დადგება დრო, როდესაც ღმერთი, რომელიც ამას ყველაფერს აკონტროლებს, დაუშვებს იმას, რომ ეს მეტეორები დიდი რაოდენობით მიწაზე ჩამოცვიდებიან და მე-13 მუხლი პირდაპირ გაგებით ახდება. ასე რომ აქ პოლიტიკურ მოვლენებზე კი არ არის საუბარი, არამედ მართლაც აქ რო წერია ცის სხეულები მიწაზე ჩამოცვიდებიანო, ეს მართლაც ნამდვილად მოხდება და ესეთი შედარება ამოყვანილი, რომელიც მაშინდელი ადამიანებისთვის სოფლის მეურნეობასთან რო გაცნობიერებდნენ, კარგად მიხვდებოდნენ ლეღვის ხეზია ეს შედარებული და ძლიერი ქარი რო ლეღვის ხეზში არ ხვევს. იქიდან კვახელეღვები ცვივა. ესე იგი ამ კვახელეღვები, ესე იგი ეს მეტეორები დედამიწაზე რომ დასცვიდებიან, ეს მთელი დედამიწა ზანზარებს და საშინელებები ხდება. ეს იწვევს ისეთ ცვლილებებს ბუნებაში, რომ მოსავალის მოყვანა მათთვის თითქმის შეუძლებელი ხდება და აქედან შიმშილი უფრო ძლიერდება. ესე იგი გავეცანით მზეს, რამოსდის ცას, ციური სხეულები რო დედამიწაზე ცვივა. აგერ ვხედავთ კიდე ახლა ცის აღწერილობაც არის. მე-14 მუხში წერია, რომ ცა არის როგორც დაგრაგნილი წიგნი. ვისაც ხელში სჭერია გრაგნილი, მიხვდება რომ ის ძალიან ყიფერ ამ არის. საუკუნეების განმავლობაში დიდხან შენახული გრაგნილები თუ ძალიან ფრთხილად არ გახსენი, შეიძლება გახსნით რომ ის ხელში შემოგეფშვნას და სულ ნაფოტებად გაიხლიჩოს ერთ ადგილას და ორ სხვადასხვა მხარეს დაიგრაგნოს. აი ესეთი სურათია სწორედ აქ დახატული მე-14 მუხში, რომ ცა რო დაიგრაგნება, თქოს უცებ გარდახტაო და უცებ გაქრაცა. ესე იგი, რასაც ჩვენ ვხედავთ და ცას ვეძახით, ეს ყველაფერი გაუჩინარდა, იმიტომ რომ დაგრაგნილი მათვის ნაცნობი რამ იყო, უცებ სადღაც გაიქცა. აქ ყოველი მთა და კუნძული დაიძრა თავისი ადგილიდან. აქ კუნძულებში იგულისხმება თქვენ წარმოიდგინეთ დიდი კონტინენტები ხარ ჩვენი გაგებით. მაშინდელ პერიოდში აზიაში მცხოვრები ხალხისთვის ამერიკა ესე თქვა ბრჭყალებში აღმოჩენილი არ იყო, მაგრამ მათი გაგებით, მათი საზომებით ამერიკის კონტინენტები, იგივე ავსტრალია, იყო როგორც კუნძული მოშორებული მთელ მატერიკს, ძირითად აი ამ ევრაზიის კონტინენტს. თავიდან როდესაც ღმერთმა დედამიწა შექმნა, მაშინ ხმელეთი ერთად იყო. მართლაც რუკარო წარმოიდგინოთ, იქ ყველა კონტინენტები რომ მიუახლოვდოთ ერთმანეთს, თითქოს ერთმანეთს შეუერთდება და ერთი მასა მიწა იქმნება. მაგრამ იოქტანეს დროს იქ დაწერილი არის, კონტინენტები გაიყო, მოხდა მიწის გაყოფა. დაბადების წიგნში ხვდებით ამ ადგილს და საკუთარი სახელის მინიშნებით ხვდებით რა მოხდა. ესეთი კატაკლიზმა მოხდა, რომ ეს მიწის ცვლებით და შემდეგ წარღვნის დროს ისეთი ცვლილებები მოხდა დედამიწაზე, რომ ეს გაიყო ეს კონტინენტი და ერთმანეთს დაშორდნენ და აქ მე-14 მუხში კუნძული დაიძრა, ყოველი კუნძული დაიძრა თავისი ადგილიდანო. ლაპარაკია რომ სწორედ აი ისეთი მიწისძვრები მოხდება, რომ შეჯანჯღრამდებია და ეს კონტინენტებიც ჩრდილოეთ ამერიკისა თუ სამხრეთ ამერიკის თუ ავსტრალიის ისინი თავისი ადგილები და დაიძვრებიან. და ამას რაც მოხვება, ხო ბუნებრივად ეს უნდა იყოს ახლა ჩვენთვის, ესე ბიბლიას რო ვკითხულობთ, ესე უნდა იყოს, რომ პირველი უნდა მოხდეს ღმერთის გახსენება, მონანიება, პატიების თხოვნა და გონებაზე უნდა მოვიდეს ადამიანი. მაგრამ
რას ვკითხულობთ აგერ ამ თავის ბოლოს, რომ დედამიწის მეფეები და მთავრები, 1000-ის თავები, მდიდრები და ძლიერები, ყოველი მონა და თავისუფალი, რას გააკეთებენ, იცით? ღმერთს კი არ მიმართავენ, რომ გვიშველე ღმერთო. ისინი მთებს მიმართავენ და მთებს და კლდეებს ეუბნებიან ზედ დაგვეცითო. აი ეს არის გულგოხვებული ადამიანის მდგომარეობა, რომ უმალო, უსულო რაღაცა წარმონაქმს მიმართავს და მთას და კლდეზე ტყვის დამალე რისხვისაგანო, ვიდრე იმ პიროვნებას მიმართავს, საიდვისგანაც რისხვა გამოდის, რომ იქნება მასთან დადოს სამშვიდობო ზავი და პატიებას თხოვოს და მოიანიოს. ისინი იმდენად გულგაქვეებულები არიან. აქ ჩამონათვალში მთავრები, 1000-ის თავები, მდიდრები, ძლიერები, ყოველი მონა და თავისუფალი. ეს არის ფაქტურად ბიბლიურ ენაზე დაწერილი ისეთი თითქოს შეთანხმება, რომელშიც იგულისხმება მთელი დედამიწის მოსახლეობა. და რასაც ისინი მიმართავენ, ეს არის გაქცევა, დამალვა. მათ თავში აქვთ რომ გამოქვაბულებში შეიმალნონ და რაც გამოქვაბულები თავში ალბათ გამზადებული ექნებათ უფრო მდიდარ ადამიანებს. აი ამ ბრბოში ხდება ისეთი ანარქია და ისეთი არეულობა, რომ პირველ რიგში ყველა თავის ტყავს უფრთხილდება და რა თქმა უნდა უსამართლობით ბოგინობს დედამიწაზე ესეთი საშინელებები, ალბათ გამოქვაბულებში ერთმანეთს ასწრებენ შესვლას. მადლობა ღმერთს, რომ ამ პერიოდში არის კიდევ ღვთის დიდი წყალობა და ღმერთმა შემთხვევით არ გააკეთა, რომ ამ გამოცხადების მე-6 თავს მოსდევს მე-7 თავი და ეს ჩვენთვის ძალიან საჭირო იყო. თუნდაც ამ კატაკლიზმების დროს, როდესაც ახსნილი არის 6 ბეჭედი და საშინელი სურათები არის დახატული, ღმერთი გვეუბნება, რომ კარგად წაიკითხეთ მე-7 თავი, იმიტომ რომ მე-7 თავში არის თითქოს რომ ამოისუნთქებ და ღმერთის წყალობა მოდის. და იქ ვხედავთ, რომ აი ამ პერიოდშიც კი ღმერთი თავის სასწაულებით ახდენს იმას, რომ გამოჩნდებიან პიროვნებები, რომლებიც ღმერთის სახელს აღიარებიდან გადარჩებიან, თუმცა თავისით ძალიან ძვირი ფასის გადახდა მოუწევთ და შეეწირებიან ამ საქმეს. მე-6 თავი თავდება ასეთი კითხვით: დადგა ტახტზე მჯდომის და კრავის დიდი რიცხვის დღე და ვინ გაუძლებს? ნახეთ, ეს ადამიანები აღიარებენ, რომ ტახტზე როზის ღმერთი იმისი რისხვა მოდის და კრავის რისხვა. ესე იგი, ინფორმაცია მის შესახებ აქვთ. და კითხვას ვავენ, ვინ გაუძლებს? თვითონთლია რომ ისინი ვერანაირად ვერ გაუძლებენ, გულის მობრუნება, მონანიება არ სურთ და უფრო დამალვას ამჯობინებენ. ამ თვითონ ცოდვილგონებას ეს რაღაცა გადაუწყვეტია. გვიანია, აღარაფერი არ მეშველება. აი ამ აზრს, რომ აღარაფერი არ გეშველება და უკვე დაგვიანებულია, სატანა უტენის ადამიანს, რომ იქნება ბოლო მომენტში, როცა მას ძალიან უჭირს, ან ავადმყოფობის გამო, რო თქვა, ტვინის კიბო აქვს, ან რაღაცა შეჭირვებებშია ჩავარდნილი, მთელი ტრაგედიები აქვს თავზე დამწყდარი, ან კატაკლიზმებში მოხდა და ეს არის, უნდა დაიღუპოს. სატანა აწვის ამ მომწამვლელ აზრს, რომ მაინც არაფერი არ გეშველება, უკვე დაგვიანებულია და ჯობია ახლა გაიქცე და იქნებ გადარჩე. ეს არის ძალიან ცუდი ილეთი და სამწუხაროდ ბევრისთვის ეს ჭრის, ავიწყდებათ მათ, რომ არასოდეს გვიანი არ არის. რაც არ უნდა ხელიდან წასული იყო, რაც არ უნდა საშინელი მეძავი იყო, რაც არ უნდა გაუბედურებული ადამიანი იყო და მოღალატე, ყოველთვის გიდგება ისეთი მომენტი და მას ისევ ღმერთი ახდენს სასწაულებრივად, რომ ღმერთი თავის სულიწმიეთ მოახდენს ჩარევას და გულს გამოგისწორებს. ოღონდ აქ ორი რამ ერთად ხდება. ღმერთი გეხმარება ამაში, მისი მადლია, რომ მონანიებაში ჩავარდე, მაგრამ ადამიანსაც აქვს სრული 100%-იანი პასუხისგებლობა, რომ ღმერთის სახელს მოუხმოს და აღიაროს თავისი სიბინძურე და ცოდვილობა და ღმერთი იწამოს მთელი გულით. და აი ამ კითხვაზე მეჩნდე მუხში რომ გვაქვს, ვინ გაუძლებსო? პასუხი არის აგერ ჩვენს გამოცხადების მე-7 თავში. და მე-7 თავში მოცემული გვაქვს იმ პიროვნებათა კატეგორიები, რომლებიც ამას გაუძლებენ და მათ ხვდებით, მათ ვეცნობით. აქ კიდე ერთი რამ არის აღსანიშნავი, რომ თუ ბეჭდების ახსნისას ჩვენ ქრონოლოგიურ მოვლენებს ვეცნობით და პირველ მეორე მოსდევს მესამე და ეს არ არის ერთმანეთში არეული, მე-7 თავში მოცემული ამბები უფრო არის როგორც განზოგადება და ფაქტიურად მთელ ამ 7 წლიან პერიოდს მოიცავს და იქ რა ხდება, ღმერთი თითქოს წინასწარ მოკლედ გვაწვის და მე ისევ გაშლილად უფრო დეტალურად ვეცნობით ამას სხვა თავებში. მაგრამ თავისი შინაარსიდან გამომდინარე, ეს არის ჩანართი მე-7 თავი, მე-6 ბეჭედსა და მე-7 ბეჭედს შორის და ამ ჩანართში მოცემული არის ღმერთის დიდი წყალობა და ამას რომ კარგად გავეცნოთ, ამიტომ აქ ფაქტობრივად მარტო ერთი მომენტის ქრონოლოგია არ არის დაფიქსირებული მე-6-დან მე-7 ბეჭდამდე. აქ არის მთელი 7 წლიანი პერიოდის ღმერთის დიდი წყალობის მოცემა, თუ ვინ გადარჩება ამ დიადიურვის პერიოდში. პირველი მოხლი მე-7 თავში იწყება ასეთი გამოთქმით, რომ ვიხილე დედამიწის 4 კიდეზე მდგარი 4 ანგელოზიო. 4 კიდე მაშინ მიუთითებს იმაზე, რომ აქ ლაპარაკი არის მხარეების სიმბოლოზე. ესე იგი, აღმოსავლეთის მხარე, სამხრეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი. და იქ არიან 4 ანგელოზნი, რომელთაც დედამიწის 4 ქარი ეჭირათ. ახლა ქარის დაჭერა იმას ნიშნავს, რომ საშინელი ქარი უნდა ატყდეს, გრიგალი, რომელსაც კიდე სხვა რისხვა მოაქვს, მაგრამ ეს შეჩერებულია. ქარები დაჭერილია, რათა მოხდეს სხვა რა. ესე იგი, ქარებმა არ უნდა იქროლონ, რომ
ვნება არ მიაყენონ ჯერჯერობით, დროებით დედამიწას, ზღვას და რაიმე ხეს. და შემთხვევით ეს ჩამონათვალი აქაც არ არის, იმიტომ რომ სწორედ დედამიწას რა მოუღალ ზღვას და ხებს, ეს აღწერილი არის მერვე თავში. მაგალითად, მერვე თავში წერია რომ ცეცხლი გადმოიყარა მიწაზეო, დედამიწის მესამედი დაიწვა, ზღვაზე წერია რომ ზღვის მესამედი სისხლად იქცეო, ამას მერვე თავში დაწვრილებით განვიხილავ და კიდე ხეების მესამედი დაიწვაო. ესე იგი, ის საშინელებები, რაც მერვე თავში უნდა მოხდეს მეშვიდე ბეჭდის ახსნისას, აქ წერია რომ ქარები შეკავებულია, რათა ჯერ უფრო მნიშვნელოვანი რამ მოხდეს და ეს არის დაბეჭდვა ხალხისა. ხლა, ქარებზე გარდა იმისა, რომ აქ შეიძლება ჩვენ სხვა მხარეები გაგვახსენდეს, აღმოსავლეთი, სამხრეთი, დასავლეთი და ჩრდილოეთი, კიდე ერთი რამ არის დასაფიქრებელი და პარალელურად სიმბოლოთი ამის ახსნა გვჭირდება. დანიელის წიგნში მეშვიდე თავის მეორე მესამე მუხლებში ასეთი რამ წერია. ალაპარაკდა დანიელი და თქვა: ღამით ჩემს ხილვაში ვიხილე. აჰა, ზეცის 4 ქარი დიდ ზღვას აღელვებდაო. ზღვიდან 4 ერთმანეთისგან განსხვავებული დიდი მხეცი ამოვიდა. და ჩამონათვალი ესეთია: პირველი ლომი, მეორე მხეცი, დათვის მსგავსი, მესამე ავაზის მსგავსი მხეცი, მეოთხე მხეცი საშინელი, საზარელი, ძალზეძლიერი რკინის დიდი კბილებით. ეხლა, რა უნდა იგულისხმებოდეს დანიელთან და რატომ არის დანიელის მეშვიდე თავის მეორე და მესამე მუხლები ჩვენთვის ამ წიგნის პარალელი? საქმე იმაშია, რომ სადაც წერია რომ ზღვა აღელდაო, ზღვების განმარტება ჩვენ გამოცხადების წიგნში გვაქვს და ეს ბიბლიით აიხსნება. თავიდან ბოლომდე ვისაც აქვს ბიბლია წაკითხული, ის მუხლები და თავები რაც შეიძლება შემდეგ იყოს, შეიძლება წინა მუხლების ახსნაც იყოს. გამოცხადების მე-17 თავის მე-15 მუხლში წერია რომ ეს წყლები შენ რომ იხილე, სადაც მეძავიზის ხალხები და ბრბოები, ტომები და ენები არიანო. ესეც ბიბლიური განმარტება ზღვისა და წყლებისა. ესე იგი, 4 ქარი დიდ ზღვას აღელდებდაო დანიელთან რომ წერია. ლაპარაკი არის იმ ზღვის, ანუ ტომების, ხალხების, ბრბოებისა და ენების აღელვებაზე. ეგ ჩამონათვალი რომ არის ეგ საშინელი მხეცები, აი ლომი, დათვი და ასე შემდეგ. იქ თითოეული სახელმწიფო წყობები იგულისხმება: ბაბილონი, შემდეგ მედო-პერსია, მერე საბერძნეთი და ბოლოს ეს საშინელი მხეცი რომ არის, ეს არის რომის იმპერია. რომის იმპერიაზე მე დანიელის წიგნს რომ განვიხილავ, ის დაწვრილებით შეგვიძლია ვნახოთ, რომ იმ პერიოდში ის რომის იმპერია რომ აღორძინდა, ისინი იყვნენ როგორც საშინელი ცხოველი, რკინისა და თიხარო ერთმანეთში არეული. მაგრამ შემდეგ თვლიან რომ ეს რომის იმპერია ბოლომდე არ განადგურებულა. ის მან მიიძინა და მერე ანტიქრისტეს წინა პერიოდში მხდება ამ რომის იმპერიის გამოცოცხლება. ესე იგი, მას თითქოს სასიკვდილო ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. ეგონათ რომ რომის იმპერია ჩამკვდარი იყო, მაგრამ ისევ შეკოწიწდება მაშინელი რომის იმპერიის ტერიტორიაზე ქვეყნები რო იყო და წარმოიქმნება ერთი რაღაცა კონგლომერატი, გაერთიანებული სახელმწიფოები, რომელთაც სათავეში ანტიქრისტე ჩაუდგება და ის ანტიქრისტე იქნება ისევ შედარება იმ მეოთხე მხეცთან, რომელიც არის საშინელი, საზარელი, ძალზეძლიერი, რკინის დიდი კბილებით. ესე იგი, დანიელის მეშვიდე თავის მეორე მესამე მუხლები არის აი ესეთი პარალელი ჩვენი მეშვიდე თავისა. ესე იგი, ორივე შემთხვევაში ამ მეშვიდე თავთან აგვაქვს საქმე და სადაც უკვე ქარის ქროლვა არის როგორც სხვადასხვა ფილოსოფიურ, რელიგიური თუ პოლიტიკური მიმდინარეობების შეხლა-შემოხლა, რომლებიც მიწის სხვადასხვა კუთხიდან უბერავს, ხან აქედან, ხან მეორედან და ეს ერები რომ აბობოქრთებიან, ზოგს რაღაცა პოლიტიკური მიმდინარეობა აქვს, ვთქვათ, ათეიზმი, იქ რაღაცა ბუდიზმი თუ რაღაც ფილოსოფიური, სატანური მიმდინარეობები, რომლითაც ამ ხალხების აღელვება ხდება და ქრისტიანისთვის დამამშვიდებელი და გამამხნევებელი უნდა იყოს, რომ ნუ შეგეშინდებათ ყველაფერს ამას ღმერთი აკონტროლებს, ღმერთმა ყველაფერი წინასწარ იცის და ქრისტიანებს ამ ამბავს მოარიდებს. ბიბლიის ამ თავების წაკითხვისას ნომინალურად ქრისტიანიც კი უნდა გამხნევდეთ. ახლა რა გაგებით რომ გამხნევდეს? თქვათ, ეს რომ ერთ-ერთი ფილმიდან მაქვს ეს მომენტი აღებული. თქვათ, მოხდა ესეთი რამ, რომ გონია თავი, ქრისტიანი ხარ, მაგრამ ღმერთი ჩათვლის შენ ჭეშმარიტ ქრისტიანას და ატაცებული იქნებიან ნამდვილი ქრისტიანები. და უცებ აღმოჩნდება, რომ შენ რო თავი გეგონა რომ იყავი ღვთისმსახური, იყავი პასტორი, რომ თურმე არ გწამდა ღმერთი ნამდვილად და მხოლოდ სიტყვებით ამბობდი ამას და დარჩენილი ხარ ამ 7 წელიან პერიოდში. ესე იგი, ამ ადამიანებისთვისაც კი არის გამხნევება იმ გაგებით, რომ ღმერთი ეუბნება, ახლაც არ არის შენთვის გვიან. ნომინალურად ქრისტიანი თუ გერქვა და ინფორმაციას ატარებ, ეხლა მაინც მოდი ასზე, ეხლა მაინც მთელი ძალით ღმერთის სახელს მოუხმე, რასაც წაიკითხა, შენთვის გამამხნევებელი უნდა იყოს, რომ ეხლაც არის შენთვის იმედი და შეიძლება ეს სიცოცხლის ფასად დაგიშდეს და შეეწირო ანტიქრისტეს, ესე იგი, შენი სიცოცხლე მიწერი დაკარგო, მაგრამ ნუ გეშინია თავის მოკვეთის შემდეგ აუცილებლად ღმერთთან იქნები, თან მაშინვე და კარგად იქნები. მეორე მოხში წერია, რომ მზის აღმოსავლიდან დავინახე ანგელოზი მომავალიო, ეს არის ლიტერატურული ბიბლიური გამოთქმა, უბრალოდ
აღმოსავლეთის მხარეზე. ხომ არის აღმოსავლეთი და დასავლეთი? ზის აღმოსავლეთში იგულისხმება, რომ ანგელოზი იქიდან მოდის და მას ხელში ღმერთის ბეჭედი უჭირავს. ეხლა ბეჭედი ძალიან კარგ დატვირთვას ატარებს ბიბლიაში. ისევ იმ პერიოდში, პირველ საუკუნეში იწერება ეს იოანეს გამოეცხადება იესო ქრისტე, მან მას ჩააწერინებს და მერე ხალხი კითხულობს ამას და ნეტარი არიან ვინც წაიკითხავენ და მათ იციან რომ რა იგულისხმება ამ ბეჭედში. ხა პირველი ადამიანს რაც ბეჭედის გაგებისას მოსდით თავში, ეს არის მონები, რომელთაც დახსასმებდნენ, ამოასვირინებდნენ და ეს იყო მონის მიკუთვნება ამა თუ იმ ბატონზე. ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში შინაურ ცხოველებს, ვთქვათ, კარგი ჯიშის ძროხები რო ყავთ ან ცხენები, ამ დახსადებენ და ამითი აი ამ დაღით ამ ცხოველზე რომ არის ამოტვიფრული, ვინც შეხვდება ამ ცხოველს ან თუ გაყიდიან ბაზრობაზე, იციან რომ ეს არის ძალიან კარგი ჯიშის შინაური ცხოველი. ესე იგი, ნიშანი, ანუ ბეჭედი, დაღი დასმული ან მონებზე ან შინაურ ცხოველებზე იყო მიკუთვნება. გაახსენებდა თუ ვისი არის, ვის უნდა დამორჩილდეს, ვის ემსახურება, ვის მიეკუთვნება. ასევე იმ პერიოდში პრაქტიკაში იყო მიღებული, რომ ჯარისკაცებსაც ადებდნენ ბეჭედს, ესე იგი მათაც ამოასვირინგებდნენ ხოლმე. და ეს იყო მათეთი ერთ-ერთი პრაქტიკა, რომ თუ შედგებოდა, თქვათ, დიდი ლეგიონები ან ჯარები სხვადასხვა ჯგუფებისაგან, მაშინ თქვათ, ერთი სარდლის ჯარებს რაღაცა ერთ ნიშანს ამოატვიფრავდნენ. ესეთი რაღაცა დამახინჯებული წესი ეხლაც აქვთ 21 საუკუნეში იყო ნებაყოფლობით. ისინი მართლაც რომ თავისი სხეულის და ცოდვის მონები არიან. მაგალითად, ბაიკერებს, მოტოციკლეტების ბანდების წარმომადგენლებს აქვთ ყველას რაღაცა თავისებური ტატუიროვკა, ესე თქვათ, სვირინგი, ქართული სიტყვა, რომელსაც ისინი ამოიტვიფრავენ ხოლმე და ამითი ტრაბახობენ, რომ აი ამ ბაიკერების ბანდას მივეკუთვნებიო. ამას რო თავი დავენებოთ, ამერიკაში იყო გავრცელებული ასეთი რაღაცა მოდასავით, რომ თქვათ, საჰაერო ძალების მეომრები ერთნაირ რაღაცა სიმბოლოს ამოიტვიფრავდნენ თავისთვის კუნთზე. და ესეც თითქოს გავრცელებული რამ იყო. ესე იგი, ბეჭედი დასმული ან სვირინგი გაკეთებული მიუნიშნებდა, რომ ვიღაცას ეკუთვნი და თან იმ საუკუნეში, იმ პერიოდში წარმართებთა კერპთაყვანისმცემლები ვინც იყვნენ, ჰქონდათ ეგეთი წესი, რომ თავიანთი საკერპოების, კერპების გამოსახულებას ამოიტვიფრავდნენ ხოლმე ეს კერპთაყვანისმცემლები. ასე რომ ბეჭედი დასმული მაშინელი წამკითხველისთვის დიდ ინფორმაციას ატარებდა. ხა რაც შეეხება, რადგან სვირინგები ვახსენე, ეხლავე მინდა თქვენთვის ნათელი გავხადო და მოგაწოდოთ ბილბილიდან ადგილი, რომ კანზე რამის ამოტვიფრან სვირინგის გაკეთება არანაირად ქრისტიანული არ არის და თავისესხები ბიბლიდან ადგილს ლევიტელთა წიგნის 19 თავის 21 მუხში წერია. ნუ გაიკეთებთ წარწერებს ჩხვლეტით, რაიმე ნიშნებს, ნუ ამოისვირინგებთ, მე ვართ უფალი. ღმერთმა რომ მოგცა ჩვენ ეს სხეული და ეს კანი სუფთა, ეს არის ჩვენი ჭურჭელი, სადაც ღმერთი უნდა იყოს დავანებული, ამ ჭურჭელში უნდა გაუფრთხილდეთ, სუფთად უნდა გქონდეს, ამიტომ არანაირად მეძაობა არ არის გამართლებული და რო გაუფრთხილდები შენ სუფთა კანს, იმას შეინარჩუნებ, რომ ვისაც ეს სხეული ეკუთვნის ეს კანი, მას უნდა შეუნახო და არანაირად იქ არაფერი არ უნდა ამოტვიფრო. ხა თუ იქნება ისეთი პიროვნება, რომელიც ჯერ ქრისტეს არ იცნობდა, მაგრამ მერე გაქრისტიანდა და აღმოჩნდა, რომ მას ჰქონია რაღაც სვირინგი, რა თქმა უნდა ეს სვირინგი მის სულის გადარჩენას ხელს არ შეუშლის, მაგრამ მან უნდა გააცნობიეროს, რომ სანამ ქრისტეს მიიღებდა, ეს რაც მან ჩაიდინა არ იყო სწორი და არ იყო ბიბლიური. გარეგნობა ღმერთს დიდად არ ეპიდნავება, იმიტომ რომ გარეგნულად ებრაელებს ჩუჩა ჰქონდათ დაცვეთილი თავიანთ სასკესო ასოზე, მაგრამ ღმერთი ეუბნება იგივე ძველ აღთქმაში, რომ თავარი იყო გულის ჩოჩვა. დაეცვითათ. მეორე რჯულის კანონის მეათე თავის 16 მუხში წერია. დაიცვითეთ თქვენი გულის ჩუჩა და ნუღარ იქნებით ქედმაღლებიო. ნახეთ, ღმერთი ამ პირველ ცოდვილ დაავადებაზე მიუთითებს, რომ პირველ რიგში მათ ქედმაღლობა უნდა დათრგუნონ და რაცა უნდა წინადაცვეთილები იყვნენ და რიტუალებში ებრაულში ისხდნენ, ღმერთი მათ გულს უყურებს. ასევე გულის წინადაცვეთაზეა საუბარი მეორე რჯულის 30 თავის მე-6 მუხში, სადაც ღმერთი ჩვენ ასე გვამხნევს და გვეუბნება. წინადაცვეთს უფალი, შენი ღმერთი შენს გულს, შენი შთამომავლობის გულს, რომ გიყვარდეს უფალი, შენი ღმერთი მთელი შენი გულითა და სულით და ცოცხალი დარჩე. ასე როგორ ქრისტიანი ადამიანები დედრი იქნება თუ მამრი, ამას ევედრება ღმერთს და ეხვეწება, რომ დამიცვითე ჩემი გულის ჩუჩა, რომ მე არ ვიყო შინაგანად ქედმაღალიო. და უკვე ძველი აღთქმიდან მოყვანილ ამ ადგილებს შევაშველებ ახალი აღთქმაში ჩაწერილსაც. რომაელთა მიმართ წერილში პავლე მოციქული მეორე თავის ბოლოს ასე რაღაცას გვეუბნება. წინადაცვეთა ისაა, რაც გულისაა და სულისმიერია და არა ასოსმიერი. აი ესეთი სულისმიერი გულის წინადაცვეთილობა მოსწონს ღმერთს, როცა ამას გააკეთებს ქრისტიანი იესოს ჭეშმარიტად მოსიყვარულე, ის ხდება
ებრაელი შინაგანად და წინადად ცვეთილი, იმიტომ რომ შიგნით ხდება ამის გამომშყავნება. ეს ადგილები იმიტომ მოიყვანა მქადაგებელმა, რომ როდესაც ბეჭედ დასმაზია ლაპარაკი, უკვე ქრისტიანებიც ჩვენს ბეჭედ დასმულები ვართ და ახალი აღთქმით ბეჭედ დასმულები გამოდივართ ნახეთ რომელი კონტექსტიდან. მეორე კორინთელთა წერია პირველი თავის 21-22 მუხლებში. ის ვინც თქვენთან ერთად გვაფუძნებს ქრისტეში და გვცხო ღმერთია, რომელმაც დაგვბეჭდა და სულის საწინდარი მოქცა ჩვენს გულებში. ნახეთ, ღმერთია ის მამა ღმერთი, რომელიც იესო ქრისტეში გვაფუძნებს. იქვა გვაქვს ჩვენ ღუზა ჩაშვებული და ფუძე, ესე იგი ფესვები იესოში უნდა გავიდგათ. მასში უნდა ვიყოთ ჩვენ დაფუძნებულები და ეს რომ მოხდება, ღმერთი დაგვბეჭდავს სული წმინდით. ამ დროს ესეთი სიტყვა არის დახმარი დაბეჭდვა, რომელიც არის დაწინდვა. ამის პრაული ადგილია ეფესელთან. ეფესელთა პირველი თავის მე-13-მე-14 მუხლში წერია. იესო ქრისტეში ხართ თქვენს, ვინც მოისმინეთ ჭეშმარიტების სიტყვა, თქვენი გადარჩენის სახერება, იწამეთ იგი და დაიბეჭდეთ აღთქმული სული წმინდით, რომელიც ჩვენი მემკვიდრეობის საწინდარია, წინდია. ქონების გამოსყიდვაში ღმერთის დიდების საქები. ესე იგი სულიერი ქონება, მემკვიდრეობა ჩვენ წინ გვაქვს, მაგრამ თლიანად ამ ქონებას ზეციურ საწესოებლის საგანძურებს ჩვენ ვერ დავპატრონებულად ჯერ, მაგრამ გვაქვს უსულის სიტყვა ზალოგ. წინდა, ესე იგი წინასწარი სიტყვა ესეთი არაბონი, რომელიც ნიშნად მოგვეცა და ეს ნიშანი რომელსაც ქრისტიანები დაიბეჭდებიან სულიერად, არახილულად, არამედ სულიერად. ეს არის სული წმინდით დაწინდვა, დაბეჭდვა. ასე რომ აქ რომ წერია დაიბეჭდებიანო მეშვიდე თავში უნდა მოხდეს დაბეჭდვა ამ ადამიანებისა, უკვე ახალი აღთქმის ენაზე ქრისტიანების სულიერ დაბეჭდვას რაც შეეხება ეს უნდა მოხდეს სული წმინდით დაბეჭდვა. გამოცხადების წიგნი პირველ რიგში იწერებოდა ებრაელებისთვის და აქ რომ წერია რომ დავინახე ის ვინც დაბეჭდავდა და შემდეგ არის რიცხვი მოცემული 154,000 გაახსენებდათ იმ ებრაელებს ვინც ამას მოისმენდნენ ეზეკიელის წინასწარმეტყველიდან ერთ ადგილს. ეზეკიელთან მე-9 თავის მე-4-მე-6 მუხლებში სწორედ დაბეჭდვაზეა ლაპარაკი. უთხრა უფალმა სელით შემოსილ კაცს წერლის სამელნო რომ ჰქონდა წელზე. ასეთ რამეს ეუბნება უფალია კაც ქალაქის შუაგულში ჩაიარე, იერუსალიმის შუაგულში და შუბლზე ნიშანი დაადე იმან, რომ კვნესიან და მოთქვამენ ყოველი იმ სისაძაგლის გამო, რაც იქ ხდება. სხვებსაც უთხრა ჩემს გასაგონად. ქალაქში ჩაიარეთ მის კვალზე, ესე იგი იმ სელით შემოსილ წერლის კვალზე, სხვებს უთხრა. ჩაიარეთ მის კვალზე და მუსრეთ, ნუ შეიბრალებს თქვენი თვალი და ნუ დაინდობთ. მოხუცნი, ჭაბუკნი თუ ქალწულნი, ბავშვები თუ ქალები, ყველა დახოცეთ. ვისაც ნიშანი ადევს, ნუ შეეხებით მათ, ჩემი საწმინდარიდან დაიწყეთ. ძალიან ტევადი ადგილია ეზეკიელთან. და ეხლა ცოტა უნდა გავშალოთ ეს რომ კარგად გავიგოთ. ესე იგი, დანიშნა ხდება და ღმერთი ნიშნავს იმ ადამიანებს, ვინც კვნესიან და მოთქვამენ სისაძაგლეებს რომ ხედავენ. ასე რომ, ვინც ჩვენს თანამედროვე ცხოვრებაში არის ნიჰილისტი და კი ხედავს რომ რაღაც საშინელებები ხდება საქართველოში, იქნება და სხვა ქვეყანაში და ამას რაღაცა დამცინავად უყურებს. ესე იგი, მას დიდად გული არ შეტკივა, მაგრამ ის ვინც კვნესის გვინავს, ვინც მართლა განიცდის და ებრალება, რომ ტონობით ხალხი იღუპება, აი ამ სისაძაგლის გამო ის ცუდად არის. აი ესეთი ადამიანები სულიერად იქნებიან დანიშნულები და მათზე სულიერი ღვთისრისხვა არ გადმოიღვრება. შეიძლება ისინი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალონ, შეიძლება თქვათ სიტყვაზე რაღაცა ვირუსული დაავადება გადაედოთ და გარდაიცვალონ, მაგრამ ღმერთი წაიყვანს მათ, მაგრამ ის რისხვა, რომელიც შემდეგ ჯოჯოხეთში შეუძღვება მათ, ამ ადამიანებს არ დაატყდება. ესე იგი, გულგრილები, ნიჰილისტები, დამცინავები არ უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ რა იცი, ღმერთი როდის დაგნიშნავს და ვაიდა არ დაგნიშნოს როგორც ერთ-ერთი დაბეჭდილი, რომ შენ უნდა გადარჩე. ღმერთს უნდა ვეხვეწო და ეს რწმენით ხდება, რწმენით და სიყვარულით, რომ მან სული წმინდით დაგნიშნოს და უკვე მაშინ გადარჩებით. და აი ეზეკიელთან რომ წერია, რომ შუბლზე დაინიშნება ის ხალხი, ვისაც მართლა გული შესტკივა, ხოლო დანარჩენები გარეგნულად რომ დაინახავო, უი რა ლამაზი ჭაბუკია, უი რა ლამაზი ქალწულია, თუნდაც ბავშვები, ან ქალები წერია, ვისაც გული შესტკივა ადამიანურად, ხო მოხუც დაინახავს, ან ბავშვს, ან ქალებს. სპეციალურად არის ისინი ჩამოთვლილი აქ, ისინი დაიხოცებიან თუ ისინი არ იქნებიან ღვთის მიერ დანიშნულები და დანიშნა მოხდება მათი სულის მდგომარეობის გამომშღავნებით და ამიტომ არის ეს ეზეკიელის მე-9 თავის ეს მე-4-მე-6 მუხლები ესეთი ძალიან საჭირო და მისახვედრი და ამ უნდა გავეცნოთ ისეთი პარალელური ამთან დაკავშირებით და ეს ნიშნები დაედებათ და გადავდივართ მე-4 მუხლზე კონკრეტულ პიროვნებებს და აქ რიცხვიც არის მინიშნებული 154,000 ადრე ამისთვის არ მიმიქცევია ყურადღება და ეხლა ჩემთვის პატარა ბჭყალებში აღმოჩენა, ჩემთვის პირადად. ქადაგებელმა ასეთი რამ თქვა, რომ თუ დააკვირდებითო, სადაც ლაპარაკი არის ისრაელიანთა წარმომადგენლებზეო, იქ ღმერთი რიცხვებს მიუთითებს ხოლმე. თუნდაც საქმე მოციქულთაში, ამდენი და ამდენი ადამიანი მობრუნდა. იგულისხმებიან იერუსალიმის მცხოვრები, გაქრისტიანდა
დაემატნენ ეკლესიას. კიდე იგულისხმებიან ებრაელები, მაგრამ როდესაც საუბარი არის მობრუნებულ წარმართებზე, სხვადასხვა ხალხების წარმომადგენლებზე, იქ უკვე კონკრეტული რიცხვი აღარ არის მითითებული. ესეც ღმერთის პრეროგატივაა, რატომ აკეთებს ამას, მაგრამ მართლაც ესეთი ხელწერა სულიწმინდას აქვს და მართლაც ეს 154,000 მოიცავს და გულისხმობს ისრაელიანთა წარმომადგენლებს და ჩამოთვლილი არის ისრაელის ტომების, შტოების დასახელებები. ხლა ბიბლიაში ამ სახელების ჩამოთვლა 8-ჯერ გვხვდება ძველ აღთქმაში და ერთადერთხელ გვხვდება ახალ აღთქმაში, ისიც ამ ჩვენს მე-7 თავში. ხლა ვისა ყურადღება უნდა მივაქციოს და იმის და მიხედვით თუ რაზე არის საუბარი ამ 8 ადგილას, შემთხვევითი არ არის რომ თანმიმდევრობა იცვლება. პირველად, რა თქმა უნდა, ვეცნობით ისრაელის ზედასახელებს, როცა ისინი იბადებიან და თავიანთ დედებს გაუჩნდებათ. ეს არის დაბადების წიგნის 29-30 თავებში და ამიტომ ვინც ბიბლიას იცნობს, ბავშვობიდან მოყოლებული, ვინც იზეპირებს სახელებს, მათ იციან რომ ეს არის რეუბენი, სიმეონი, ლევი, იუდა, დანი, ნაფთალი, გადი, აშერი, ისაქარი, ზებულონი, იოსები, ბენიამინი და შემდეგ იოსებს შეეძინება მენაშე და ეფრემი. ესე იგი, ეს სახელები არის მნიშვნელობა მოცემული დაბადების 29-30 თავებში. უკვე სხვა ადგილებში სადაც ხვდება თანმიმდევრობა იცვლება იმის და მიხედვით თუ რაზე არის საუბარი. მაგალითად დაბადების 59 თავში იაკობი, ანუ ისრაელი, ლოცავს თავის ძეებს და იმის და მიხედვით ვინ როგორ უნდა დალოცოს, თანმიმდევრობა იცვლება. რიცხვთა წიგნში ჩამონათვალს იაკობის ძეებისა, ამ ტომებისა 3-ჯერ ხვდები. პირველ თემში სადაც საუბარი არის მათ რაოდენობაზე, შტოთა წარმომადგენლების აღრიცხვაზე, როცა მოხდა მათი დათვლა. რიცხვთა მეორე თავში აღწერილია სხვადასხვა შტოების დაბანაკება და ჩამონათვალი სხვანაირია. ისინი რომ ჯგუფ-ჯგუფად არიან და 4 ფაქტურად ქვებანაკი არის ერთ დიდ ბანაკში. რიცხვთა მე-13 თავში ისევ ჩამონათვალი არის მოცემული და შემთხვევით არის რომ აქ ჩვენ ხვდებით მოსეს, რომელიც ამოარჩევს სტოვრებს სხვადასხვა ტომიდან, სხვადასხვა შტოდან და გააგზავნის მათ ქადანის დასაზვერად. ესეც ერთ-ერთია იმ 9-თაგან, რომელიც ბიბლიაში გვხვდება. შემდეგ არის 2-ჯერ ნახსენები რჯულის წიგნში. 27 თავში მოსე გვაცნობს ჩვენ ამ ჩამონაცვალს, როდესაც საუბარი არის 6 შტოზე და კიდევ 6 შტოზე და ლაპარაკია, როდესაც ისინი შევლენ აღთქმულ ქვეყანაში, ერთი უნდა დადგეს ღებალის მთაზე, მეორე გარიზიმის მთაზე, ერთმა უნდა წარმოთქვას წყევლა, მეორე ჯგუფმა უნდა წარმოთქვას ლოცვა და იქაც ჩამონათვალია მოცემული. მეორე რჯულში კიდე გვხვდება ჩამონათვალი, ეს არის 33 თავში, სადაც მოსე იაკობის მსგავსად, მოსე ლოცავს ამ შტოებს და კურთხევას წარმოთქვამს და იქ ჩამონათვალი სხვანაირად არის. და ბოლო ჯერ ძველ აღთქმაში სადაც გვხვდება, ეს არის ეზეკიელის 52 თავში, მაგრამ აქ არ დაგვაუწყეს და ახლა ეს დავიმახსოვროთ, თუ ყველაფერი ეს 7 ჩამონათვალი მოხდა წარსულში, გამოცხადების მე-7 თავში ჩამონათვალი და ეზეკიელი ხდება მომავალში, იმიტომ რომ ეზეკიელი თუმცა არის ძველი აღთქმის წიგნი, მაგრამ 52 თავში არის 1000 წლიანი მმართველობის დროს მემკვიდრეობის განაწილების ჩამონათვალი. ეხლა ამას რატო უნდა მივაქციოთ ყურადღება? საქმე იმაშია, რომ 154,000 პიროვნება, რომელიც აქ არის ნახსენები და 12,000 არის განაწილებული სხვადასხვა შტოში, რომ დავაკვირდეთ ვინ სახელებს იცნობთ, მიაქციეთ ყურადღება. გამოტოვებული არის დანი და გამოტოვებული არის ეფრემი. ეს არ არის შემთხვევა. სხვა ძველ აღთქმაში ადგილებისას იქ ლევია იყო ხოლმე გამოტოვებული, იმიტომ რომ ლევს სხვა ფუნქცია ჰქონდა, მათზე ტერიტორიების გადანაწილება არ ხდებოდა, ამიტომ იქ ლევის ნაცვლად ჩანაცვლებული იყო იაკობის შვილიშვილების სახელები, რომლებიც ბაბუამ ფაქტურად იშვილა და თქვა, ეფრემი, მენაშე ჩვენთვის იქნებიან როგორც ერთ-ერთი ძეებიო. მაგრამ აქ გამოცხადების წიგნში ლევის ხვდებით. ესე იგი გამოდის, რომ ერთ-ერთი უნდა ამოვარდეს და ეს ვინც არ იქნება ჩამონათვალში, ეს არის დანი. კიდე ეფრემი არ არის, მაგრამ სამაგიეროდ ეფრემის ნაცვლად ჩვენ ხვდებით იოსებს, ხვდებით მენაშეს. ესე იგი მენაშე გასაგებია. ძედ აღიარა ბაბუამ ისრაელმა, ხვდებით მენაშეს, მაგრამ რატომ არ არის ეფრემი? ქადაგებელმა ესეთი ახსნა მოგვაწოდა. ზოგი იტყვის, რომ დანი იმიტომ არ არის, რომ ეთყობა ესეთი აზრიც არსებობს. ანტიქრისტე გამოდის დანის შტოდანო. ამისთვის ისინი იშველიებენ დაბადების წიგნიდან ერთ ადგილს. წაგითხრათ, დაბადების 59 თავის მე-16-მე-18 მუხლები. წერია, იაკობი ამბობს, დანი განსჯიდეს თავის ხალხს, როგორც ერთ ტომს ისრაელისა და გველივით გაწვება დანი გზაზე და ასპიტივით ბილიქზე. დაგესლავს ცხენის ფლოქვებს და გადაყირავდება მისი მხედარი. შენგან მოველი ხსნას უფალო. ნახეთ როგორი მოკლენა თქომია და გაგიკვირდება. მამა ლოცავს დანს და დალოცვისას რატომღაც მოიხსენიებს სიტყვას გველს, სიტყვას ასპიტს და კურთხევას თავისი შვილისას ამთავრებს შენგან მოველი ხსნას უფალო. იმიტომ რომ იქ ნახსენებია დაგესლავს ცხენის ფლოქვებს და გადაყირავდება მისი მხედარიო. ჩვენ ახლა არ ვიცით და დოგმატურად ვერ ვიტყვით დოქტრინალურად, რომ ეს მართლაც ესე მოხდება, ანტიქრისტე გამოდის დანის ტომიდანო. არ ვიცით. შესაძლოა
აუცილებელია სატანე ხოცულობს რომ ყველაფერში მიბადოს ესეთი ფაქტურად მარტიშკა არის ღმერთს მიბადოს ეს თეთრ ცხენზე ამხედრება ტახტზე დაჯდომა დაბეჭდვა მე ხო ხვდებით იქ ანტიქრისტეს რომ დაბეჭდავს თავის ანტიქრისტეს მომხრეებს ესე იგი მიმსგავსება რომ და ისიც ერთ-ერთი შტომიდან დალინა გამოვა მაგრამ მაგარტურის ქადაგებაში ნახსენებია ის არიზიერებს ამას და ამბობს რომ არა ფიქრობენ რომ ესეც ადგილია დანიელის წიგნიდან მოყვანილი რომ ანტიქრისტე შესაძლებელია გამოდიოდეს რომის იმპერატორის ერთ-ერთი ხალხიდან იმისი წარმომადგენელი იყოს ეხლა ჩვენთვის ამას დიდი მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს იმიტომ რომ რადგან ბიბლიაში ეს გარკვევით არ წერია იგი დიდად ყურადღების მისაქცევი არ არის ეს კი უნდა ვიცოდე რომ ანტიქრისტე ნამდვილად მოვა და თუ ქრისტიანი ხარ ამის არ უნდა შეგეშინდეს იმიტომ რომ ქრისტიანები ანტიქრისტეს კი არ ელოდებიან ქრისტიანები ელოდებიან ქრისტეს ატაცებას და ქრისტესთან შეხვედრას ცაში რომ იქ ცათასაცმელში საქართველოს ნამდვილს დავესწროთ და იქ ვიყოთ და იქ ღმერთთან ერთად გავიხაროთ მისი სახელი ვადიდოთ ქრისტიანები ელოდებიან ამას თუმცა ქრისტიანი ფხიზლად არის და სანამ დედამიწაზე რო ხედავს რა ხდება დედამიწაში პოლიტიკურ არეებში ხალხებში ეს მოვლენები რაც ხდება ნიშნებს ხედავს ქრისტიანი აფიქსირებს იმედიანად არის დეპრესიაში არ ვარდება და anxiety ესე იგი აღელვება არ აქვს თავს რო ვერ იოკებს და ვერ გაუკონტროლებია თავის თავი იმიტომ რომ მას აქვს წმენა და სიმშვიდე ღმერთისგან და იცის რომ ანტიქრისტესთვის მზადდება ყველაფერი მაგრამ ღმერთი მე მომარიდებს ამას დამპირდა რომ გადაგარჩენო თუ ისე მოხდა რომ ჩვენი სავალალო ურწმუნოებისა და ვარგისობის გამო მაინც არ მოხდით ამაში ღმერთი მაინც გვეუბნება დარჩი ჩემთან ბოლოს მაინც მობრუნდი თუმცა ნუ დაელოდები და აი ამ 3 წელიწად ნახევარში თუ 7 წელიწადში დიოდი ურვის ძამშიც გაქვს შანსი რომ გადარჩე და ღმერთი შენ გაღიარებს რომ შენთან იქნებიო ესე იგი თუ არ წერია ჩვენთვის გარკვევით რომელი ტომიდან მოდის ანტიქრისტე ან რომელი ხალხიდან ესე იგი მას დიდი მნიშვნელობა არ აქვს უკეთესი ახსნა უნდა გქონდეს ჩვენ თუ რატომ არ არის დანი ამ ჩამონათვალში ეს არის რომ 144,000 კაცის დანიშნულების დაბეჭდილების მისია იყო რომ ეკადაგებინათ იესო ქრისტე. ესენი იყვნენ ებრაელები, რომლებიც ატაცებაში არ მოხვდნენ, ესე იგი ეკლესიის წევრები არ იყვნენ. მათი გაქრისტიანება, მოქცევა, მესიის რწმენა მოხდა იმის მერე, რაც ეკლესია ატაცებული იქნა, ისინი მერე მოვიდნენ გონებაზე. ალბათ კიდევ წაიკითხეს, ჩაუკვირდნენ წიგნებს, განიხილეს ახალი აღმა და აღიარეს. მართალი იყო ბიბლიაში დაწერია ზუსტად ისე მოხდაო და გახდნენ ჭეშმარიტად მორწმუნეები. ესე იგი 144,000 ეს არის ებრაელი ადამიანი, ებრაელები არიან ყველანი, რომლებიც აღიარებენ ქრისტიანობას და ღმერთი მათ დანიშნავს. და ამ ადამიანებში დანი იმიტომ არ შედის, რომ თავში წარმოშობით დანის წარმომადგენლები იყვნენ ისეთი ხალხი, რომლებიც უჯანყდებოდნენ ღმერთს. თუნდაც ის ფაქტი, რომ მათ ტერიტორიები გადაუნაწილეს და რაც გადაუნაწილეს, ისინაც ზარმაცები იყვნენ და დაუდევრები, რომ არ მოინდომეს იმ ადგილის დაპყრობა. არ განდევნეს დანის ტომელებმა იქაური წარმართები, ისინი წაეპოტრნენ ისეთ ადგილებს, რომლებიც ტვიროსისა და სიდონის ადგილები იყვნენ, დაიპყრეს ის ადგილები, იქ მიუხედავად იმისა, რომ მათთვის ეს წილისყრით არ იყო მიცემული და საჯულთა წიგნში აღწერია, რომ დანის ტომის წარმომადგენლები იყვნენ პირველები, რომლებმაც კერპად ხბოს ქანდაკი დაიდგეს და გადაუხვიეს საერთოდ თვალმსახურებას, თვითონაც მოუნდოდათ იმას დანიშნავდნენ ხოლმე თავის მღვდლად, მიქას ქანდაკი გაგახსენებათ ალბათ საჯულთა წიგნიდან. იგი დანის ტომის წარმომადგენლები, თუმცა მათ საჯულობა დააკისრა ღმერთმა და დანიშნას საჯულს, იყვნენ ისინი, ვინც გადავიდნენ ამ გზიდან და აქედან გასაგებია თუ რატომ არ შედიან ისინი ამ სიაში. კიდევ აქ რომ წერია რომ ესე იგი დასაწყისი იწიქნება რომ დანი განსჯიდეს თავის ხალხს, მამა ასე ამბობს. იაკობი. ეს მართლაც ახდება სამსონში. სამსონი იყო დანის ტომის წარმომადგენელი და იგი განსჯიდა ერთ პერიოდში მსაჯულების წიგნში ამას ვხვდებით იმ დროს. ესე იგი მამის ნათქვამის სიტყვა სიტყვით ამხდარია, ახდება და გველივით გაწובה დანიგზაზე და ასპეტივით ბილიქზე ღმერთით შემდეგ გაგვაგებინებს და აგვიხსნის თუ რა უნდა იგულისხმებდეს მან. ეხლა ვინც არიან დანის წარმომადგენლები, ღმერთმა იცის, ებრაელებმა არ იციან, ისინი მაინც არ უნდა შედრკენ და არ უნდა ჩაიქნიონ ხელი, იმიტომ რომ ღმერთი იმდენად მოსიყვარულია, ამ სიაში არ შეიყვანა. ესე იგი ამ მეშვიდე თავში გამოცხადების წიგნში, მაგრამ ეზეკიელთან, სადაც უკვე 1000 წლეულის დროს მიწების გადანაწილებაზე ლაპარაკი, შემთხვევითი ხომ არ არის, რომ დანი პირველივე მუხლში, სულ პირველ ადგილას წერია წაკითხა. ეზეკიელი 52 თავის პირველი მუხლი. და ეს არის ტომთა სახელები. ჩრდილოეთის კიდიდან, ხეთლონის გზის გასწვრივ, ხამათისა და ხაცან ყენანის მიმართულებით. დამასკოს საზღვარი ჩრდილოეთის ხამათის გასწვრივ, მხარე აღმოსავლეთიდან დასავლეთამდე ეკუთვნის დანს. ერთი ტომი. მენახეთ და მერე მოდის სხვა ტომების ჩამონათვალი. მენახეთ როგორი მოსიყვარულია ღმერთი, რომ გეოგრაფიული სახელები მიუთითებს კონკრეტული ტერიტორიები ეხლანდელ ისრაელზე, თავისი ლანდშაფტები და გეოგრაფიულად სწორედ ამ ტომს გადაუნაწილდება 1000 წლეულის დროს. ესენი იქნებიან დანის ტომის წარმომადგენლები, ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ მეშვიდე თავში 144,000-დან არც ერთი არ ამოშთება დანიშნამომავალი, რომელიც იქადაგებენ ღვთისას, მაგრამ ღმერთი მაინც
მათ კვლავ განასახლებს და დაასახლებს იმ ადგილას, რომ ღმერთი არის ყოვლისშემძლე, მას ყველაფერი შეუძლია. ეს 154,000 ადამიანი რომ დაინიშნება, ესე იგი მათზე რისხვა არ გადმოვა და ისინი ცოცხლები შევლენ სამეფოში. მეფობა რო დამყარდება და ისინი იქნებიან ქადაგებლები იმ ადამიანების და ისევ ქრისტეზე უკადაგებენ, ვინც განსახდებიან 1000 წლეულის დასაწყისში და ექნებათ იმის საშუალება თავიანთ სიცოცხლეშივე უკადაგონ მათ ქრისტე და ესენი არიან გამორჩეული ადამიანები. მათ უფრო კონკრეტულ აღწერილობას და მათ ფუნქციებს ჩვენ შემდეგ მე-14 თავში გავეცნობთ. ეხლა რაც შეეხება ეფრემი არ წერია, რომ ვიღაცამ შეიძლება გითხრას. საქმე იმაშია, რომ ეფრემელები იყვნენ ბაბუამ ისრაელმა ეფრემს უპირატესობა მიანიჭა, მიუხედავად იმისა, რომ იგი უმცროსი ძმა იყო მენაშესი. მერე ეფრემელები გახდნენ იმ ტომის წარმომადგენლები, რომლებიც გამოეყვნენ მთელ ისრაელის სამეფოს 10 შტო მოწყდა, ესე იგი იქ დარჩნენ იუდა და ბენიამინი და ამ 10 შტოს თავში ჩაუდგება ეფრემი. ესე იგი ეფრემი იქნება პირველი, ვინც ვთქვათ მეამბოხეობას გამოამჟღავნებს და გარდა ამისა წინასწარმეტყველთა წიგნებში ხვდებით და ისტორიულად ცნობილი ფაქტია, რომ ხშირად ეს ეფრემი, რომელიც ჩრდილოეთ სამეფოს მეთაური იყო, დაუკავშირდებოდა ხოლმე და სამხედრო ხელშეყულებას ამყარებდა იუდას მოწინააღმდეგე წარმართ მეფეებთან. ესე იგი, ის უფრო მომხრე იყო იუდას მტრებისა, ვიდრე თავისი მოძმისა, იუდას სამეფოსი. ესე იგი, ეფრემელები არიან ისინი, ვინც ღალატობდნენ და კერპთაყვანისმცემლობა გააჩეჯილეს ჩრდილოეთ ისრაელის სამეფოს ტერიტორიაზე. ხა ვიღაცა იტყვის, რომ კაი ბატონო არ წერია ეფრემი, მაგრამ წერია იოსები და იოსებს ეფრემისა და მენაშეს გარდა სხვა შვილები არ ყოლიაო. ხა რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, იცი? ძალიან ადამიანური და ცხოვრებისეული მომენტია, როდესაც შეიძლება ბაბუა კარგი იყოს, შვილი უვარგისი, მაგრამ შვილიშვილებს უკვე ეძლევათ არჩევანი, რომ ან მამას დაემსგავსონ, ან დაემსგავსონ ღვთისმორწმუნე ბაბუას. და ფაქტურად გამოდის, რომ ის შვილიშვილები, რომლებიც ღმერთს არჩევენ, ისინი ამბობენ, რომ მე იოსების შთამომავალი ვარო. ხოლო ეფრემელები ამაყობენ იმით, რომ მე მაგარი ვარ და მე ეფრემი ვარ და მე პირველობა. ესე იგი, მიმართ პირველობა უმცროსი ძმა რო იყო და ბაბუა მისმა პირველობა რომ მიანიჭა, მათ ეს თავში აუვარდათ მერე საუკუნეების განმავლობაში და ამიტომ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ღმერთს არანაირად არაფერი არ შეშლია, რომ იქ დაწერა მენაშე და სხვა დაწერა იოსები. ესე იგი, იოსებში უნდა იგულისხმებოდეს იოსების მსგავსი სიყვარული ღმერთისა და ეს ხალხი შევა, ხოლო იქ ეფრემში რაც მოიაზრებოდა იმ საუკუნეში, ვინც ამ ტექსტს გაეცნობოდა, წაიკითხავდა და ეს იყვნენ მოჯანყეები და კერპთაყვანისმცემლობის პროპაგანდისტები, ისინი არანაირად არ იგულისხმებოდა, აქედან აიხსნება ბიბლიურად, რატომ არ არის დანი შესული ამ ტოტა რიცხვში და რატომ არ არის ეფრემი შესული. ეს რა შეეხება ამას. მე-9 მუხში წერია ყოველი ერიდან, ტომიდან, ხალხებიდან და ენებიდანო და ეს არის ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადგილი, იმიტომ რომ აქ ქართველებიც იგულისხმებიან. და არა მარტო ქართველები, ქართველებში ენები და ქვეტომები რაც შედიან. ესე იგი, ღმერთს ეს ყოვლად მომცვლელი აქვს განმარტება. ესე იგი, აქ წერია მე-9 მუხში. ამის შემდეგ ვიხილე აჰა, უამრავი ხალხი. ესე იგი, უამრავი ხალხი წერია, არ არის დაზუსტებული რიცხვი, ლაპარაკი არის წარმართ ტომების წარმომადგენლებზე, იმ ადამიანებზე, რომელთაც უჭირავს პალმის რტოები ხელში, ვინც ღმერთს ადიდებენ. ესე იგი, მეც რადგან ებრაელი წინაპრები არ მყოლია, სულიერად ვამბობ, რომ ებრაელი ვარ და ღმერთს ვეხვეწები, რომ გულის ჩუჩა დამიცვითოს და ებრაელები იყოს სულიერად, მაგრამ ჩემი დნკ-ით, ჩემი წარმომავლობით, ჩემი ბიოლოგიით თუ ფიზიოლოგიით ვარ ერთ-ერთი ტომის წარმომადგენელი და თქვათ ერის ქართველების ერთ-ერთი კიდე რაღაცა პატარა ხალხის წარმომადგენელი და ღმერთი მეუბნება, აი ამ პატარ-პატარა ხალხებიდან მყავს მე ჩემიანები, შეგულიანები და ესენი იქნებიან უამრავები, ოღონდ უნდა იყვნენ სიხარულით მოსულები ქრისტესთან. პალმის რტო ბიბლიაში არის სიხარულის სიმბოლო, იმიტომ რომ პალმის რტოებს ხმარობდნენ კარვების დღესასწაულებისას. კარვების დღესასწაულები კი ებრაელებში ძალიან ნაცნობი რამ იყო. ეს იყო, როდესაც ისინი ზეიმობდნენ ეგვიპტის მონობისგან გამოსვლას და შესვლას, იქ ღმერთმა რომ გადაარჩინა ისინი კი ეს კარვების დღესასწაულობა იყო ერთ-ერთი ძალიან ეხლაც რომ აღნიშნავენ ებრაელები დიდი ზეიმით ისეთი დღესასწაული ისტორიული. ივდითის ეს იგი არაკანონიკური წიგნია, იქიდანაც კი ვეცნობით, რომ თუ პიროვნება იყო ქვრივი, მგლოვიარე, ეს იყო გამონაკლისი ერთ-ერთი დღესასწაული, როდესაც მას შავი ძაძები უნდა გაეხადა, უნდა ჩვეულებრივ სამოსელი ჩაეცვა და მიუხედავად იმისა, რომ გულში სევდა ჰქონოდა და გლოვა, იმის გამო, რომ კარვების დღესასწაული ყველას მოეთხოვება, ვალდებული იყვნენ, რომ სიხარულით შეხვდნენ ამას და პალმის რტოებით მოერთოთ და აეშენებინათ ეს კარვები. გარდა მაგისა, პალმის რტოებზე გაგვახსენდება იესოს რომ უფებდნენ და ოსანას უმღეროდნენ იერუსალიმში შესვლისას. პალმის რტოებს კიდევ სხვა ბევრი დანიშნულება აქვს და მათ ძალიან ბევრი მინიშნებებით ახასიათებს. ახლა ამჯერად ამით შემოვიფარგლები და სპეტად სამოსელით შემოსილები იდგნენო, ეს უკვე მიუთითებს იმაზე, რომ ისინი იყვნენ ქრისტეს სამართლიანობით შემოსილები, გაქრისტიანებულები, ისინი იყვნენ ბევრნი და შემდეგ რო ხვდებით, რომ კითხვას უსმევს ერთ-ერთი უხუცესი, აი ამას მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ამ შეცდომას მეც უშვებდი და მქადაგებელი ამბობს. აბა თქვენ თუ მიხვდებით, რატომ წერია, რომ
მაინც და მაინც ერთ-ერთი უხუცესი უსმენს კითხვას, რომ ვინ არიან ესენიო? და წარმოიდგინე ესეთი ძალიან ცხოვრებისეული მომენტი და საუბარი, დიალოგი. რაღაცა იცი რომ მოხდა და მინდა რომ ვიღაცას მოუყვება. იმან მეორე ადამიანმა იცის რომ შინ იცი, მაგრამ თვითონ არ იცის და საუბარს ასე იწყებს. გაიგე რა მოხდა, ესე იგი იცი რაშია საქმე და შინოვრები არ ვიცი, გეხვეწები მომიყევი რაო. ესე იგი გაიგე რა მოხდა, ეს არის ესეთი ტრივიალური შეკითხვა და ეს ეუბნება, იცი ესენი ვინ არიან? და იოანე მთელი გულისყურით მოსმენდა, ეს იყოს დილობიანი გამოთქმა, რომ შენ იცი. ესე იგი ნიშნავს რომ მე არ ვიცი და ეხვეწება, ევედრება რომ თუ შეიძლება გამაგებინეო. აქ ნახსენები არის ანგელოზების რიცხვი და წინა თავიდან მოყოლებული დავესესხებით, რომ ანგელოზების რიცხვიც კი ჩვენთვის ზუსტად არის მოწოდებული, ეს იყო 100 ტრილიონი. თუ ამას გამოვიანგარიშებთ 10,000 გამრავლებით და ამისი კიდე 1000 გამრავლებით. კი ესენი ანგელოზები არიან და ვიაქციოთ ყურადღება, ისინი გამოყოფილები არიან სხვებისაგან. იქ ლაპარაკი არის ყველა ანგელოზი ტახტისა და უხუცესებისა 4 ცხოველის ირგვლივით გაო. მე-12 მუხში გვაქვს რომ ესე იწყება. ამინ კურთხევა, დიდება, სიბრძნე, მადლიერება, პატივი, ძალა, სიმტკიცე ჩვენს ღმერთს უკუნითი უკუნისამდე. ამინ. შემთხვევითი არ არის რომ ეს ადგილი იწყება ამინით და მთავრდება ამინით. ასეთი დასაწყისი იესოსაც ქონდა, როდესაც ახალ აღთქმაში ევანგელიაში მოცემულია მისი საუბარი, ეს იწყება ხოლმე ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ. ესე იგი დედანში არის ამინ, ამინ. ესე იგი ამითი თითქოს ორმაგად დასტურდება, რომ ის რაც ახლა უნდა ითქვას, იწყება ამინით, ჭეშმარიტად და მთავრდება ამინით. და აქ ჩვენ გვაქვს ღმერთის განდიდება. ეს არის 7 კეცი განდიდება. კურთხევა, დიდება, სიბრძნე, მადლიერება. ბიბლიაში ესეთი რამ არის დაფიქსირებული, რომ იქ სადაც ადამიანთა გამოსყიდვის შესახებ არის გალობა და ღმერთის განდიდება, ეს არის 7ჯერადი განდიდება. ხოლო როდესაც ღმერთს განადიდებენ, იმიტომ რომ იგი არის შემომქმედი ღმერთი, ყოვლისპყრობელი ქვეყნიერებისა, ხდება 3ჯერადი ან 4ჯერადი განდიდება. და ესეთ შემთხვევაში არის ყველა რიცხვებს, ყველაფერს თავის დატვირთვა აქვს და აქედან უნდა კარგად ეს პატარა დეტალები რომ კარგად გაიხსნან და ჩვენის უფრო კარგად რო დაალაგდება, ეს არის კარგი. მეშვიდე თავის წაკითხვისას პირველი რაც მოდის, რა თქმა უნდა, სიხარული რომ ღმერთი მოწყალია, არის საზეიმო განწყობა მოცემული, განადიდებენ ღმერთს, მაგრამ აქ ერთ-ერთი უხუცესი კითხვა სვავს. იცი ვინ არიან ესენიო? იგი ფაქტურად სულიწმინდა გვეუბნება, რომ ეხლა რაზეც იქნება საუბარი, აი ამას განსაკუთრებულად კარგად მიაქციო ყურადღება და დეტალებს ჩაუფიქრდიო. ახლა თვითონ ის ფაქტი, რომ ამ კითხვას სვავს არა ანგელოზი ერთ-ერთი, არა ცოცხალი არსება ქერუბიმ, ის არ ეკითხება. ეკითხება უხუცესი. უხუცესები, ეს 24 უხუცესი ვინც იყვნენ, ესენი იყვნენ ეკლესიის წარმომადგენლები. იგი ეკლესიის, ატაცებული ეკლესიის წარმომადგენლებმა იცის, რომ ცოდვისაგან ღმერთმა გამოისყიდა. მას გულში აქვს დიდი მადლიერება და ღმერთს აი ესეთი გულით განადიდებს. ეს განცდა გამოსყიდვისა და ხსნისა ძალიან უცხო არის ქერუბიმებისთვის და ანგელოზებისთვის. იმიტომ რომ ანგელოზები იმთავითვე არის ნაწილი ანგელოზებისა, რომლებიც დაეცნენ, დემონები გახდნენ და ანტიქრისტეს თან არიან და არიან ისეთი ანგელოზები, რომლებიც ღმერთს ემსახურებოდნენ და ეხლაც ემსახურებიან, მაგრამ მათ არ იციან ის გემო, ის რომ ღმერთმა შენისგან გიხსნა და საიდან გამოგისყიდა. ეს ანგელოზები არ იციან, ამიტომ უხუცესი სვავს კითხვას, რომ იცი ესენი ვინ არიანო და მერე უხსნის, რომ ესენი არიან დიდი გასაჭირიდან მოსულები, რომელთაც გაირეცხეს თავიანთი სამოსი და გაასპეტაკეს თავიანთი სამოსი კრავის სისხლი. ხლა სისხლი არის ისეთი რამ, რაც დედამიწაზე პირიქით კი არ ასპეტაკებს, ალაქავებს, აბინძურებს და ეს განსაკუთრებით კარგად ქალებმა იციან, რომ თიც დაბინძურდება და დალაქავდება სისხლის, იმის ამოყვანა თითქმის შეუძლებელია. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აქ ლაპარაკი არის კრავის წმინდა სისხლზე, რომელიც არის საუკეთესო გამრეცხავი, გამწმენდის საშუალება, რომელიც სულის სიბინძურეს წმენს და ჩამორეცხავს ყველაფერს საშინელებას, რაც მას შეიძლება ჰქონდეს. არ არსებობს ისეთი დანაშაული ან სასჯელი ან ყველაზე ცუდი დანაშაული არის, როცა სულიწმინდას გმობ. ეს არ გეპატება, მაგრამ დანარჩენი ან მეძაობა, ან ქურდობა, ან მშობლის სახელის გმობა, ან ყველაფერი ოღონ მოინანი, ოღონ ღმერთთან მიდი და ერთადერთი საშუალებაც განგწმინდავს, ეს არის კრავის სისხლი და მხოლოდ მისით ხდება შენი სამოსელის, შენი სულიერი სამოსელის გარეცხავება და იესოს სამოსელით შემოსვა. ესე იგი, აქ აქცენტი გადადის იმაზე, რომ რაც არ უნდა საშინელებები ხდებოდეს დედამიწაზე, ღმერთს აი ამ პერიოდშიც ყავს დიადი ურვიდან მოსული ადამიანები, რომელთაც სპეტაკის სამოსელით შემოსავს. იოანეს ეს უნდა გაეგო, სპეციალურად ჩაეწერა და მე ხალხისთვის გაეცნო. იმიტომ რომ იოანე ამ დროს, როდესაც მას გამოცხადება ეძლევა, არის კუნძულ პატმოსზე. ძალიან ისეთ საბრალო მდგომარეობაში. იოანე მიცის რომ ალბათ თითოეულა ქრისტიანები თუ არიან დარჩენილები, უმეტესობა უკვე ნერონის ბრძანებით და იქ რომის იმპერატორებით კრიმინალებად არიან გამოცხადებული, ლომებს საჯიჯკნად აძლევენ და ბევრი ქრისტიანი დაიხოცა. იგი მისთვის ეს გამოცხადება და კონკრეტულად ეს კითხვა დასმული, რომ ვინ არიან ესენი უამრავი ხალხი, სხვა ტომის წარმომადგენლები, ერთ-ერთი უხუცესი როებნება უნდა ყოფილიყო ის გამხნევება, რომ ნუ გეშინია ყველა ერიდან, ყველა ხალხიდან, ყველა ეპოქიდან და
შეწარმოდგინე ამ დიადიურის პერიოდიდანაც ღმერთს ყავს თავისიანი შეგულიანებული. ჩვენ ვერაფრით ვერ ვიტყვით, რომ გარემო გამოასწორებს ადამიანს. იმიტომ რომ ყველაზე საშინელ გარემოში და ესა დიადიურის პერიოდში, აი ამ ცუდ გარემოში ხდება ადამიანის სასწაულებრივად მობრუნება და გაქრისტიანება. და ამის საპირისპიროდ ყველაზე კარგ გარემოში, ფუფუნებაში ადამიანები რომ არიან და კეთილგანყოფაში და ბამბებში რო ისდებიან ბავშვები, შეიძლება ისინი იყვნენ ღმერთის ყველაზე ურწმუნონი და მოღალატენი. ისე იგი გარემოთი ვერაფრით ვერ ახსნი. კიდე ამის დასტური რომ გარემო არანაირად არ არის პასუხისმგებელი თუ რა არჩევანს გააკეთებ. დედამიწაზე 1000 წლიანი მეფობისას იესო რომ თავად პირადად იქნება მთელი ქვეყნიერების ბატონ პატრონი ხილულში, იქ რომ დასახლდებიან ადამიანები და მერე რომ გამრავლდებიან 1000 წლის ბოლოს ამ საუკეთესო გარემოში, სადაც ყველა პრობლემა გადაწყვეტილია. ძალიან მოხუცებულ ასაკშიც კი ახალგაზრდასავით კვდებიან მოხუცებულებს, იგი სამედიცინო, ეკოლოგიური ყველა პრობლემა გადაჭრილია. მაშინაც კი, როდესაც გამოშვება ხდება სატანის, ის აჯანყებას აწყობს და აუმხედრდებიან იესოს. იგი საუკეთესო გარემოდანაც არ ხდება, ვთქვათ, იესოს რწმენა მთელი გაგებით. ეს უნდა იყოს ერთი მხრივ გამამხნევებელი და ცოდვილი ადამიანისთვის უფრო ხშირად სამწუხაროდ ესეთი რამ ხდება, როდესაც მას ტრაგედია დაატყდება, ან ავადმყოფობა შეეყრება, ან საშინელი მოვლენები მოხდება მის ცხოვრებაში, მაშინ უფრო ღმერთი მას შეანჩხებს და თავისკენ მიახედებს ხოლმე. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მაინც უნდა დავიტანჯოთ, ეს მაშინ მართლმადიდებლური რაღაც უაზრო წესი იქნება. ტანჯულას კომპლექსი კი არ უნდა გქონდეთ, არამედ უნდა სანამ კარგად ვართ, მაშინაც კი ღმერთს უნდა ჩავებღაუჭოთ, რომ არ დაგვრჩიდეს ესეთი საშინელი ქირურგიული ოპერაციების ჩატარება, მაგრამ თუ ისე მოხდა, რომ ღმერთმა დაუშვა, რომ ჩვენს გარშემო რაღაცა უნდა მოხდეს და მან უკეთ იცის, აი თუნდაც რაღაცა ეპიდემია უნდა მოხდეს და ერთ-ერთი შენ უნდა გარდაიცვალო, რწმენით უნდა იყო, უნდა იმის გწამდეს, რომ შენ უკეთესად იქნები და კარგად იქნები. აქედან არის ეს გამხნევება მე-15 მოხში, რომ ეს ადამიანები, რომლებიც იქნებიან მრავალნი, რომელიც ამ საშინელი ტანჯვიდან გამოვლენ, ისინი მერე ტახტის წინ ექნებიან, ესე იგი ღმერთთან პირდაპირ მიდგომამ доступი ექნებათ და ემსახურებიან მას დღე და ღამე მის ტაძარში. აქ მიაქცეთ ყურადღება, რომ წერია მის ტაძარში თან დღე და ღამე. ჩვენ კიდევ ვიცით გამოცხადების 21 თავის 22 მოხდათ, რომ ტაძარი ვეღარ ვინახეო, ამბობს იოანე. მინაიდან უფლის ტაძარი თვითონ ყოვლისმყოფელი უფალი ღმერთია და კრავი. ეს არის 21 თავში ლაპარაკია ზეციურ იერუსალიმში. იგი აქ როდესაც ლაპარაკია, რომ ტახტის წინ ემსახურებიან მას დღე და ღამე მის ტაძარში, ლაპარაკია 1000 წლიანი მეფობის დროს, ტაძარი რო პირდაპირ გაგებით აიგება და ეს აღწერილი არის ეზეკიელთან, იმ 1000 წლიანი მეფობისას ტაძარში ეს პიროვნებები იქნებიან ღმერთის მსახურების. იგი რამხელა დიდი თანამდებობა და დიდი ტიტული და დიდი პატივი მიეგებათ მათ, ვინც ამ საშინელი ურვის ხანიდან თავის სიცოცხლეს კი დადებინა და იღუპებიან, მაგრამ ღმერთი მათ გადაარჩენს. აგერ გამოცხადების მე-20 თავის მე-4 მოხში წერია: დავიხილე იესოს მოწმობისა და ღვთის სიტყვისთვის თავმოკვეთილთა სულები. ესევი სულები ეს პარალელია მე-7 თავისა. ღვთის სიტყვისთვის თავმოკვეთილთა სულები ვიხილე, რომლებმაც არც მხეთს ცეს თაყვანი, არც მხეთის ხატებას და არც მხეთის ნიშანი მიიღეს შუბსა და ხელზე. ისინი გაცოცხლდნენ და მეფობდნენ ქრისტესთან ერთად 1000 წელს და სწორედ ამაზე არის საუბარი. შემდეგ ეს თავი მე-7 თავი მთავრდება ასეთი რამით, რომ აღარ მოშივდებათ, აღარც მოსწყურდებათ, არც მზე დასწვალთ და არც არავითარი პაპანაკება. ისე იგი ამუხლები ხვდებით, რომ მათი სატანჯველი რაც იყო, სანამ გარდაიცვლებოდნენ, სანამ თავს მოჰკვეთდნენ, ეს იყო შიმშილი. პირდაპირ გაგებით შიმშილობდნენ ისინი. და შიმშილი არის ესეთი მდგომარეობა, როდესაც მათ ყველანაირად ამცირებდნენ და შიმშილი, ამაზე ფილმებიც არის გადაღებული, არის ისეთი სატყუარო სატანა ჩაგისაფრთხება გეუბნება, ხა არ გინა, ახლა გემრიელ საჭმელს მოგჩემ, აბა ეს დაგმე, აბა ეს ცუდი გააკეთე, ესე იგი, აბა ეს ვიღაცა შეჭამე, დაგლიჯე, მოკალი. ესე იგი, შიმშილი არის საშინელი რისხვა. და აი ამ რისხვას შიმშილს მხოლოდ ქრისტიანი ღმერთის მოსიყვარული თუ გაუძლებს და იტყვის. ოღონდ ღმერთის მაგარი დახმარებით, რომ დე მოუკვდე შიმშილით, მაგრამ ღვთის სიყვარული იმით დავადასტურო, რომ ჩემი ახლობელი არ შევჭამო და თქვათ რაღაცის გულისთვის დათმობაზე არ წავიდე და ღმერთი არ უვარყო. ამას მხოლოდ ქრისტიანული ღვთის რწმენა გაგაკეთებდეს, იმიტომ რომ თუ ამას მოაშორებ, მე არ მჯერა, რომ ვინმე არაქრისტიანმა შიმშილობას გაუძლოს. იქ წერია, რომ მათ არ მოსწყურდებათო, ესე იგი წყურულით კლავდნენ მათ. მერე არც მზე დასწვათ მას არავითარი პაპანაკება. აქ პირდაპირ გაგიფით შეიძლება ეს იგულისხმებოდეს პატმოსის კუნძულზე მყოფი იონესთვის ძალიან ნაცნობი ტანჯვა იქნებოდა, როდესაც მას ქვის კარიერებში ამუშავებდნენ, მაგრამ აბრაამ ფასტ ასეთი რამ უწერია, რომ აქ ჩვენ შეგვიძლია ვიგულისხმოთ სხვანაირი შიმშილი, სხვანაირი წყურვილი და სხვანაირი პაპანაკება მწველი მზე. ეხლა რა კონკრეტულად ეს ძალიან კარგი რამ არის ჩვენთვის, რომ სულიერებიდანაც ესეთი სიმბოლოები ავიღოთ და ჩვენთვის რომ ეს 21 საუკუნეში ცხოვრებისთვის იყოს პრაქტიკულად განსახორციელებელი და გამოსაყენებელი. იმიტომ რომ თუ ამ წიგნს წავეკითხავთ, როგორც თქვა ძველ აღთქმას, ადრე მოხდა ისტორიულად, ან გამოცხადების წიგნს, ეს მერე მოხდება, ეხლა მე არ მეხებაო, არა ჩვენს გვეხება. თუნდაც ეს თავები იმიტომ გვეხდება, რომ ეს სულიერად ჩვენთვისაც მისასადაგებელია. აპლიკაცია უნდა მოხდეს, ეს ჩვენ უნდა გავისიგრძეგანოთ და აქედან სულიერი გაკვეთილები უნდა ვისწავლოთ. ამოსის წიგნში წერია მერვე თავის მე-11 მე-12 მუხლებში. ამოდის დღეები, ამბობს უფალი ღმერთი, შიმშილს დაუშვებ ქვეყანაზე, არა პურის შიმშილს და წყლის წყურვილს, არამედ ღმერთის სიტყვის მოსმენის წყურვილს.
იწანწალებენ ზღვიდან ზღვამდე და იხეტიელებენ ჩრდილოეთიდან აღმოსავლეთამდე უფლის სიტყვის სათხოვნელად, მაგრამ ვერ იპოვნიან. ესე იგი დგება დრო და ჟამი, როდესაც ინტერნეტში უკვე ღვთის გადაგებას ვეღარ მოისმენ. როცა უკვე ბიბლია თითქმის განადგურებული იქნება და აღარ ექნება ხალხს მისადგომი, რომ ეს წიგნი მონახოს და წაიკითხოს. დადგება ეს პერიოდი. და სანამ ეს დადგება დრო, რომ მე იხეტიელებ და ვერ იპოვით, ჯობია ღმერთის სახელს მოუხმოთ და ღმერთს თხოვოთ, რომ დაგვაპუროს, გაგვაძღოს, თავისი სიტყვით გამოყვებოს და გაგვაძლიეროს. აქ რო წერია წყლის წყურვულსო, არამედ ღვთის სიტყვის მოსვენის წყურვულს. ეხლა კითხვა დავსვა, ჩვენ ვართ ისეთი პიროვნებები, რომელსაც თუ არ წავიკითხავთ ბიბლიას, თუ არ ვილოცეთ ბიბლიის წაკითხული, თუ ფსალმუნებს არ წავიკითხავთ, ოღონდ ჩვენს აღსაშენებლად გწყურია ეს, მოგშვიდება ხოლმე ღვთის სიტყვის გაგება. თუ ესე არ არის, ესე იგი ჩვენ კიდევ არ ყოფილვართ გაცოცხლებული ადამიანები და ჩვენ რო სული გვაჩქვა ღმერთმა, ის სული დამშეულია, უდღეულია, როგორც ანორექსიით შეპყრობილი ბავშვი, რომელსაც გამოყვება და გამოსვლა სჭირდება. კიდე ეგ რომ წერია, რომ პაპანაკება, მზე, წველი ტკივილებით მათ ახარ დასტანჯავსო, აქ პარალელური ყოფილა თურმე პეტრეს წერილში, ეს ადრე არ ვიცოდი. პირველი პეტრეს წერილი 4:12. საყვარელნო, ნუ გაგაოცებთ თქვენზე მოვლენილი ცეცხლოვანი განსაცდელი. აქ ისეთი სიტუაცია, რომელიც ნახმარია ზუსტად პაპანაკების პარალელად. ესე იგი, თქვენზე მოვლენილი პაპანაკება, ცეცხლოვანი განსაცდელი, ნუ გაგაოცებთო, პეტრე ეუბნება ქრისტიანებს. თითქოს უცხორა მოგსვლოდეთ, არამედ გიხაროდეთ, როგორც ქრისტეს ტანჯვათა მოზიარებს, რათა ქრისტეს დიდების გამოცხადებაში იხაროთ და იმხიარულოთ. თუ ქრისტეს სახელისთვის გაილანძღებით, ნეტარნი ხართ. ვინაიდან დიდების სული, ღმერთის სული ეშვება თქვენზე, მათითი გმობა თქვენით კი განდიდდება ღვთის სახელიო. ნახეთ, ცეცხლოვანი განსაცდელი, ეს არის ზუსტად პაპანაკებამზის ხურვალება და აქ რომ წერია, რომ ისინი აღარ დაიტანჯებიან, არც შიმშილით, არც წყურვილით, არც მზის დაწვითო, პირდაპირ გაგებითაც არის და გადატანითიცაც. ისინი უკვე იესოსთან იქნებიან, იესო თავად გაესაუბრება მათ, თავად მოსწმენს ცრემლს. ცრემლის მოწმენდა გამოცხადების წიგნის 2 ადგილას წერია. ნახეთ, განა ერთ ადგილას რომ ღმერთმა დაწერა და მორჩა. ღმერთი ნაგერ მეორეჯერაც გეუბნება, რომ გაგამხნევოს. ერთი წერია აქ ჩვენს მეშვიდე თავში, წერია რომ კრავი, რომელიც ტახტის შუაშია, დამწყემსავს მათ და სიცოცხლის წყლის წყაროსკენ გაუძღვება და ღმერთი მოსწმენს ცრემლს მათ თვალთაგან და ცრემლის მოწმენის პარალელური ადგილია 22 თავი. გამოცხადების 21 თავის მესამე-მეოთხე მუხლებია და გავიგონე ტახტიდან დიდი ხმა, რომელიც ამბობდა, აჰა ღმერთის კარავი კაცთა შორის, ის დამკვიდრდება მათ შორის, იქნებიან ისინი მისი ხალხები და თვით ღმერთი იქნება მათთან. ხალხები, აქ იგულახსნება ქართველები, რუსები და სხვა ერის წარმომადგენლები. მოსწმენთ ცრემლს მათი თვალებიდან და აღარ იქნება სიკვდილი, აღარ იქნება გლოვა, გოდება, ტკივილი, ვინაიდან გადაიარა უწინდელმა. აგერ ცრემლი თუ გაგახსენდებათ, ოღონდ ეს ცრემლი უნდა იყოს რა თავის შეცოდება, არამედ შენი საკუთარი ცოდვილობის გმობა და ცრემლი იმის გამო, რომ შენი ნაცნობი იღუპება და ჯოჯოხეთისკენ მიექანება, მას უკვე ისეთი საქციელები აქვს, რომ ამას უკვე აღარაფერი არ ეშველება გათქმევინებს. მერტი იმიტომ, რომ არანაირად არაფერი არ ჩანს, რომ იქიდან ვინმე მობრუნდეს და ეს ცრემლის და აი ესეთი ცრემლი მოსწონს ღმერთს, როცა გულის შეგტკივა და ოხრა მათთვის და უკვე სულიწმინდით გბეჭდავს ის როგორც თავისიანად. ეს არის მეშვიდე თავში, ეს არის გამოცხადების 21 თავში, ეს ცრემლსაც შეეხება. ხოლო აი დასაწყის მეშვიდე მუხლში რო წერია, რომ დამწყემსავს მათ და სიცოცხლის წყლის წყაროებისკენ გაუძღვებაო, განა ამაზე არ გაგახსენდებათ. ფსალმუნის 22 თავის დასაწყისი, 22 ფსალმის დასაწყისი, უფალით შევიმწყემსია, არაფერი მომაკლდება. ხასხასა მოლზე დამასვენებს და წყნარ წყლებზე წამიძღვება მან. პირდაპირ გაგებით წყნარ წყლებით დაგვაყურებს, წყურულს მოგვიკლავს და თან გაგვამხნევებს და გაგვაძლიერებს სულიერადაც. აი ესეთი მოსიყვარულია ღმერთი და ბოლოს, ეხლა რაც მინდა მეთქვა, ესეც დაბეჭდვას ეხება. ესე იგი, ჩვენ ღმერთი გვეუბნება, რომ თქვენ მე გაგხდითო, მეფეებად და ღვთისმსახურებათო. ესე იგი, ეს ეხება მამრსაც და დედრსაც. ღვთისმსახური გამოდიხარ მაშინ, როდესაც შენ არ გჭირდება მსხვერპლი მიიყვანო ვიღაც კონკრეტულ ადამიანთან და იმ ადამიანმა შესწიროს ეს მსხვერპლი ღმერთ. მღვდელი არ გჭირდება. ჩვენ მღვდლები გაგვხდა იმ გაგებით, რომ მე კი ვარ თქვა მდედრი, მაგრამ ღვთისმსახური ვარ მე სულიერად, შინაგანად. ყოველგვარი შუამავლის გარეშე ჩემი მსხვერპლი შემიძლია პირდაპირ მივიტანო ღმერთთან და ჩემი მსხვერპლი არის უკვე შესაწირავი. და რაც შეეხება ეს 1 კორინთელთა 6:19-20, ნუ თუ არ იცით, რომ თქვენი სხეულები ტაძარია თქვენში მყოფი სულიწმინდისა, რომელიც ღვთისგან გაგვდა, რომ თქვენს თავს არ ეკუთვნით, ვინაიდან ფასი ხართ ნაყიდნი, ამიტომ ადიდეთ ღმერთი თქვენ სხეულებსა და თქვენ სულებში, რომლებიც ღმერთს ეკუთვნის. იგი სხეულები ჩვენი ტაძარია და ღმერთს უნდა ვემსახუროთ. ღვთისმსახურები ხდებით ჩვენი სხეული, ჩვენი საქმეები. იქ რომ წერია დანიშნვაზე, შუბლზე დანიშნა, ეს იგულისხმება შენი გონებით, შენი გულის მდგომარეობით, შენი აზრებით, რას ემსახურები. ეს არის შუბლზე დანიშნა. მე რო წავიკითხავთ ხელზე ნიშნის დადებაო, ხელზე ნიშნის დადება სულიერად იგულისხმება ხელთასაც აკეთებ, შენი საქმიანობით, რასადასტურებ, ვის მიეკუთვნები, ვინ არის შენი პატრონი, შენგანა იქნება ის ახარ კერფთაყვანისმული რაღაც საკერპოს კერპის გამოსახულება აღიბეჭდა შენ სულზე და იმას ემსახურები. იმის ნიშნებს განა არიდებდნენ ადამიანები თავიანთ სხეულზე. ესე იგი, გონება
ქონებაზე ნიშნისთადება ნიშნავს გულით და გონებით მსახურებას და აი ესე უნდა ვემსახუროთ ჩვენ. ხოლო ხელზე დანიშნვა იგულისხმება შენი საქმიანობის ნაყოფებით, რას უკეთებ პროდუცირებას, რას წარმოქმნის სასარგებლოს და ღვთის განსადიდებას. და კიდევ დანიშნვას და ბეჭდის ამოტვი ფრაზე პარალელური ადგილმხადაგებელმა ეს აბრაამ ფას ჰქონდა ესეთ რაღაცა მოგვაწოდა. გამოსვლის წიგნში წერია 22 თავის 36 და 38 მუხლებში. გააკეთე სუფთო ოქროს გვირგვინი და ამოტვიფრე მასზე ბეჭდის ტვიფრით წმიდა უფლისათვის. ესე იგი მღვდელმთავარს გვირგვინზე უნდა გაეკეთებინა ესეთი წარწერა წმიდა უფლისათვის. ეხლა ჩვენ ვართ სულიწმინით დაბეჭდილები, ჩვენს გვირგვინზე შინაგანად სულიერად ამოტვიფრული არის, რომ მე ვარ უფლის და თან მარტო ისე კი უნდა იყო მე ცოდვილი და რა ვქნა ახლა უფლისა ვარ. არა, მე ვარ წმინდა უფლისთვის, ხვდები სრულყოფილი. ღმერთი ხომ მეუბნება იყავით სრულყოფილი, როგორც მამა ჩემია სრულყოფილი, იესო მოგვიწოდებს, ხომ? წმინდები ვართ უფლისთვის და ეს კითხვა უნდა გვახსოვდეს და აი ამ ბეჭდვის სულიერად დაბეჭდვაზე ეს უნდა გაგვახსენდეს. გამოსვლას 28-36. იმიტომ რომ ეს უნდა აკეთებოდა ღვთელმსახურს მუდამ შუბლზე უნდა ქონოდა და თუ ის მართლაც გაამართლებდა იქ რაც ეწერა რომ წმინდა უფლისთვის, ეს იქნებოდა სასურველი უფლის წინაშე. მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეორედ ვინც შემოგვესწრო იმათვის. არ არსებობს დედამიწაზე სახელმწიფო, რომელსაც არ გააქონდეს კონსტიტუცია. ესეთ სახელმწიფოს თქვენ რუკაზე ვერ იპოვეთ. ერქვა სახელმწიფო, აქვს კონსტიტუცია, ძირითადი კანონი, რომლითაც აწესრიგებს ქვეყანაში ყველანაირ ცხოვრების ყოფიერების ფორმებს. შემდეგ არ არსებობს ასევე სახელმწიფოს კონსტიტუციას არ აღიარებდეს და ამავე დროს ქვეყანაში სადაც არ იყოს მოსამართლე. სახელმწიფო სადაც არის, იქ არის მოსამართლე. ახლა ძირითადად ქვეყნები, როცა კონსტიტუციით აწესრიგებენ ქვეყანას, როდის ხდება თქვათ, რასაჭიროა მაშინ სახელმწიფოში მოსამართლე, კონსტიტუცია ხო არის. მოსამართლე სწორედ და სასამართლო ზედამხედველები ვინც არიან, თვალყურს ადევნებენ ძირითადი კანონის შესრულებას საზოგადოებაში. ვინც არ ღვევს ამას, აი ხდება უკვე, თქვათ, გარჩევა ამ საკითხისა და მოსამართლე სწორედ ხელმძღვანელობს ამ ძირითადი კანონით. ახლა ეს თუ სახელმწიფოში არის და ყველა სახელმწიფოში, ღმერთისთვის მთელი პლანეტა, მთლიანად დედამიწა, რას წარმოადგენს? შექმნილია მისი ცოდვადაცემის შედეგად. მან ხომ ძირითადი კანონი, აი ძირითადი კანონი 10 მცნებაზე დაფუძნებული სახელმწიფო მოწყობის მოდელი შემოგთავაზა. როგორ უნდა მოვაწყოთ სახელმწიფო? ცოდვისა გამო მოხდა ეს ვიმეორებ. მეაქციათ ყურადღება ბიბლია სწორედ არის უძირითადესი კანონი, აი ცოდვადაცემული სამყაროსა, რომ მევაქციოთ ყურადღება და ეს იყოს საფუძველი და აქედან ამოვიდეთ ყველანაირი ამ ვთქვათ ცხოვრების მოწყობას, რაც ეხება შევიმუშაოთ ეს საკითხები ამაზე დაყრდნობით. ახლა ხომ არის მოცემული თავიდან ბოლომდე პროექტი ძირითადი. სკერქვას მორწმუნეობა ის კი არ არის გამიგეთ რაღაცა გაყენებული ცნება. რაღაც სატრაბახო იმათაც არის დღეს მორწმუნე ხარ და თუ არა ხარ მორწმუნე დაგახელიან თავზე რაღაცას. სახელმწიფოში რო ცხოვრობ, ჩვენ წმენითა ვართ აი იურიდიულ კანონებთან, კონსტიტუციასთან. რამდენმა არის ეს კონსტიტუცია? მოსახლეობის 80%-მა საერთოდ არის ეს კონსტიტუცია არც ერთ ქვეყანაში. ეს არის სპეციალურად იმ ხალხისთვის შესასწავლი, სადაც შესაბამის დაწესებულებაში სწავლობენ იურიდიულ საფუძვლებს გამოდიან, რათა რაღაცნაირი სამართლიანობის თვალყურის მდევნელი იყვნენ ეს ხალხი. და მოსახლეობის ძირითადმა ნაწილმა უდიდესმა უმრავლესობამ საერთოდ არ იცის როგორ იცხოვროს და აცხოვრებენ მას. იგივე მდგომარეობა არის ბიბლიასთან მიმართებაში. მოსახლეობის, პლანეტის მოსახლეობის 80%-მა საერთოდ არ იცის ბიბლიაში რა წერია, აი რა წერია. მაგრამ რწმენით გაიძულებენ გაცხოვრონ ბიბლიურად. და გაიძულებს ვინ რელიგიური წარმომადგენლები ჩაუდგნენ სათავეში ამას, თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან ბევრი მოტყუებულია. იმიტომ რომ თავისუფლად შეიძლება მოსამართლე როდის არის უსამართლო, როდესაც ის კანონს გადაუხვევს და თავისი პირადი სუბიექტური მოსაზრებებით განიცდის სასამართლო პროცესს. და თუ მოსამართლე ძირითადად მისდევს ძირითად კანონს და ხელმძღვანელობს სამართლებრივი ნორმებით, რომელიც დაწესებულია სახელმწიფოს მიერ, ის არის მეთვალყური ამის და თვალყურს ადევნებს, არავინ არ გადაუხვიოს. და როცა გარჩევა ხდება საქმის, იგი განსჯას და სასამართლო განჩინებას გამოიტანს ამ კანონის გათვალისწინებით. აი სწორედ ამას აკეთებს ღმერთი ბიბლიური. ჩვენ მორწმუნეები, იმიტომ კი არა ვართ მორწმუნეები, ეს ჩემი ხუშტური არის. სწორი ცხოვრებისათვის ღმერთმა დაადგინა ნორმები მას მერე, როდესაც ედემის ბაღში მოხდა საშინელება. ღმერთს დაშორდა ადამიანი თავისი რაღაც ხუნტროშით, თუ შეიძლება ასე ითქვას. გამოვიდა მისი კონტროლიდან.
გამოვიდა კონტროლი და სუმთლად რო არ გადაგვარებულიყო ადამიანი ღმერთმა სიყვარული დაამტკიცა რომ მოყვება მას ის და აი ამ უმძიმეს პირობებში ეკოსისტემა შეიცვალა რა აქ ამ კანონის გარეშე ვერ ვიცხოვრებთ ვინც მეტ ნაკლებად მთელი ისტორიის მანძილზე თავის სახელმწიფოს უსადაგებდა ამ ძირითად კანონს ასე თუ ისე ასატანი იყო ცხოვრება დღეს რა ხდება დღეს მსოფლიოში პლანეტაზე აბსოლუტურად იგნორირებულია ამ კანონით ცხოვრება. ესე იგი, იურიდიული კანონის ნორმები თუ ადრე გათვალისწინებული იყო და ბიბლიდან ამოდიოდა, მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები 200 წელს უკან დაფუძნებული, დღეს გადახვევას აქვს ადგილი. ნახეთ რა ხდება. და არის ქვეყნების საერთოდ არ არის დაფუძნებული. საქართველოში სახელმწიფო კონსტიტუცია არ ეფუძნება ბიბლიას. საერთოდ სხვა რაღაცაა, ეს გადმოწერილია საერთოდ ეს არის ეკლექტიკური. ესე იგი, ბიბლიას კი არ ეფუძნება. ქართულ კულტურა, ტრადიციები და რაღაცა ამოსული არის და ეძებენ კონსტიტუციების ცვლილებებია სული ცვლილება. ეგ იგივეა ბიბლიას უკვე შეცვალო ხან ესე, თუმცა ცვლიან კიდევაც. არ მოწონთ და იმიტომ. აბა რა არის დენომინაციების არსი? არ გახვნენ ძირითად კანონს და ძირითად კანონზე დააშენონ თავიანთი მორგებული ხორციელი კანონები. და სარგებლობენ კი ღმერთით. ამიტომ მაგათ ტყავი გაძვრებათ. როცა ისრაელი ერი ყალიბდება ერთი ოჯახი სახელმწიფოთ და სახელმწიფოს რეგულაციისათვის საჭირო არის მევაპყროთ ყური ღმერთისკენ და აპყრობდნენ ისრაელები გარკვეულ დროზე. შემდეგ თანდათანობით დაშორება დაიწყო და უკვე როცა ღმერთი უყურებს ამათ რომ ის ღმერთის ნებით აბსოლუტური გაგებით პირდაპირ გაგებით კი არ იმართება, თავიანთი ნებით ხდება სამყაროში ამ ქვეყნის მოწესრიგება, ღმერთი ტოვებს მათ ამ დიდებას, გამოვლინებას და გადადის პროვიდენციულ მოქმედებაზე. და ეს დაახწერილი არის ძველი აღთქმის წიგნში. ეგრეთ წოდებული დიდება გამოვლენა, ესე იგი, შეხინა ებრაულად ტოვებს ტაძარს და გავიდა. ყველამ დაინახა ეს. არ ვიცი რა განწყობა იქნებოდა მაშინ, ხო წარმოიდგინეთ, გტოვებდეს თქვენი შეყვარებული. გტოვებდეს მილიარდელი მამა, რომელსაც უყვარხარ და დაგტოვა და წავიდა. სევდა არ იქნება ამაზე? ალბათ ყველაზე მეტად დასევდიანდებოდა ის, ვინც ღმერთთან ახლოს იყო. და იქნებოდა ალბათ იმ პერიოდში, როცა შეხინა დიდება გადაჭდა მთელი ისრაელი ერთ შეხლა, ყველა ყوار იყო გადასაყრელი. იქნებოდა იქ შემორჩენილი ყოველთვის აღავს ღმერთს თავისი მოყვარენი და მცირე ნაწილი რა თქმა უნდა. აი ესენი ძალიან განიცდიან იწყებოდა დიადი ურვის ხანის წინასახეები, რომელიც რეალურად უკვე სრულდება ამ აპოკალიფში გამოცხადება, შესრულდება, მოდი ვთქვათ, და ამის უკვე პროექტიც დადებული არის. ხოლო დაკვირვებული მკითხველი, როდესაც ამ საკითხში გაერკვევა, იგი აწესრიგებს თავის გონებას, ცნობიერებას, გულს და უნდა ჩაეწეროს იმ ძირითად კანონში, რომელსაც ღმერთმა მისცა დასაბამი. როგორ ვართ შექმნილი? აი ეს არის პრობლემა. ჩვენ ვართ აბსოლუტურად დამოუკიდებელი არსებანი შექმნილი არაფრისაგან, რაღაცნაირი შემთხვევითი რაღაცა მოვლენებისაგან თუ ჩვენ გვყავს შემქმნელი, შემომქმედი, თვით არსებული თავის თავში არავიზე დამოკიდებული და გამოვლინებელი. ასეთი არის ბიბლიდან მოწოდებული ღმერთი ქართულ სიტყვაზე, ხომ? ეს წიგნი გვაცნობს იმას, რომ ჩვენ ვართ დამოკიდებული არსებანი, ღმერთის ქმნილებანი და ცხოვრების წესზე დამოკიდებული ჩვენი ცხოვრება მასზე არის. თუ მას დავშორდებით, ჩვენი ცხოვრება იქნება ცხოვრება, მაგრამ ამოტრიალებული, ამოყირავებული. ასეთ ედემის ბაღში ორი ხე იყო, სიცოცხლის ხე და ხე, რომელიც ძლეოდა ნაყოფი შემეცნებას. აერჩიათ სიკეთე და ბოროტება. ხეს საერთოდ ბიბლიაშიც კარგი დატვირთვა აქვს. არის ხე ნაყოფიერი და უნაყოფო. მაგრამ ხე და სიცოცხლე, რომელიც ამოტრიალდება, უკუღმა ცხოვრება წავა. წავა არა ცისკენ, ღმერთის ნების შესატყვისად, არამედ ქვესკენელისკენ. და ერთ-ერთი ინდუელი მწერალს კრიშან ჩანდარს ესეთი ნაწარმოები აქვს, დაყირავებული ხე. ზღაპარია რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა სიბრძნე არის მოცემული აქ. ედემის ბაღში სწორედ დაშორდა ადამი და ევა და შესაბამისად ჩვენ კაცო მაშინ მოვიაზრებოდი ჩვენ, ესე იგი მოდი ვთქვათ, რა დავაბნიოთ მსმენელი, ჩვენ რომ დავშორდით ღმერთს. ჩვენი ცხოვრება არის ცხოვრება, მაგრამ ამოყირავებულია. გავს ეგ აი კრიშან ჩანდარის ზღაპარს, ჩვენ მივდივართ ქვესკნელისაკენ და ეს საღდება როგორც სათასასუფებელი. ამიტომ ღმერთი როგორ დაუშვებს ადამიანის აი ესეთი ერთი ხომ არ არის ერთი ხუნტური იცის ღმერთმა რომ ადამიანში დაიბადება უამრავი და უამრავს არ ექნება სურვილი მარადულად ღმერთს დაშორდეს. ამიტომ ასეთ ადამიანებისთვის ღმერთი სწორედ აკეთებს იმ დიდ აქტს, ცოდვის გამოსყიდვა რო ქვია. და არჩევნის უფლებას უტყუებს ყველა ჩვენთაგანს ძალად არ გვახვევს არაფერს. და სანამ სრულიად დასრულებულ სახეს მიიღებს ეს პროექტი,
მანამდე ხო უწევს კაცობრიობას დედამიწაზე ცხოვრობა. ამიტომ იცხოვრო დედამიწაზე, რაღაცით უნდა იხელმძღვანელო. და ადამიანებმა ღმერთის გარეშე ცხოვრება რო დაიწყეს, თვითონ შექმნეს კანონები, გარკვეულმა ჯგუფმა, როგორც აწყობს, მაგრამ ოლიგარქები მოდიან თავიანთ კონსტიტუციას იმუშავებენ. ეგრეთ წოდებული ვითომ დემოკრატები მოდიან და მათი ლიდერები ისეთ კანონებს შეიმუშავებენ, რომ დემოსის ბატონობისა რა მოგახსენოთ, თვითონ ატარებენ დროს. საქართველოში ფორმალურად არის დემოკრატიული წყობა. მაგრამ დააკვირდით, როგორი კანონებია შემუშავებული იქ. ეგ კანონები არ არის საყოველთაო ქართული მოსახლეობისათვის, როგორც საქართველოში მაცხოვრებელი, მოდი ვთქვათ, ქართული ცოტა ნერვები შეიძლება მოუშალოს საქართველოს სხვა ერის მაცხოვრებელს მანდა. საქართველოს მოქალაქეებისთვის ესე ჯობია ესეთი ფორმულირება მიცეთ ამას. აი ეს კანონები არ არის გათვალისწინებული საქართველოს მოსახლეობის ყველა ფენაზე. ეს არის უფრო პრივილეგირებული მართველი წრეებისთვის შექმნილი კანონები. და აბსოლუტურად დაშორებულია ძირითად თავარ ღვთაებრივ კანონს ბიბლიას. ვინც ამიდან ამოდიოდა კანონებით, არადა ნახეთ სახელმწიფო მოწყობის კანონები რა კარგად არის ჩამოყალიბებული, არა მარტო პოლიტიკური, სოციალური, ეკონომიკური, ფინანსური და ასე შემდეგ სამედიცინო, ჩვენ განვიხილეთ ლევიტელების წიგნში. მეორე ჯულის კანონში, რომელმაც გაიმეორეს. აბსოლუტურად ყველაფერი გათვალისწინებულია. წუნე არ დაედება მაგ კანონებს, თუ ხშირად ვინმე ჩაიხედავს, განსაკუთრებით მეორე ჯულის კანონში და ლევიტელებში, სადაც დაწვრილებით არის გადამოცემული როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა, რომ შედარებით ქრისტეს მოსვლამდე იოლად გაატაროს ცხოვრება. თავდაპირველად, როცა ამას ასრულებდა ისრაელიერი და ისრაელიერი, ეს იყო პარადიგმა სხვა წარმართული სახელმწიფოებისათვის, იმის მაგვრად, რომ ეს კანონები საყოველთაო გაეხადა ისრაელს, ჩაკეტა მან, ჰერმეტულად გამოაცხადა ეს კანონები და უფრო მეტი თანდათან ნაციონალიზმში გაყო თავი. ეს კი არაფრით არ შეიძლება და სრულიად ნაციონალური სახელმწიფო დახვდა იესო ქრისტეს, რომ ჩამოვიდა განსხეულებული, განკაცებული. დაპირისპირებაც გარდაუვალი იყო. დაპირისპირება დამთავრდა ტრაგიკული ფინალით. და არც კი იცოდნენ, რომ ტრაგიკული ფინალი გათვალისწინებული იყო კაცობრიობის სახსნელად. ჯვარზეც გაკორა. ეს არ იყო მარტო იურიდიული აქტი, ეს იყო თეოლოგიური აქტი. ეს არ იყო იურიდიული აქტი, რომელიღაც ერთმა გაბრაზებულმა ჯგუფმა გააკრეს ჯვარზე და დასაჯეს სამით და სამართლიანობაც თქოს ავდგა. არა, თეოლოგიური აქტი იყო ეს და კიდე კაი ღმერთმა, აი ნახეთ რა პარადოქსი ეს. პარადოქსებზე რო ვლაპარაკობთ, შესავალში სწორედ აქაც ნიმუშები უამრავია პარადოქსისა. და სწორედ უჭირეს ადამიანს შეაღწიოს ბიბლიურ პარადოქსებში და ჭეშმარიტებას ეზიაროს. თუ არ განთავისუფლდი წინასწარ შემუშავებული აზრისაგან, ამ წიგნს წაკითხო დაგაბანებს. გვერდზე გადადებ და რწმენის შენეულ რაღაცა ადვილ ფორმებს მოძებნი და შეყოფ თავს. ასეთი გაადვილებული რწმენის ფორმაა გაბატონებული საქართველოში. მორწმუნეებით არის საქართველო. და ამ რწმენით 60-ში კი არა. აქაც ვერ ცხოვრობს ადამიანი. არადა ღმერთის რწმენა იმიტომ უნდა ადამიანს აქაც რო იცხოვრო. აბა ეს რომ არ ყოფილიყო აქ ცხოვრება იმ წესებს დაუდებდა? ესე იგი გართულებულია ცხოვრება და გართულებული ცხოვრება სჭირდება მოწესრიგება. ხო ცოდვა არ უნდა გაქანდეს და სახელმწიფოს და კანონებს აქვს სწორედ ცოდვის შეზღვიდვის დანიშნულება. თუ აი ამას არ დაუდებდა ღმერთი, ცოდვა იზრდება და მორიგი კატასტროფის წინაშე დადგებოდა პლანეტა. ერთხელ ხომ მოხდა? წარღვნა, სწორედ ამიტომ მოხდა წარღვნა. დროს ღმერთს არ მიუცია ცხოვრების ძირითადი კანონები, ხომ? ეს მე ხდება ამის ჩაწერა, იმიტომ რომ თანდათან იზრდება რა პერსპექტივში ცოდვა, უმრავლესობა ხასიათს რომ მიიღებს ამას, ქაოსში გადაიზრდება. ამიტომ ნახეთ რა კარგი რამე შეიმუშავა ღმერთმა, რა კარგი აქტი, თავისთავად სიყვარულის აქტი დადასტურდა ამ წიგნის ასეთი დადებით. წიგნი, რომელიც ღვთაებრივ სიტყვის შემცველი არის და თავად ავტორი ღმერთი არის, უმაღლესი მოსამართლე, კანონმდებელი და თაყურის მდევნელი. სიყვარული არის საფუძველში მთელ ამ კანონებში. ადამიანი როცა იმუშავებს კანონებს, სიყვარული არ არის. ხისტია იგი. ჯულის კანონის სწორედ ამ დატვირთვას ატარებდა და დააკვირდით რა ხდება ისრაელმა იტოვებს მოსეს კანონებით ცხოვრების უფლებას, მაგრამ ეს აყავს თეოლოგიის დონეზე და ეს არის შეცდომა. იმიტომ რომ ამ კანონების თანახმად ქრისტემდე უნდა ასრულოს, რათა მოვიდეს ის, გამოისყიდოს ცოდვისგან, ცოდვილი ბუნება, სატანას მოგლიჯოს და ადამიანმა თავისი ნებითა და რწმენით თავისუფალი აქტით დაბადების გათვალისწინებით ღმერთთან აღადგინოს უფლებები. გამოხსნის და აი ესე გამოსყიდვის თეოლოგია ეს არის. ახლა ებრაელებმა ეს განდევნეს და ისევ გააგრძელეს კანონით ცხოვრება. კანონით კარგია რო ცხოვრებ, კანონით ცხოვრება ნიშნავს მოწესრიგდება შენი სოციალური გარემო, მაგრამ თავი ეგ ხო არა, რო გარდაიცვლების საწახვალ. ესე კომუნისტებსაც ჰქონდათ შემუშავებული კომუნისტური კონსტიტუციის საფუძვლად არანაირად არ იყო არცათი რელიგიური თქვათ რომელიღაცა წიგნი. არანაირი.
აწესრიგებდა საბჭოთა სივრცეში ცხოვრების ყოფიერების ყველა ფორმას და არც თუ ურიგოთ სიწყნარე, სიმშვიდე, გადაადგილებისა ყველაფერი მინიმუმზე იყო დაყვანილი დანაშაული და თუ მხილებული იქნა პიროვნება დანაშაულში სასტიკად უსწორდებოდნენ. ესე იგი სიკვდილით დაიჯა. ხანგრძლივი პატიმრობა. ამის გამო ადამიანების დიდი უმრავლესობა ექვემდებარებოდა კანონებს და არც ცდილობდნენ გადაებიჯებინათ დადგმული ნორმებისათვის. უმცირესობა კი ყველა ქვეყანაში არის და ისინი იმსახურებდნენ საჯელს სხვადასხვა ფორმით. თვით ნახეთ საბჭოთა კავშირშიც ეს კანონები უზრუნველყოფდა ადამიანებს შესაბამისად ჰარმონიულად ეცხოვრათ, მაგრამ აქ ამ კანონის თანახმად, ხელოვნებაშია საბჭოთა კონსტიტუციის თანახმად, არ მოიაზრებოდა გარდაცვალების მერე ცხოვრება. ზეგი ყველა აქცენტი აღებული იყო ამაზე. ეხლა, როდესაც ფარისევლებიც სწორედ ამ კუთხით უყურებენ და რელიგიას უკვე თავისებური ოკულტისტური დანიშნულება, სპირიტუალისტური ენიჭება, არაფერში არ წაგვადგება, მაგრამ ცხოვრებით, წესიერ ცხოვრებაში იყენებდნენ ამ მოსეს ხუთ წიგნებს. ეხლაც ებრაელი ერი, ვინც მოსეს ჯულით ცხოვრობს, წესიერ ცხოვრებას ეწევა, აბსოლუტურად. მაგრამ ეს ხომ არ არის თავი, როგორ დაიცვლები? როგორ დაცვლები სადმედი ხარ? ესეც ღმერთიდან არის შემოთავაზებული. აი რა აიყვანეს მათ, ესე იგი მაღალ ხარისხში და ვერ გაიგეს ახალი აღთქმის თეოლოგია, რომელიც მოცემული იყო ძველ აღთქმაში, იგივე კანონში მოცემულია. ხუთ წიგნეულში, მოსეს ხუთ წიგნებში ეს ჩადებულია. დაფარულია და უნდა გამოვლინდეს. იგულისხმება ეკლესია. ძველ აღთქმაში ეს ფიგურირებს არის, ფენომენშია და არ გამოვლინებულა. გამოვლინება მაშინ ხდება, როცა ფენომენში ღმერთი თეოფანიას რო აქვს აზრი, ხორცი უნდა შეისხოს და შემოვიდეს. ამიტომ საჭირო არის ამისთვის, რაც დაფარულია, უნდა გამოვლინდეს. არა არის დაფარული, რო არ გამოვლინდეს. აი ეს დაფარული ღმერთი, რომელიც სხვადასხვა საშუალებებით ეცხადებოდა გარკვეულ ადამიანებს ან პიროვნებებს, შემდეგ საყოველთაო ხასიათს იღებს განსხეულების ფორმით და შემოდის. და ხო ის აუცრებავ. ერთი შეხედვით ადამიანია. მაგრამ არაჩვეულებრივია. ადამიანი არის, მაგრამ ადამიანებისგან განსხვავდება. უჭირს და მიჭირს, რომ ეს ღმერთად დავსახო განსაკუთრებით, როცა მე ფარისეველი ვარ. როცა მე ჯულის კანონის მიმდევარი ვარ და მაღალი რანგის თეოლოგი ფარისეველი ვარ. არ გინდა ჩემ წინ არსებული ეს ჩვეულებრივი ხურო, ერთით პროლეტარული ოჯახიდან დაბადებული და ამბობენ, რომ ვითომ სულიწმინდითაო მე არ მჯერა და არ ვიძახი, თუმცა ვიძახი, რომ ძალიან არაჩვეულებრივი ადამიანი უნდა იყოს ეს. და ვიდრე იქამდე თან გარკვეული გაგებით ეს მეტოქესაც და კონკურენტათაც წარმოდგება, ვცდილობ გამოვიჭირო ისეთ რაღაცებში, რაც მე გამამართლებს და ასეთი გამოჭირაც სწორედ ისაა, რომ ცადე და მის საუბარში გახმაურდა ის, რომ მე ღმერთი ვარო. ეს კი ჩემი ბიბლიის თანახმად ფარისევლები ასე მსჯელობენ, მოსევს და დაგვიბარა, კრეხილობას იჩენს ადამიანი, როცა ადამიანი ღმერთად გაასაღებს თავს. ფორმით, ხილოსამყაროში ადამიანი იძახის მე ღმერთი ვარო. ადგნენ და ჯვარზე გააკრეს. კრეხილობისათვის მათ სამართლიანობით იმოქმედეს. ნახეთ რა პარადოქსია, ესე იგი, პარადოქსი იმაში მდგომარეობს, რომ ღმერთის თუ არ გააკრავ ჯვარზე, გამოხსნას ადგილი არ ექნება. თუ გააკრავ, გამოხსნილი ხარ, მაგრამ რო გააკრავ, დამნაშავე ხარ. როგორ შევარიგოთ ეგ? აი რა წინააღმდეგობებში, მოჩვენებით წინააღმდეგობებში აღმოჩნდება ჩვეულებრივი მკითხველი და თუ არ ჩაუღრმავდება ამას, განხიბლას მიიღებს და ადამიანურ რელიგიას აასაღებს რაღაცა რწმენის საშუალებად და ღმერთად დასახავს მას. ხედავთ რა პრობლემის წინაშე ვართ. ზეგი, ამ დედამიწაზე ცხოვრებისათვის საჭიროა ვიცხოვროთ ღმერთის მითითებით. და მან დაგვიდოს ყველაფერი და როცა ადამიანი ამას გადაუხვევს, გვერდზე გაწევს და შესაბამისად ადამიანს პრეტენზია აქვს, რომ ღმერთს გაეჯიბროს, იგი თვითონ დებს ნორმას ცხოვრების მოწესრიგებისა და წესებისა. ის ყოვლის მომცველი კი არ არის, ბიბლიური კანონი ყოვლის მომცველია ყველა ადამიანისთვის, ყველა, მარტო ებრაელისთვის არა. ესე არ ვთქვათ. მათ რომ ის ეგ არ ნიშნავს იმას, რომ თვითონ დაიტოვონ. მათ ჰქონდათ დავალება, რომ ყველასთვის ემცნოთ ესე. იმიტომ რომ ირგვლივ სახელმწიფოებია, ვინც ღმერთმა ჩამოწერა ესეთი სახელმწიფო მითითება მისცა ესეთი წიგნის თანახმად, რომ გაანადგურე და არ დატოვო, მათ ეს არ გააკეთეს. და მოყვანილი ყო აქ ვინ არ გააკეთა ეგ. რამოდენიმე ტომის წარმოება იმ ტერიტორიის გაწმენდაზე ხელი აიღო რამოდენიმე, თქვა ეფრემი იყო, მან დანი იყო და ასე შემდეგ. ძველ აღთქმაში მსაჯულებში ვისწავლეთ ჩვენ ეს. უფრო მეტი. ეფრემიდან გამომავალმა პიროვნებამ საერთოდ აიჯანყა ხალხი და 10 შტო გაიყვანა ცალკე და სახელმწიფო ორად გაიყო. აი აქ ამ მე7 წიგნში ჩამოთვლილი 154,000 რო არის,
ამოგდებული არის ის ორი, მხოლოდ იმიტომ რომ ეს ორივე წარმართობის მებაირახტრენი იყვნენ. ღმერთმა სიკეთე იმით დაადასტურა, რომ მათაც ტერიტორიაზე, როცა დიადიურვის ხანა დაიწყება, მათაც ექნება ადგილი დედამიწაზე. აი, როგორი მოსიყვარულია ბიბლიური ღმერთი. და არავინ არ იკამათოს იმაზე, რომ ეს ღმერთი სასტიკი არის. ყველაფერს ცდილობს, რომ ყველა გადარჩეს, მაგრამ ადამიანს ძალით ხوار გადაარჩენ. შანსს გაძლევს ყველანაირად. დიადიურვის ხანაში და შანსი დატოვებული აქვს. გარემოზეც იყო ლაპარაკი და გარემო მართლაც ისეთი კატასტროფული უკვე აღარ არის აღარავინ. ეკლესია ატაცებულია. ფაქტობრივად ეკლესია აღარ არის დედამიწაზე. არის ორი კატეგორიის ხალხი. ეს არის იუდაველები და წარმართები. წარმართებში მოიაზრება ყველა ის, ვინც ებრაელი იუდაელი არ არის. ყველა, აბსოლუტურად პლანეტაზე მცხოვრები ადამიანები. მესამე კატეგორიის ადამიანები აღარ არიან. ეკლესია აღარ არის. ეკლესიაში მოიაზრება ყველა ნაციონალური იმის გარეშე, აბსოლუტურად ყველა ერის ადამიანი ეკლესიის წევრი შევიდა და სიტყვა ერთი ეკლესია ეს ატაცებულია. რამდენი და როგორ ეს ციფრი არ არის მოცემული. ამ ორ ადამიანი რო დარჩა, თქვენ წარმოიდგინეთ ბიბლია როგორც ასეთი აღარ არის. ახლა ანტიქრისტე რომ მოის ბიბლიას გაჩერებს. ან კომპიუტერში იქნება ის საკითხები დღეს რო არის, ასე თუ ისე დღეს გვხვდება YouTube-ზე განთავსებული ქრისტიანული ქადაგებები, წიგნები და ასე შემდეგ. ჩვენ გვხვდება დღესდღეობით, საკმარისია ვინმე მოინდომოს და იპოვოს თავისთვის კაი რაღაც და დაუახლოვდეს ღმერთს. ესეთი რაღაცები აღარ იქნება. რა სჭირდება ანტიქრისტეს ახლა შესადარებლად ვიღაცებმა შეადაროს ესა და აღმოაჩინო და დაინახონ რომ ეს ქრისტე კი არა ანტიქრისტია. რომ ეს მოვა ქრისტეს სახელით. იმას კი არ ითქვის რომ ანტიქრისტე ვარო. ანტიქრისტე თვითონ ტერმინი ბერძნში შეიცავს იმას რომ ეს ქრისტეს მიბაძავს ყველაფერში. ამას არ ელოდება დღეს ხალხი მაგალითად ამილენიუმის წარმომადგენლები, კათოლიციზმის და მართლმადიდებლობა უმზადებენ ღმერთს ადგილს, გააქრისტიანონ მსოფლიო და მათი გაგებით უყვა ყველა ხო გაქრისტიანდა. და მე ამ გამზადებულ იმაზე მოვა ქრისტე. და ამიტომ არის რომ ესეთი თეოლოგები განსაკუთრებით ვინც უარყოფს 1000 წლიან ბატონობას ამილენისტები, ყველანაირად მიიღებენ პირველი თეთრი ცხენიზე ამხედრებული მხედარი რო არის. აი ამას გაასაღებენ როგორც ქრისტეთ. და 3 წელიწადნახევარი დაგვარწმუნებენ რომ და ბედნიერება და კარგად ვართ. და მე უცებ იცვლება კარდინალურად მოვლენები. მომენტალურად თანამიმდევრულად ამ 4 ცხენს ნახეთ, სხვადასხვა დანიშნულება აქვს. 3 წელიწადნახევარი მშვიდობაც დამყარდება, ყველაფერი რელიგიური გრიალი იქნება აბსოლუტურად, მაგრამ გააქტიურება მერე და მერე იწყება. მერე და მერე. ესე იგი მოტყუებულია მოსახლეობა. მოტყუებული მოსახლეობის გარკვეული ნაწილი ხვდება, რომ მოტყუებული ვართ. და იწყება ძიება და სწორედ ბიბლია რო იყოს ყველასთვის, მაშინ 144,000 ისრაელისტოდან რა საჭიროა? ამიტომ ის რაც არ გააკეთა ისრაელმა მთელი ისტორიის მანძილზე, აქ ნახეთ რა რთულ ვითარებაში უხდება ამის შესრულება 144,000 12 შტოდან გამოყოფილი იაკობის შვილებიდან, ხომ? ესენი იწყებენ ქადაგებას და როგორ ბიბლია რა აქვთ. აი რა ხდება, ხედავთ? და ვინც ისმენს და მოიქცევა და ბევრი წარმართი მოიქცევა, ამათ სასტიკად უსწორდებიან და იწყება საოცარი დევნა შევიწროება, რომელიც აი აღწერილია მე აპოკალიფსში, ეს ხალხიც როგორ არიან იქ. მაგრამ ხლა დევნა მოგეხსენებათ, მანამდეც იყო ჩანასახში პირველი 300 წელი და ქრისტიანებს ხოცავდნენ, მაგრამ ეს დახოცვა არ იყო მათთვის ტრაგიკული. ეს იყო თვითმიზანი კი არის დამხოცე და 60-ში წავალ. იხოცებოდნენ იმისთვის, რომ ამოწმებდნენ კეთილ ამბავს იესო ქრისტემ, რომ გაიმარჯვა სატანაზე. ამის გამო განრისხებული სატანას დევნის ამას და თავისი ჭკუით თვითონ სასტიკად უსწორდება, იმიტომ რომ ამას თუ მოკლავ არავინ არ გაავრცელებს. მაგრამ ფუჭი იყო სატანის ამბავი. მოკლე ერთი, მოდის მეორე, მოკლა მეორე, ვერ გააწყობა არაფერი. შეიქმნა ისეთი სიტუაცია, რომ ამაზე ხელს ავიღებ და მოდი სახელმწიფო იმას შევაფარებ თავს. ამ ხრივ სწორედ მართლაც ბრჭყალებში სატანამ გაიმარჯვა. უდიდესი მოსახლეობა უმრავლესობა მოსახლეობას მოატყუა. ოფიციალური ეკლესიის დაარსებით ესე მოხდა. აბა გადახედეთ, ოფიციალური კათოლიკური ეკლესია მსოფლიოში, ოფიციალური მართლმადიდებლობა თავისი მოსავლურ-დასავლური რაღაცეებით, ხომ? ჩრდილოეთ და ასე შემდეგ. უდიდესი, აი მთელი მოსახლეობა საქართველოისა მოტყუებულია. მთელი მოსახლეობა კათოლიკური სივრცისა, აქ შედის ყველა ენა, ესპანური, ზედათ იტალიური და ასე შემდეგ, სამხრეთ ამერიკა მოტყუებულია. ხო არის მოტყუებული. ნახეთ, დევნამ არ გაჭრა. ამიტომ მოტყუებული ერი უკვე ვისი რწმენით არის გამსჭოლული და როგორ იტყუებს თავს, ესენი არიან ყველა მორწმუნეები. ვის ელოდებიან ესენი? აქ ყავთ მათ სატანას ყავს თავისი თეოლოგებიც. აი ლიბერალი თეოლოგები სწორედ ეწევიან ბიბლიის ინტერპრეტაციას სატანური თვალსაზრისით, ისე რომ არც იციან. და ბიბლიურ ადგილებს განმარტავენ ისე როგორც ახლა მოგაწოდეს რომ ძალიან ბევრი განმარტავს ის თეთრი ცხენი იესო ქრისტეა. ამ დროს დაკვირვებული მკითხველისთვის, ძალიან კარგი მკითხველისთვის, არა ჭირდება ამას თეოლოგიური განათლება, მიხვდები ის ესე არ არის.
მაგრამ ახლა უკვე მოტყუებული სახელმწიფო რელიგიის მორწმუნე რო გახდა რიგითი, იმას ვერაფერს ვერ გააგები ბნელა მისთვის. ამიტომ დღესდღეობით უმცირესი ნაწილი, რა თქმა უნდა, სატანამ თქვა, რომ ჯანდაბას, უმცირესი ჯანდაბას იყოს ქრისტიანი. ღმერთით იმართება ყველაფერი და თუ ასეთი ტოტალური ხასიათი მიეცა ამას სახელმწიფო რელიგიას, ეს ხომ ღმერთმა დართონება. და უთხრა სატანამ ალბათ, იცი რა, მომენტში უფლება, დევნას მე ხელს ავიღებ და მე გაჩვენებ, აბა რამდენი იქნება შენ მხარეზე. შეინიღბა და აი ესეთი ღმერთის სახელი შეიტანა ოფიციალურ ეკლესიებში და ბევრი მოატყვა, უფრო მეტი წიგნით შეიტანა. აი არ გინდა ამას გამოეყოს ადამიანი, ღმერთი რატო ტოვებს ამას? ნუ იობის პატარა მასშტაბით იობიდან შეიძლება ბევრი რამე გავიგოთ. წიგნი იობი რატომ არის ჩაწერილი? ზე რა ხდება მან? რატო დაუშვა ღმერთმა ესა და უდიდესი ხალხი მოტყუებულია? მაგრამ თუ შეგანებულად ამას ღმერთი აკეთებს, მაშინ დანაშაული რატომ მოგვეკითხება? მაგრამ არა, თუ ღრმად დაუკვირდებით, ესე არ არის. ამიტომ ყველაზე მაგრად მაშინ შემოწმდები შენ, როცა აბსოლუტურად დევნა შეჩერდება, ფიზიკური. ოფიციალურ დონეზე ეკლესია როავა, აქ ხდება მიძინება მთლემარე გონებისა და უფრო მეტი. წიგნი ხო დატოვებულია, ერთადერთი რასაც სატანა ვერ შეეხო მთელი 2000 წლის მანძილზე. აქ იმ კაცრად ამას შენ ვერ შეეხები. სხვა დანარჩენი რაც გინდა გააკეთე. თუ გინდა ეს წიგნი წაიღე, გადააკეთე, მაგრამ ძირითადი ხოდებს რამდენი ხანია? დიადეურის ხანის დროს ეს აღარ იქნება. აღარ იქნება არანაირი ბიბლია. მაგრამ სულიწმინდის აქტიურობა იქნება, იმიტომ რომ საიდან არის ის ხალხი და ბევრი მიიღებს რის ხარჯზე. განმეორდება ის წინასახეები პირველ საუკუნეში რო იყო 300 წლის განმავლობაში, ეს წინასახია რაც უკვე მომავალში აღწერილი აპოკალიფში და რა ტანჯვას განიცდის მორწმუნეები. ჩვენ ახლა რომელი ეპოქაში ვართ? ჩვენი მორწმუნეები არავითარ ტანჯვას არ განიცდიან. ხოლო ტანჯვას არც ჭეშმარიტი ქრისტიანები განიცდიან, უბრალოდ ისინი არიან გადაყრილები. არ არიან ჩაწერილი საზოგადოებაში, ეგ ნამდვილი არის. ჭეშმარიტი ქრისტიანი ვინც არ უნდა იყოს, თუნდაც ღრმა ჯეიმს პაკერის თქვა, რომ იცი მაკარტური, ეგ არ არის დიდი ასოებით ჩაწერილი საზოგადოებაში. ეს ამოვარდნელია იქიდან, ეს ყველა მიცის. კალამიცევი, რეზო ბაქრაძე და თქვენც. ჩვენ ვიმყოფებით აქ, მაგრამ 100% ჩაწერილები არა ვართ. არ გვიღებენ ჩვენ, მაგრამ სახალხოდ კი არ აღიარებენ ამას, არ შეიძლება. ეხლა წარმოიდგინეთ რა მოხდება შემდეგ. ეხლა ჩვენ აი ეს უმცირესობა ხომ უნდა გავხარებოდა ჩვენ რომ სახელმწიფო დონეზე შევიდა და შენ რატო გამოეყავი ამას? რა მაიძულებს ამერიკაში იქნებეს პროტესტანტები თუ კათოლიკები, ევროპა, სხვა ქვეყნებში ასევე მართლმადიდებლები, რამ გვაიძულა რომ ჩვენ სახელმწიფო რელიგიას ვარი უთხარით და გამოვედით? რატო? იმიტომ რომ ჩვენ ერთგული ვართ ღმერთის სიტყვისა, მადლობა მას რომ ეს წიგნი დარჩენილი. ეგ რო არ იყოს, ყველა ვარიანტში ჩვენ სახელმწიფო რელიგიის მორწმუნე წევრები ვიქნებით. ვისაც მიდრეკილება აქვთ და დიდი დოზით ყველას აქვს. საქართველოში ახლა ყველა რომ მორწმუნე არის, ამაზე არც ვიდაოთ რა. პოლიტიკოსები გამოვლენ, მორწმუნეა ნათელაშვილი, მორწმუნეა ბურჯანაძე, მორწმუნეა შატბერაშვილი. მომისმენია მე პირადად მე გუბაზა სულ ყველა. გამოდის და მე ჩვენ მართლმადიდებელი მრევლი ვართ, აცხადებენ. მორწმუნეები არიან, ხედავთ? და დაბნეულები არიან. ესე იგი სახელმწიფოში აღიარებული რელიგიას ესეც აღიარებს და მათ არც სურთ გამოიკულიონ. ამიტომ ვინც გამოეყოფა ამას, იგი დევნილია. სახელმწიფო რელიგიიდან გამოყოფილი ადამიანი ათვალწუნებულია ყველა იმის მიმართ. ხა ნათელაშვილი ჩვენ მოგვისმენს? შატბერაშვილი მოგვისმენს? ბურჯანაძე, მიშა სააკაშვილი, ბიძინა, შიოლაშვილი გამორიცხულია. და ხო ვართ გადაყრილები, მაგრამ სუბუქი ფორმა არის ეს. და რა მადლიერია ღმერთი რომ მიუხედავად იმისა რომ ტანჯვა არ არის ფიზიკური და არც შიმშილობა არ არის, ჩვენში დაუშვა ისეთი რამე რომ აბა აი ახლა გაითვალისწინა ეპოქა და გაითვალისწინა ჩვენ სუსტები არ ვართ, თორემ მოგვათავსებდა მე პირადად მომათავსებდა დიადეურის ხანის დროს ქრისტიანს და იქ მე რომ მივიღებდი ქრისტიანობას ვერც გაუძლებდი, შეიძლება არც მიმეღო. ხედავთ რა ეპოქაში მომათავსა? მეყოთ აქ მაძლიერებს და აქიდან მე ამ ეპოქიდან უნდა გავიდე იქით. აი ამას რო ვკითხულობ, მოდი და არ აღივსო სიყვარულით, რომ მადლობა, შენ იცი როდის უნდა გავჩენილიყავი, რომელი ეპოქიდან უნდა მეღიარებინე შენ. მან ეს გაითვალისწინა, რამხელა გულმოწყალია იცით ღმერთი? ეს ღმერთის თვისებებში რომ შევიჭრები და სხვადასხვა იმედ რომ მაოცებს ვიბნევი რა, აი და ვიკარგები. ვინ შეიმეცნებს ამას? ნეტა არის კაცი ვინმე თქვას რომ დაახასიათოს ესა 100%-ით. ადამიანის დახასიათება უჭირს ძალიან ბევრს, მაინც ტყუდება. ისე ინიღბებიან ადამიანები, რომ ჩვენ ვახასიათებთ კარგად, თურმე არის გველაძუა. ღმერთს ვინმე დაახასიათებს, თუ მან გამოვლინება არ მოახდინა ჩვენზე და ამ გამოვლენების მოხდენის შედეგადაც კი, რომ გამოვლინება მაშინაც კი ჩვენ ბევრ რამეს არ ვიღებთ. ამიტომ ღმერთი ძალიან მოსიყვარულია და მიაქციეთ ყურადღება მოვლენები, ახლა პროექტი როგორ ვითარდება. ესე იგი, ჩვენ მოვედით ისეთ ეპოქაში, რომ
ღმერთმა გაითვალისწინა, აი ამ ეპოქიდან უნდა მოხვიდე ჩემთან. თუ დასაშვები იქნებოდა გაჩენა ჩემი პირველი საუკუნიდან ქრისტიანობა, იქ გამაჩენდა. გაითვალისწინა, ის ხო წინდაწინ ხედება, რომელი კუთხიდან უფრო მივიღებ მერწმენას. რომელი ეპოქიდან. ხო ზუსტი არის. და არ გამაჩინა მაგალითად 30-იან წლების სტალინის პერიოდში. არ გამაჩინა. მაგაზე ვფიქრობდი მე დიდხანს და კიდევ გამაოცა ღმერთის მოსიყვარულებამ. რა ზუსტად იცის, როდის უნდა მოვიდე, როდის უნდა დავიბადო, რომელ ქვეყანაში უნდა ვიყო. არც იმაში შემწთარა რომ მე დავიბადე საქართველოში და საბჭოთა კავშირში. არანაირად არ ცდება. და საიდანაც მოვედი მეუბნება, გაგაჩინა აქედან მოდი ჩემთან. და არ დაიწყო ახლა პირველ საუკუნეში ყოფილიყავი რომ დამენახე, რა კარგი იქნებოდა პირველ საუკუნეში იესოსთან გვერდზე ვიქნებოდი. რა შეცდა, როცა ლაპარაკია პირადურზე, აი სუბიექტივზე, ჩემზე, ამ თქვენზე რომ დააყენოთ ეგ საკითხი. სატანაც ცდილობს შემოიტანოს ჩვენში და ტვინი აგვირიოს. აგვირიოს იმ გაგებით, გამიგეთ რომ რაღაცნაირად დაგვაშოროს ღმერთს. მიეღწევთ ყურადღება დღევანდელი ეპოქას საიტკენ არის და რას ამზადებს. სწორედ იმას, რა ზუსტად არის კომპოზიციურად, რომ ბეჭედის პირველი ბეჭედის ახსნა, რომელიც ვერავინ ვერ ახსნეს ამას. და თუ არა კრავი, მაცხო არის და შემოდის. ახლა რას ხედავს იოანე? დაინახა მან თეთრი ცხენი და მხედარი მშვილდით. აი მოჩვენებითი სიმშვიდე, გამიგეთ, ძალაუფლება ცხენაზე, ამის სიმბოლო არის თეთრი, სისპეტაკისა და ესეთი მშვიდობისა და იმის სიმბოლოა. მაგრამ ეს ანტიქრისტია, რომელიც თამაშობს ქრისტეობანას. თავის თავში ეგ განასახიერებს ქრისტეს მიმბაძველია და არა ბუნებით ქრისტე. და მოტყუდება მოსახლეობა. მოტყუებული მოსახლეობას ბუნებრივია შურისძიება უნდა მოყვეს და ანტიქრისტე სახეები აქვს რამოდენიმე და ერთ-ერთი სახე ვითომ ქრისტეს სახეა. იმის გამო რომ შენ ქრისტე გინდო და შურს ძიებს ჩვენზე, კაცობრიობაზე და მოაყოლებს მეორე ცხენი, ომი, მესამე სიმბოლო ესე იგი წითელი ცხენი, ყორანი შავი ცხენი, ფერფლი იგივე მწვანე, ორიგინალში მწვანე არის გითხარით აგიხსენით, სიკვდილი. და დედამიწას უსწორდება სასტიკად. უსწორდება. და ვის უსწორდება, იცით? აი დღევანდელი პლანეტა რა არის? მორწმუნე პლანეტაა დღეს. გაერთიანდნენ, შეთანხმდნენ ფერი უცვალეს იესო ქრისტეს. იესო ქრისტე ჩააჯინეს მუსულმანებმაც, ბუდისტებმაც, ჩასვეს ეგა. უპიროვნო და შერიგდნენ. აქედან ეკუმენიზმი, აღარ არის კონფლიქტი კათოლიციზმსა და თქვათ მუსულმანობას შორის. ერთად ლოცულობს პაპი მუსულმანებთან. ისეც აღიარებს იესო ქრისტეს, ესეც აღიარებს მუჰამედს. ხო არის ეგა? და საბოლოო ჯამში უპიროვნო ღმერთის წარმოადგენლები არიან მუჰამედიც, იესო ქრისტეს შემუშავდა ის რომ იესო ქრისტე ჩამოერთვა ღმერთის სტატუსი და ერთ-ერთი წინასწარმეტყველი იყო. და საერთოდ ყველა ამ წინასწარმეტყველს ერთი ღმერთი ყავთ. ერთი ღმერთის ამღიარებელი პლანეტა ჩვენ წინ არის. ხდებით? ამიტომ ეს ხომ ძალიან ძლიერი შურისძიება იქნება. ვთქვათ, განსაკუთრებით სასტიკად რატო უსწორდებიან მაგ ჩანასახში ქრისტიანებს. აი ეს ქრისტიანები, რომლებიც დარჩებიან, უბრალოდ მაშინ ქრისტიანები არ იქნებიან, ვინც დაიწყება ფიქრს ამაზე და ღმერთი ხო არ მიატოვებს მაგ ხალხსაც, იმიტომ რომ დააკვირდით, ვინ დაიწყებს ქადაგებას ისრაელის ყველა შტოს 12-ვე შტოს წარმომადგენელი რიცხვით 154,000 კაცი. ხუმრობ დღეს სოფლიოში 154,000 ევანგელისტი თუ არის. მე არ ამგონია, მე თვითზე მაგ ჩამოსათვლელი. დღეს სოფლიოში ევანგელიზაციას 154,000 კაცი არ ეწევა. ევანგელიას ბიბლიურ ქრისტიანული ევანგელისტური, აი რაც არის პავლესებური გაგებით. ასეთი 154,000 ნამდვილად არ არის. ეს შემიძლია გამოცხადო. აი ვინ არის, ვინ ეწევა და დააკვირდით, დიდი ციფრი ეს, საკმარისია. 154,000 და როგორი ბეჭედ დასმულები არიან და იწყებენ ამას როგორ იცი, ვახ სად ვიყავით რა დრო გაუშვით ხელიდან. ხო ეს ხალხი გაბანტული რო არის 12 შტო, ღმერთმა იცის ვინ სად არის გაფანტული და ვინ სად არის. ის მოაგროვებს. ჩვენი გადასახეიდან ვიძახდეს რანაირად როდის დაიკარგა სად არის, აბა ღმერთმა იცის ეგა. შემონახულია ყველგან. კი არ გამქრალან. არავინ არსად არ გამქრალა. და შტოც არსებობს, გენოლოგიაც ღმერთში ყველაფერი არის. ღმერთში არის ყველაფერი აბსოლუტურად. ღმერთიდან არის ყველაფერი გამოვლენილი და შექმნილი და მისი სიტყვით არის შეჩერებული, გაჩერებული და როცა დაჭიდება გაუშვებს ამას. როცა გროვდება ძალიან ნეგატივიზმი, მაშინ ხდება შეშვება ამისა. თორე თვითონ კი არ გადამოაფრქვეს მრისხანებას. არა, ჩვენ ვამზადებთ ამისათვის, კაცობრიობის წარმართული პლანეტა ამზადებს აი იმისთვის სამყაროს რაც აღწერილია აპოკალიფსის ამ წიგნში, მე-6-დან მე-18-ს ჩათვლით, მე-19-ს ნახევარიც კი. აი ეს სურათები თანამიმდევრულად მიგვითითებს რა ელოდება დედამიწას და სანუგეშებელი არის მარტო ქრისტიანებისთვის. იყო ქრისტიანი, ეს წიგნი კი არ გაშინებს, უდიდესი სიმშვიდე და ნუგეში შემოაქვს.
ასე რომ ძალიან ბევრი სექტებმა ეს წიგნი იმიტომ აღარ აიღეს საქადაგებლად, რომ თითქოს და მოსახლეობის დაშინებას უწყობდეს ხელს. და ქადაგება აი ამ წიგნზე ფაქტურად არ არსებობს. ქართული სივრცე არც მოვიდოდ, ანუ მაგალითად. ლაპარაკი არის ქრისტიანული ევროპა, ამერიკა. ეს იგნორირებულია და უამრავ ბიბლიოთეკებში ჭეშმარიტი წიგნი იპოვა ამის ექსხატოლოგიაზე, გაგიჭირდებათ. უამრავი ზღაპრები კი არის. მე ხომ გითხარით, უამრავი ზღაპრებიდან ძლივს პოულობთ ნორმალურ იმას და ყოფილა დამალულები არიან, აი დამალეს ეს. სატანა აკეთებს ამას. და ამისთვის ემზადება პლანეტა. არსში ესია, მაგრამ ეხლა რა ჩანს ზედაპირზე? ზედაპირზე ჩანს პროგრესი, კარგი. მოკლედ, ცათა სასუფეველი მიწაზე სრულდება და რაღა საჭირო 1000 წლიანი მართლობა, ხომ? გასაგებია ამილენისტების შეხედულება, საიდან ამოდიან, ასევე პოსტმილენისტები და ასე შემდეგ. მე ცალკეული იმეებით შიგადაშიგ შევეხები ამას, რომ რაღაცნაირი წარმოდგენა შევიქმნა ჩვენ და ჩვენ თავში ქაოსი არ იყოს, ბიბლიური ქაოსი არ უნდა იყოს, მორწმუნის თავში უნდა იყოს თანამიმდევრული დალაგებული წარმოდგენები ბიბლიაზე დაყრდნობით, რომ შენი რწმენა არის არა ქაოტური, არამედ აი ლოგიკური ოპერაციას დაქვემდებარებული და სწორი რეალისტური. ქაოსი არ უნდა ქონდეს თავში. მოვაწესრიგოთ თავში ჩვენი რწმენის შესაბამისი სუბიექტო ობიექტი, რომელიც არის ხომ ობიექტი ბიბლიაში განფენილი მთელი ამბები, სუბიექტი ღმერთი. ისე რა აზრი აქვს რწმენას? ის რწმენა რაც დღეს საქართველოშია, ამ რწმენით არავინ არ შევა 60-ში, გამორიცხულია. 60-ში კი არა, რა ვიცი, ეგენი საერთოდ ჯოჯოხით კიდე კარგი არის, კიდე რაღაცა შეიძლება ეს მეტაფორულად რო თქვა, სადღაც უარეს მდგომარეობაში ამოყონ თავი. დანტესებული გავიგეთ ჯოჯოხითის სადღაც მეცხრე სკნელში იქნებიან, ხომ? უბრალოდ უარეს მდგომარეობაში. ასე რომ ეს რწმენა არ არის, მეგობრებო. ნახეთ როგორ მუშაობს სატანა, მას მერე როდესაც დევნამ ვერაფერი ვერ გაიტანა მასშტაბები, მაგრამ მაინც გრძელდება. შეცვალა. და ღმერთისგან თანხმობა მიიღო. აბა, ეხლა ეუბნება, შევამოწმოთ. ხო არის ბიბლია, ნახეთ, შენკენ იქნება ბევრი თუ ჩემკენ. დართონება ღმერთმა. და სწორიც არის, როგორც დართონება იობთან ეს ჩაეტარებინა, რაც ჩაატარა. და აქაც ნახეთ ღმერთის ჭეშმარიტ ფაქტურად სატანა ჭეშმარიტ ქრისტიანების ხელს უწყობს ღმერთთან მისასვლელად. ჭეშმარიტ ტესტი. აბა ვინ იქნება ნამდვილი ღმერთის მოსიყვარული? პირველ 300 წელი ყველა ვინც გარდაიცვალა დაამტკიცეს ცოცხალი ღმერთის სიყვარული. სიყვარულს ეწირებოდნენ ისინი, მაგრამ სიყვარულში ბრუნდებოდნენ. დღეს როგორ გავიგოთ ეს? ამ ეტაპზე ვერ გავიგებ. ამიტომ უნდა მოხდეს ერთგვარი ტესტი და შემოწმება. მაგრამ ის ჭეშმარიტი მცირე რაოდენობით გაფანტული ქრისტიანები, რომელიც ამ დიადი ურვის ხანას წინ უსწრებს, სწორედ ატაცება. ესენი ატაცებულები იქნებიან და ეკლესია აღარ ფიგურირებს დედამიწაზე. ეკლესია ესე იგი ჭეშმარიტი ღმერთის ამღიარებლები, სხვადასხვა კუთხეში პლანეტის მიმობნეული, რომელსაც ქვია ეკლესია. გამოყოფილი წუთის სოფლიდან გამორჩეულს ნიშნავს დაძახებულები. წუთის სოფლიდან გამოხმობილები არის სიტყვა ეკლესია ქართულად. ეს ბერძნული სიტყვა არის, ხომ? ცერკოვი აღარ იქნება და ამას გამოცხადებაში ვერ ხვდებით სიტყვა ეკლესიას. ვხედავთ, რომ ის 24 უხუცესი პრესვიტერი ეკლესიის განსახიერება არის. და რა კარგ მდგომარეობაში არიან. იოანე მეს ნახა. ორა მაგარი ნუგეში იქნებოდა იოანესთვის, სად გადასახლებაში რამძიმე უწევს ამ კაც მუშაობა. და მე ნახეთ როგორი მოწყალება, ცოტა ხნის მერე იმპერატორი იცოლება მეორე იმპერატორად, ბრუნდება გადასახლებიდან ამ საშინელი მდგომარეობიდან იოანე და აგრძელებს ისევ თავის მოღვაწეობას ეფესოს ეკლესიაში და იქვე გარდაიცვალა და იქვეა დასაფლავებული დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე. ნახეთ ღმერთმა რა კარგი ის გაუკეთა იოანეს და რა ბედნიერი კაცი იყო ეს, როგორ შეუმსუბუქა ყოფნა აი კუნძულზე. ეს ისედაც კარგი მორწმუნე იყო, უსაყვარლესი მოწაფე, რომელიც ბუნებრივი სიკვდილით მოკვდა და მან ფიზიკური კუდომით არ დაამოწმა ღმერთის სიყვარული. სამაგრო ტანჯვით ხილულ სამყაროში, ტანჯვით, კატორღით დაასაბუთა და დაამოწმა ღმერთის სიყვარული. და ასრულდა იესოს მითითება, რომ შენ ბუნებრივი სიკვდილით მოკვდებიო. ესე იგი, ბუნებრივი სიკვდილი გულისხმობს ენტროპი, ბოლოს მანდ მივა და ჩამოვა. ამის შედეგად გადადის მარადისობაში. იოანემ წინ და წინ ნახა, სად ელოდებოდა მას ადგილი. ეს არის უბედნიერესი კაცი ამ მხრივ. ჩვენ ხომ ეს არ გვენახია, ჩვენ ახლა იოანეს რწმენად რომ ქრისტიანი ვართ და შევდივართ მაგ ოჯახში, აბსოლუტურად იდენტიფიკაციით გვიმოწმებს იოანე რეალობას და რწმენა ჩემი აქაჩანს რომ მე მჯერა იოანეს გამოცხადება, რომ ეს წერილი ჩემთვის არის განკუთვნილი. ნახა მან, გადმომცა მე და რა საჭიროა მე ვნახო. მაშინ ღმერთი ამასაც გააკეთებდა. რწმენა აქ მოწმდება ჩემი. და თუ ახლა მანდ ამაც ხელი ჩამაყოფინე და გიწამებ, ნეტარი აღარ ვიქნები, მე ნეტარ არიან ისინი, ვისაც
ხელი არ ჩაუყია ჩემშივე თომასას ეუბნება ხომ. ასე რომ სარწმუნო არის ჩვენთვის ეს და ქრისტიანისთვის საშიშროებას კი არ წარმოადგენს ეს წიგნი და უიმე რა მოხდება და ბეჭდები აიხევა და ისენი კითხვაც რო დაისვა. ჩვენ ამას არ მოვესწრები და ძალიან დიდი ნუგეშია და ჩვენ ესეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ ჩვენი ქრისტიანობა, ჯერ ერთი სირცხვილი ჩვენ ქრისტიანობას იცით, მაინც ეშინიათ ქრისტიანებს. ლაპარაკისაც კი ეშინიათ, მიუხედავად იმისა, რომ ისეთი პირობებია შექმნილი ღმერთიდან დაშვებული, რომ რო ილაპარაკო თამამად, არავინ ტყავს არ გაგაძრობს ამაზე. უბრალოდ დაგცინებენ. და ჩვენ რიშიში გვაქვს, იცი, არ დაგცინონ, ყორუთ არ ჩავთვალოთ, ბნელი არ ვიყოთ, ჩამორჩენილი არ ვიყოთ, გოიმი ხარ, ბიჭო, შენ ისა ხარ, შენ ისეთი ვიღაცა ეგეც დაცინვა, რომ შენ ისეთი ქრისტიანი ხარ, როგორც მე ჩინეთის იმპერატორი. ნახე, ეს დაცინვა, დამცინა მან. და აი ამ დაცინვას თუ ავყვები მე და დავკომპლექსდები, ესე იგი რა არის? არა, მე დავამოწმებ ამას სიყვარულით. და თავისებური მსუბუქი საჯელი იყო ეს დაცინვა. და აბა გადახედეთ იმ ხალხმა რა გადაიტანა და რას გადაიტანს ის ხალხი, როცა წავიკითხე მე, მადლობა ღმერთო რომ მაგ ეპოქაში არ დავიბადე. იმიტომ რომ თუ ეს მიდრეკილება მაგ ღმერთის სიყვარულისაგან ამ ტანჯვით, მე კი არ ავიღებდი ხელს ამაზე. სად ეხლა ტანჯვით რომ ადასტურებ ამას და საშინელი ყუდომით და სად ლანძღვაგინები არის მარტო შენი დასჯა. რომელი უფრო ის არის? ნახეთ ღმერთმა სად ჩამაგდო? აქაც თქვათ ჩვენ ქრისტიანები ვიტანჯებით, მასხრად გვიგდებენ, არ ცხოვრობთ ფუფუნებაში, ყველანაირად დაწუნებული ვართ, გვაიძულებენ ჩათრევას, შემოგტენენ სკოლები, სასწავლებლები, სამსახურები, ხელფასები, ნელ-ნელა ჩვენს ფსკერზე მივდივართ, ეკონომიკური და სოციალური გაგებით, ყველანაირად. თუ შენ ამაზე ხელს აიღებ, ისევ გადასკუპტები სატანის სფეროში. ახლა ეს ტანჯვა შეედრება იმ ტანჯვას. შეედრება რაც გაიარა ეკლესიის ისტორიაში იმ ხალხმა და მერე რაც ელოდება მომავალში იმ ქრისტიანებს ვინც ღმერთს იწამებს. ევანგელისტები ახლა ხო წარმართები არიან ძირითადად. აქ-იქ მარტო ებრაელი, იშვიათი ებრაელი ევანგელისტი, იშვიათი, მე ფაქტობრივად თითქმის მაგ ჩამოსათვლელი. ძირითადად წარმართები არიან ევანგელისტები. ვინც ჩამოთვალა ეს იგივე გარდაცვლილი ბილიგრემი, მაგი, შემდეგ ახლა ხან გარდაიცვალა სპრაული, ჯეიმს პაკერი, ეს ხალხი, უორენ უილსბი, მაკდონალდი გარდაცვლილია, მოხუცებულები არიან ეს 93 წლის. ესენი სულ ყველა, ვინ არიან მეგობრებო, გადახედეთ, რა ხალხია ესენი? ეს ხალხი არის მართლაც ქრისტიანები ჭეშმარიტი გაგებით გამიგეთ, რომლებიც ჩვენ ბიბლიურ ჭეშმარიტებას გვაზიარებენ და ამ ეპოქაში ახლა 21 საუკუნის ეპოქა, რომელიც გრიალებს, ეს ხალხიც მივიწყებულია. დარზემით უფრო რომელიმე მსახიობს და ასაფლავებენ, აგუგუნდება მთელი მსოფლიო, მაგრამ სპრაული და ბილიგრემი ისე გავიდა, მსოფლიოს ქრისტიანობას ერთ არიციან, როდის გარდაიცვალა. ხომ თუ ენციკლოპედიაში არ ჩაიხედეს. სპერჯენზე წარმოდგენა არ აქვს ძალიან ბევრს. საერთოდ არავის. იყო ქრისტიანი და სპერჯენს არ იცნობდეს, სპრაულს, უესლის, მთელი რიგი იმეებს ხომ რო გაყვებით. რა ვიცი რა ქრისტიანი ხარ? ესე ქრისტიანი ეკლესიის წევრი, მოჯახის წევრი, არ უნდა იცოდე ძმებს, დეებს, არ უნდა იცნობდე გვარით სახელით რა გააკეთეს შენამდე, შენ ვინა ხარ? აბა იმ ოჯახში როგორ მიიღებენ? აუცილებლად ჩვენ ამიტომ ქრისტიანები ყოველთვის ცდილობენ გაიცნონ ქრისტიანი ძმები, დები, ცხოვრების რა წესი ქონდათ, როგორ იყვნენ, რა განიცადეს მათ, რა გადაიტანეს. და ამ აპოკალიფს რო ვკითხულობთ ჩვენ გამოცხადებას, ნუგეშის მცემელი რატომ არის ეს წიგნი? ჩვენ ქრისტიანები, ამჟამინდელი ქრისტიანები, ნახე რა საგვარია ღმერთმა რა, ჩვენი ძმები რას გააკეთებენ იქ ისრაელის 144 დედა რას გადაიტანენ. და აქედან თანაუგრძნობთ ჩვენ მას. ღმერთო მიხედავს მაგას. მათ ესეთი ხვედრი ერგოთ, ღმერთმა იცის ეგ. მე ამ გადასახედიდან ვარ ესეთი და უნებრივად ყველა ქრისტიანი მოყოლებული პირველი საუკუნიდან აუცილებლად უნდა იტანჯებოდეს სხვადასხვა ფორმით. აუცილებლად. ქრისტიანი რომელიც არ იტანჯება, ესე იგი ის ან დათასასუფელოშია უკვე, ან კიდე რაღაცაშია საქმე. და დღევანდელ წარმართულ სამყაროში, ქრისტიანობაში, იცით რა არის კომფორტაბელური ცხოვრება არის? აი ეს მისიონერები, ყველა წარმართი არის. არც ერთი არ არის ებრაელი. აი სპრაული, მაკარტური, არ არიან ესენი ებრაელები, ირლანდიელები, გერმანელები, ანგლოსაქსონური წარმომავლობის არიან, არც უესლი არის ებრაელი. მოკლედ ებრაული წიაღიდან გამოსულები ესენი არ არიან, მაგრამ ქრისტიანობის პირველი გამომტანი ებრაელები არიან. მე რატომღაც შეჩერდა. ებრაელებმა გადასცეს წარმართებს და ამ წარმართებმა ებრაელების ქრისტიანობა ისე გაიხარეს, ესენი ძმები იყვნენ, ამ ეკლესიის წევრები იყვნენ, ებრაელებიც და წარმართებიც. ესენი ატაცებული იქნება დიადიურის ხანის წინ. არ მოესწრებიან. და ახლა ჩვენ აქიდანვე ვსწავლობთ, რა მოელოდება იმას, ვინც გაქრისტიანებას დაიწყებს. არ შეიძლება მას არ თანაუგრძნო წარმოსახვით. დედა რას გადაიტანეს, ისევე როგორც რა გადაიტანეს პოლიკარპები, მოციქულებმა, რა გადაიტანეს. ჩვენ კიდე ამ ეპოქიდან
სირცხვილი თუცა ვიწვევოდეთ, რომ ჩვენ თავს ქრისტიანს უწოდებთ და პატარა რაღაცაზე ისე ვართ გაღიზიანებული, როგორ მაკადრე, რატო არ შემაქე, რანძღავ, თათხავ. კაცო, გაილანძღეთ მხოლოდ ქრისტეს სიყვარულის გამო. თუ ამასთან თქვენ ახარ და ილანძღებით, რა პრობლემაა ეგა? თუ გაილანძღებით მხოლოდ წუთისოფლი ღირსიც ყოფილ ხართ, მაგრამ ქრისტიანული რწმენისა გამო, საუბრისა გამო თუ ან ნათესავი გაგალანძღავს, ან ესე იჭორებს, ან რაღაცა დაგამცირებს, ბოლოს შეიძლება მუშტიც გითავაზოს. რა მოხდა მერე? ისეთ კანონები არის იმ მუშტის მოთავაზე, ტიპი შეიძლება დაიჭირონ. ასეთ ეპოქაში ვარ და მიუხედავად ამისა, როგორი თავშეკავება არის ევანგელიზაციის საკითხში. როგორი თავშეკავება? ვერ ბედავენ თვით ამერიკაშიც უკვე. რატომაც ცხვენიათ, კომპლექსიათ, არ არიან რწმენით გამსჭვალულები. უფრო კომფორტაბელური ქრისტიანობა მიიღეს ეპოქის შესატყვისი და გადაკეთება დაიწყეს ცოცხალი სიტყვისა. მოარგეს, შეაგუეს თანამედროვე კომფორტაბელურ ცხოვრებას და ასე მივიღეთ ჩვენ ქრისტიანი პასტორები, გამდიდრებულები. მსოფლიოში ძალიან ბევრი მდიდარი პასტორები არის. მართლმადიდებლობაზე ხმას არ ამოიღებთ, იმ თავით ეცით ყველა მაგრათ არის და კათოლიკებზე. ნახეთ რა ხდება? და ახლა შევადაროთ ისინი ვინ იყვნენ. და შესაბამისად, აქაც დარწმუნებული ვარ პლანეტაზე დღეს 21 საუკუნეში იქნებიან ქრისტიანები და ჭეშმარიტ ეს ქრისტე მიცის. ერთი კი ვიცი რომ იყო ქრისტიანი და იყო ახლა დაფუყული, გცვენოდეს ამის ლაპარაკის ტელევიზიიდან, რადიოდან და ამას დაკომპლექსებული იძახდე და თან გეუბნებდით არ თქვა რა, ამაზე არაფერი არ თქვა რა. მე მახსოვს ერთ-ერთ ინტერვიუზე ერთი პიროვნება მეუბნება არ თქვა თორა ქრისტიანები რომ მუთხარი შენ რაც გინდა ისა თქვე მაგრამ მე თავი დამანებე კითხვაზე და ასმულ კითხვაზე მე გავცემ პასუხს მეთქი როგორ იმას ეშინო და ოღონდ მიიღწია უცხოეთში ცხოვრებისათვის და არ თქვა რომ ესა ვარ როგორ არ თქვა ის რაც ვარ აბა ის თქვა რაც არა ვარ რაც ვარ ესა ვარ გინდა მიმიღე გინდა არ მიმიღე მე რასაც ვლაპარაკობ წმენით ვლაპარაკობ სიყვარული და უბრალოებით ახლა ის ვილაპარაკო შენ რაც გინდა იმის გამო რომ თუ ამას ვილაპარაკე ვაიმე აღარ მიმიშვებენ მე დევნილი რა მოხდა მე ღმერთთან მინდა დავრჩე და არა რაღაც სიზულელეებთან და ესეთი გაგება ბევრს აქვს არ თქვათ ეს რიცხვილია რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა იქნება თქვათ მუსულმანებისთვის შეროეს ილაპარაკო მე რა ვქნა მე ესე იგი მე არ ვილაპარაკო ეს რას ნიშნავს ჩემი უფლებები სადღაა ამიტომ თუ მეძლევა საშუალება რატო არ ვილაპარაკებ და მოდი არ მალაპარაკო გამორთე მიკროფონი ეს უფრო ჯობია ვიდრე მეუნები შენ ილაპარაკე ჩემი ნების შესატყვისი რათა შენ ტელევიზიაში შენ ხოხორიკა თავი გამოჩდეს და ნათესავებმა ტაში დაგიკრას რა ჯობია მეგობრებო ვიყოთ გადაყრილები და სხვათა შორის პარადოქსაზე რომ პავლესთან იმდენი სიტყვებია იმდენი მეტი რო არ შეიძლება რა უძლურებაშია ძალო ესე იგი რაც უფრო სუსტები უფრო ძლიერდები ეს ხო პარადოქსია ხებავთ როგორი აზრი არის ამაში ჩადებული და ამ ტექსტებზე როცა მუშაობს ადამიანები აი აქ აწყდება დაბრკოლებას და იტყვის წინააღმდეგობა ბიბლიაში აი ერთი მეორეს გამორიცხავს და პარადოქსალური აზროვნებას უჩვეველი ცნობიერება აღიქვამს ამას როგორც წინააღმდეგობას არ გაგიკვირდეთ ამას წინა ერთვის უკან ჩვენო ახლობელმაც მე წინააღმდეგობაში მამხილა თითქოს და წინააღმდეგობას ვიძახ ერთგან ამას მეორედან იმას ვიძახი იქ ნაცებს ვაქებ და ვადებ აქ ვაშინებ ნახეთ მაგანაც ეგ ვერ დაინახა და დავანახებ თუ უნდა მომაპყროს ყური და ვაჩვენებ და მიხვდება ახლა კაცი რომ ამას იტყვის მაგას დამაჯერებთ რომ ბიბლიაში ყველაფერი გაიგო აგერ ცოცხალი ადამიანი ვარ და ვღეჭავ ყველაფერს კითხვებზე პასუხობ დაწვრილმანებულად გადმოცემ და შენ ახლა ბიბლიური იმეებში ესე იგი იქ სადღაც იტყუები შენ ამიტომ ნახეთ რა გააკეთებინა სატანამ ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ როდესაც ჩვენ რწმენაზე ვლაპარაკობთ ჩვენი წვენი საფუძველი რა არის ჩვენ წვენი საფუძველი საიდან ამოვდივართ გადაკეთებული რა ჯანდაბათ მინდა ხომ სახელმწიფო მოწყობა იმიტომ გვინდა სახელმწიფო ეს ღმერთმა მის საფუძველი ჩაუყარა სახელმწიფოს ღმერთმა მეცხრე თავის შესაქმედან ასია ხო ეს პირველი აღთმა დაიდო კიდოვნიდან გამოდის უკვე ნოე გასაგებია აქ ეყრება საფუძველი და ღმერთის მითითებით თუ სახელმწიფო ვერ ავაშენეთ ჩვენ მაშინ დაგვექცევა თავზე ყველაფერი ამიტომ ღმერთის ძირითადი კანონის გამტარებელი რო არის სახელმწიფოს წარჩინებული ხელმძღვანელი ეს ყველასთვის თანაბრად მიდის და ყველა კარგად გრძნობს თავს ესე ყველა მდიდარი კი არ იქნება კარგად გრძნობა სხვა არის და მდიდარი სხვა რამეა დიფერენცირება ამდენად სოლომონის პერიოდში გარკვეულ ეტაპზე მართლაც მიაღწია ისრაელმა ეგრეთ წოდებულ ოქროს ხანას დაისაკუთრა მშვიდობა და ყველა მართლა კარგად იყო და აღწერილია რომ ყველა ლეღვის ქვეშ და იმაში ცხოვრობდა ესე იგი ძალიან კარგ პირობებში იყო თითქმის ყველა ხო სოლომონი ούτε არავინ არ ცხოვრობდა და არც იყო ამის მოთხოვნილება როცა მე კარგად ვარ თავარი მე კარგად ვიყო რა თქმა უნდა შენი მილიარდები შენ იყავი მილიარდელი მე კარგად ვარ და არანაირად არ სურვია მოკლედ
კარგად ყოფნას მიველთვით ჩვენ, ხომ? თავარი ეგ არის. და არა მილიარდერობას. აი ესეთი ცხოვრება რომ მოვაწყოთ ჩვენ სახელმწიფო, უნდა მივდიოთ ღმერთის ჩაყრილ საფუძველს. და ყველაფერი მოცემულია. აი კონსტიტუცია ჩვენი უნდა ამოდიოდეს მანდედან, ძირითადი კანონი საზოგადოების მარეგულირებელი. ძირითადი 10 მცნები ასე დაწვრილებული, გავრცობილი მოწოდებული არის უკვე ლევიტელებში და მეორე ჯულის კანონში. ვინც ამასთან შედარებით ახლოს მევიდა და სახელმწიფო მოაწყო ამის საფუძველზე, ასე თუ ისე გაიმართა ქვეყანა. მაგრამ დიდხანს ხო არ იქნება ეს? დიდხანს ისრაელი სოლომონის სამეფო არ იყო. და თაობა მოდის და უკვე რაღაცები არ მოწონს. ხვდებით სატანის აქტიურობა სადა ჩანს, სატანა ხო დაბორკილი არ არის. არანაირად არ არის დაბორკილი, ხო? მართალია კათოლიკებს კი დაუბორკიათ და მთელი რიგი ვიღაცებს და მართლმადიდებლებს დაბორკილია. ესე არ იძახიან, თორე ეგრე ჩანს. შესაბამისი თეოლოგიურ წიგნებს კითხულობენ და იმით სარგებლობენ და მარტივ კითხვას არ სვამენ. თუ დაბორკილია, მაშინ იესო ქრისტე მერე ვის აუშვებს, იქიდან მე ვერ გავიგე. გახსოვთ აპოკალიფსში დაიბორკება და მერე აუშვებს. თუ დაბორკილია, დაბორკვა რაღაც უნდა. არანაირად. ნახეთ ტექსტზე რა წარმოდგენა აქვს. ზერელე და რაღაცნაირად ესეთი დისკრეტული აღქმა არის ბიბლისა, ამას სატანა აკეთებს. და იყენებს ეგრეთ წოდებულ განათლებულ ხალხს. ამიტომ განათლებულობა არ ნიშნავს, რომ ჭეშმარიტების მატარებელია. ჭეშმარიტება სხვა რამეა, განათლებულობა სხვა რამეა. თუ განათლებულობა ამავე დროს ჭეშმარიტებისმა მაგას რა ჯობია. ესეთი რამე იშვიათია და კარგია. მაგრამ განათლებული ბევრი მინახია და არის ახლაც, მაგრამ ჭეშმარიტებას არ აფრქვევს. განათლებული იყო ლენინი, არ იყო ჭეშმარიტი, მარქსი, რომელეთი ჩამოთვალო. ხო, სტალინი, ესენი არ იყვნენ გაუნათლებლები, მაგრამ არც ერთი ჭეშმარიტების მატარებელი არ იყო. ფარისევლები რელიგიური განათლებულობის წიაღში დაიბადნენ და გაიზარდნენ. პავლე განათლებული იყო. ეს განათლებულესი კაცი იყო რელიგიური თვალსაზრისითაც, მაგრამ მისი რწმენა ჭეშმარიტებასთან არ იყო. აი შეხვდა და გადაიყარა მისი განათლებულობა. და რწმენაზე დააფუძნა, მერე რაც შემოდის. ესე იგი, როცა ქრისტიანული რწმენა შემოდის, მაშინ არის საინტერესო ჩვენი განათლება. თუ იმთავითო ჩვენ ქრისტიანი მოწმუნე არ ვართ, ჩვენ განათლებას აზრი არ აქვს, ეს დაგუყავს ჩვენ და ძალიან ბევრი განათლების მსხვერპლი აღმოჩნდა. წიგნიერების, განათლების გაუბედურდნენ და ბოლოს ჯოშღში დაიმკვიდრეს ადგილი. სატანა რაციონალისტი განათლებულობას ქადაგებს. ეს ქადაგებს ამას, თქვენ რო იცოდეთ. აბა რას გადაგებს? თორე იცის რომ განათლებულობა მაგარი არაღია, განათლდები და რწმენას მოშორდები. ღმერთს მოშორდები ესე იგი. გაყვამგზას მარქსი, ლენინი და ასე შემდეგ. ეგრეთ წოდებული განმანათლებლობის ეპოქა. გაძლიერდა სატანა და განმანათლებლობის მთელი ეპოქა 200 წლიანი შექმნა მე-17-18 საუკუნიდან და დაგვიყარა ეგრეთ წოდებული განმანათლებლები. რაცა ფრანგული სკოლა, გერმანული და შემდეგ. ხო, იცით მონტესკიე და შემდეგ ვოლტერი და დიდრო და რომელიც ჩამოთვალოთ. ფილოსოფოსებიდან ჰეგელი, კანტი, ფიხტე, შელინგი, ესენი განათლების ეპოქაა. და აბა გადახედეთ ქრისტესთან როგორი დამოკიდებულება, არც ქრისტესთან სწორი დამოკიდებულება არ აქვს, თუ რამენაირად მენდობით და გაცნობილი ვარ ამ პიროვნებებს. აბა ისე როგორ დავტოვებდი. მხიბლავს პიროვნები, რომელიც ღმერთთან არის გამიგე და რა ჯობია მაგას ჰეგელი თუ ღმერთთან იქნება კანტთან. ვერ ვიპოვე რომ ეგენი ქრისტესთან არიან. ლაპარაკობენ აბსტრაქტულ რაღაც რელიგიაზე, ღმერთზე და რაღაცა აბსოლუტურ სულზე. ჭეშმარიტების მატარებლები ესენი არ არიან. რელიგიური იდეალისტური ფილოსოფიის წარმოადგენლები არიან, ზოგი სუბიექტური, ზოგი ობიექტური, ზოგი დუალისტი. მაგრამ ჭეშმარიტების მატარებლები არ არიან. ამიტომ არ გავიგოთ ეს ცოტა ტრივიალურად, რომ აი განათლება და ნუ იქნები განათლებული. ჭეშმარიტებას ატარებ და ვინ არის ჭეშმარიტება? იესო ქრისტე. ესე იგი, ატარებ იესო ქრისტეს სულიწმენ, ხარ დაბადებული, განათლებული ხარ. თუ დაბადებული არ ხარ, განათლებული არ ხარ და ეს წუთის სოფლის განათლება პირდაპირ მეგზურია ჯოჯოხეთისკენ. ეს გაგიწყება წინ. ამიტომ განათლების უარყოფა კი არ არის ქრისტიანობა. პირველ რიგში არის სინათლე ღმერთი, ეს ამის შემოშვება და მერე ემპირიული, რაც საჭიროა პროფესიული განათლება, უნდა მივიღოთ. ფიზიკა, ქიმია, მათემატიკა, ეს კი უნდა გადავყაროთ. და უკიდურესობა ეგრეთ წოდებული განათლებულობა არ გვინდა და სიბლე სექტანტური დამოკიდებულება არის. გარკვეული ჯგუფისა არ ჩუქი გვინდა, არ წყალი გვინდა, არაფერად ტყეში გავიდა და 60-ში ვინ გითხრება? ღმერთმა ბიბლიაში გარწერია. ბიბლიაში ნახეთ ცხოვრება იცის რა მძიმე პირობებში გვიხდება ჩვენ ცოდვადაცემულ ადამიანებს და მოაყოლა კანონები რა. მეორე ჯულის კანონი, ლევიტელებში დაწვრილებით არის ყველაფერი, რა გავაკეთოთ, რა არ ვჭამოთ. სვირინგები გავიკეთოთ, არ როდის დავასაფლავოთ კაცი და არ დავასაფლავოთ რამდენ დღეში. ხო, აი ყველაფერი ის ვიდრე ქრისტემდე. ეს უნდა დაეცვა ყველას. ვიდრე ქრისტემდე. ძველი აღთქმა ეგ არის. ძველი აღთქმა არის სოციალურ-ეკონომიური გაგებით იმ ცხოვრების მოწყობის ბიბლიური წესით ცხოვრება, რომელიც მეტნაკლებად ეს M7-ის გარანტიაა.
და ომიც არ უნდა დავიწყოთ მხოლოდ იმიტომ, მივიტაცო ტერიტორია. და ომსაც ბიბლიაში თავისი დრო და ადგილი აქვს. ომები არის ბიბლიაშიც. და აკვირდეთ, როდის ხდება ომები და ვინ აწარმოებს. როდესაც ღმერთით მიდის ომების წარმოება, ეს არის ღვთაებრივი. და ღმერთი არ დაუშვებს, რომ სხვერპლი კაცი, რომელიც ომს შეეწირა, ჯოჯოხიც წავიდეს. თუნდაც ეს მტერი იყოს, რაღაცა კარგს აკეთებს ის. და როცა უბრძანა ისრაელიერი რო შედის იმაში, რომ არ დატოვოთ არცერთი წარმართი, ქალი, კაცი, ბავშვი არავინ, გაასუფთავეთ ეს ადგილი და ტერიტორიის დიდი ის მოუზომა. დაახლოებით 777,000 კვადრატული კილომეტრი. ეხლა კი ისინი ფლობენ ისრაელის მოქალაქეები დღეს იმყოფებიან 19-20,000 კვადრატული კილომეტრი. ნახეთ რა არის ეს. მაგრამ აღდგებეს იმ იმფლებებში თავდაპირველში 700 იქნება, ეგ ნამდვილად იქნება. როგორ რანაირად ეს ღმერთმა იცის, ხომ? ჩაწერილი ეს ასე. არ შეასრულეს. არ შეასრულეს და აბატონო 144,000 კი არა 2 მილიონის მოვალეობა იყო ისრაელიერი სახელმწიფოსი ეკადაგა მსოფლიოსთვის ცოცხალი ღმერთის არსებობა. ეგენი უნდა ყოფილიყოდნენ ევანგელისტები და მანდიდან გამოსული ევანგელისტები პირიქით ისინი კლავდნენ. ებრაელები იყვნენ პირველი დამსჯელები თავიანთი ებრაელი ძმებისა, რომლებიც აღქმული იქნენ როგორც მოღალატეები და არა ჭეშმარიტების ხადაგებლები, მოსიყვარულეები. ასევე გადასცეს წარმართებს და წარმართებიც კი აიჯანყდა და ისეთ დონეზე, რომ წარმართულმა იმპერატორებმა მთელი ეს გააიგივეს, მთელი ისრაელი ერთად და დედა უტირეს სულ ყველა იმას შევიდნენ და 70 წელს სულ ყველა გადაყარეს, გააუქმეს, სახელმწიფო გააუქმეს და ქვაქვაზე აღარ დატოვეს. აი რა გააკეთეს ებრაელებმა და დაშვება ვინ გააკეთა თუ არა ღმერთმა. გავიდა წარმართებში ქრისტიანობა და დაიწყო სვლა ღმერთმა ყველა ადამიანთან, არავინ არ უნდა დატოვოს. მაგრამ ყველა არ ეხმაურება ამ გამოძახილს. მათ წარმართებიდან აღადგინა ღმერთმა ევანგელისტები და ურთულესი ცხოვრება გაიარეს ევანგელისტებმა ისტორიაში რო გადახედავთ. ზოგმა სადალია სიცოცხლე, ზოგი შეჭამას კანიბალისტებმა რასაკეთებდნენ, წარმოიდგინეთ. დღეს რო კომფორტაბელურ სასტუმროებში შევა ევანგელისტი და ყვავილებით დახვდებიან და ბოლოს კარგად გასკდება რესტორანში. ეს არის ევანგელია ბიბლიას რიგ და დაიზეპირებს და წაიკითხავს. რა, ვინმე იქ დაიბადა? თვითონ არის დაბადებული და აი დღეს უდიდესი მორალისობა პასტორებისა კომფორტაბელური პროფესიად გაიხადეს ეს და გაიოლეს ცხოვრება. ამიტომ ჩვენ მათ კი არ მიუბაძოთ და მათი მსმენელი კი არ ვიყოთ. ჩვენ ვიყოთ მსმენელი იმ სიტყვისა, რომელიც ბიბლიიდან არის მოწოდებული და ბიბლიიდან ამოსული. თეოლოგი იქნება თუ პასტორი, ის დავხმარეთ გავიხატოთ. დავანებოთ თავი, ღმერთი ყველას მიაგებს თავის მისაგებელს. შურით არ აღვივსოთ. თავარია ჩვენ ვატარებთ ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტება ჩვენშია. ხო თქვა ღმერთმა, ახლა თქვენთან შემოვალ, დავდებ ახალ აღთქმას. ისრაელს დაუდო, შესაბამისად ქრისტიანობა რო გავრცელდა, ჩვენ წარმართებშიც დაიდო ახალი აღთქმა. ესე იგი, სხეული ტაძრად გამოცხადდა, რათა სულიწმინდის მეშვეობით შემეცნებული იქნეს იესოს ვნებანი და მადლით აღვიცოთ და შუამავალი იესო მამასთან არანაირად სხვა არ გავიკაროთ. ეს არის ლოცვა უნდა აღდგეს, ესე იგი ურთიერთობა. ფიქრებით დააკვირდეთ ლოცვის რამდენიმე ფორმა არის. არის ჟესტიკულაცია, არის არტიკულაცია და არის მედიტაციური. მედიტაცია ამ შემთხვევაში ჩემი ფიქრები და განცდები ღმერთის ბუნების ირგვლივ ტრიალებს და ეს ლოცვა არის. და ამის გახმოვანება არის, თქვათ, ხმამაღლა რო ვიტყვი რაღაცა სახალხოდ, საჯაროდ. ესე იგი, ჩემ წინ არის რეალური ღმერთი, რომელიც მე მისმეს და მან დაუშვა ჩემი სახით ნება დამრთო, რომ შემოდი კომუნიკაციაში დამელაპარაკე. მანამდე არ მქონდა ამის უფლება. სანამ გამოსყიდული არ ვიყავ. ამიტომ გამოუსყიდებელი ადამიანების ლოცვას ღმერთი არ რეაგირებს, მაგრამ რეაგირებს სატანა და ნაყოფებით უნდა ვნახოთ. თუ გამოუსყიდებელი ადამიანი აბსოლუტური გაგებით ლოცვას აზრი არ აქვს. ესე იგი, ლოცვა ხო კომუნიკაცია, ურთიერთობა. შენ არ ახარ ღმერთთან, ის არ მინდა, იმიტომ რომ ცოდვილი ხარ. ცოდვილი ბუნებაში რჩები. როგორ შეიძლება შენი ლოცვა შესმენელი იყოს? გამორიცხულია ესა. არანაირად. ამიტომ საჭიროა ჯერ სანამ დაიწყებ ურთიერთობას ლოცვის საშუალებით, შენ უნდა გამომსყიდველი მიიღო. იმ შემთხვევაში მიიღებ ამას, როცა შენი ბუნებას ჩაწვდები, როგორც უსუსურს, როგორც განადგურებულს, გაფუჭებულს, უმწეოს და სრულად გადაგდებულს და გაიშვერს ხელს დამოკიდებულებისაკენ. აი მაშინ მოხდება ეს. ისე არა, ეს არის სასწაული. წინააღმდეგ შემთხვევაში მეგობრებო, ჩვენ ვართ ესეთი აი სახელმწიფოს მიერ შემოთავაზებული რელიგიის მიმდევრები. რელიგიის თავისუფლება სახელმწიფომ დაუშვა. სინდისის თავისუფლება. ყველას აქვს უფლება რელიგიური ის იყოს მუსულმანს იმას და სახელმწიფოში ჩაეწერა. ეს კატეგორიულად იკრძალება ბიბლიის თანახმად ისრაელის არ გაეკაროთ მაგასო. არანაირი ლიბერალური განწყობა და როცა ამას ჰქონდა ადგილი რისხვასაც იმსახურებდა ისრაელი ერი და
ისტორიაც მაგიტომ არის საინტერესო ისრაელი ერისა როგორც სახელმწიფო. ამასთან ხო ღმერთი იყო თავიდან. თეოკრატია გადაიქცა მონარქიად და მერე საერთოდ უდაშორდნენ. ასე იქცა ცოცხალი ღმერთის რწმენა, გამოცხადა მკვდარი რაღაცა რიტუალების შესრულება და პირდაპირ ისაიასთან პირდაპირ არ მითითება, რომ არ გისმენთ, არ ჭირდება თქვენ ეს საკლავები. და ისე გათავხედე, რომ წმდებული საქონელს წირავდნენ. ამასაც ჩვენ გვაწვდის ის 17 წინასწარმეტყველი, ხომ, რომელიც 1000 წლიანი ისტორია წინასწარმეტყველებისა. და განსაკუთრებით უკვე ორი სამეფო ორად რო გაიყო, წინასწარმეტყველებიც ამ სამეფოს წინასწარმეტყველები იყვნენ. და მაგას მე წინასწარმეტყველების შესწავლას რო დავიწყებ, შევეხებით. ისაია, რომელიც 700 წლით ადრე იყო, 750 წლად ქრისტემდე. ხო, რა სურათებს ხედავს და რას ხატავს. ახლო და შორეული წინასწარმეტყველი. ახლო თავისი ცხოვრები იგულისხმება ისაიას პერიოდის, ხომ? კი მოღვაწეობდა ერთ კონკრეტულ ისტორიულ ვითარებაში და ძალიან კარგი რაღაცები. ეს არის ბიბლიაში ისაია მეხუთე სახარებად არის აღქმული. ეს უბრწყინვალესი პიროვნება იყო. როგორ გამოიყენა ღმერთმა ეს და როგორი სასტიკად გაუსწორდნენ და როგორ იქნა ამ რწმენისათვის დასჯილი თითქმის აბსოლუტურად ყველა მოწამებურივი სიკვდილით გარდაიცვალა წინასწარმეტყველები. დღეს ვინმე ქრისტიანობას რო ავრცელებს ამ რწმენისა გამო დაუსჯიათ. აი თუ ვინმე დაუსჯიათ ევროპულ ამერიკულ სივრცეს იგულისხმება. მუსულმანობაში ასრად არ მოუვა რომელიმე ამერიკლის ჩავიდეს ირანში და ევანგელიზაცია გაწიოს. აბა გაბედოს ვინმე ჩავიდეს აბა მაკარტური. მაკარტურსაც ეშინია. დაიჭერე, იმიტომ რომ სახელმწიფო კანონებიდან აეუნები ქართლში შეხვიდე. და არც აქვს სურვილი ამის, იმიტომ რომ არც არის ამის აუცილებლობა, იმიტომ რომ ინტერნეტის მეშვეობით ყველაფერი იტევს. მაგისაც ვარც არის საჭირო, იმიტომ რომ სასწაულებს მაინც ვერ ახდენს. და მოსმენით ირანელი ვისაც უნდა ჩუმად შეიძლება ვიღაცა უსმენდეს. მაგრამ ოფიციალურად ამის უფლება არავის ამას ვინ აგიკრძალავს ახლა შემოდის ტალღები ყველა მოусმეს. როგორც მაგალითად დაკეტილი იყო საბჭოთა კავშირი და რადიო ტალღებზე ამერიკის ხმას მე უსმენდი. კითხულობდი დისიდენტურ ლიტერატურას, მაგრამ ამის ოფიციალურად გასაჯაროება და ხმამალ ღამის ხმა იკრძალებოდა და არ შეიძლებოდა. რომ შენ ოფიციალურად გქო მე ამერიკის ხმას უსმენ 60-იან წლებში, 50-იან წლებში, ან სტალინის პერიოდში დღეს გაგაძრობდნენ. ხვდებით? ასევე ირანშიც ახლა ფარულად უსმენენ, კორეაში შეიძლება, ყველგან ჩინეთში, მთელ რეგიონებში. მაგრამ ევანგელისტი მიდიოდეს ასეთ ქვეყნებში ერიდებიან. მანდ კი არა, საქართველოში არ ჩადის არავინ. საქართველოს ერიდებიან ძლიერი თეოლოგები, ევანგელისტები. არავინ არ შემოდის ძლიერი. ჩამოდიან მეორე ხარისხოვან, უფრო აი პოსტმოდერნისტი ევანგელისტები. და აგერ პოსტმოდერნისტი დიდი გაერთიანება პროტესტანტიზმის მალხა სონღოლაშვილი. რომლისთვისაც იესო ქრისტე ღმერთი არ არის, ეგ ცნობილია თვითონად თქვა. და რა ეკლესია ახლა ეს რა ვიცი, მაქსიარულს რა აზრი აქვს. ვიყანყალოთ ახლა გაერთიანებაში. ჩვენ ჭეშმარიტება გვინდა და სუროგატული რწმენა რა ეშმაკათმინდა. აი ხედავთ, აი ესეთი ხალხი ჩამოდის იქ ვიღაცა წყნარად და მშვიდად ეწერებიან და ამის ნებას აძლევს ოფიციალური მართლმადიდებლური საპატრიარქო. იმიტომ რომ იციან რომ ეს საშიშროებას არ წარმოადგენს. არანაირად, მაგრამ მაკარტური ჩავიდეს. თუნდაც მე რო ჩავიდე ოფიციალურად დავიწყო. იცით როგორი ის ზეწოლა იქნება ამაზე? დაჩავატაროთ გინდა და დაგიმტკიცოთ. ძალიან ადვილად შეიძლება ეგ. ჯერ აგერ აბა და ზეწოლა არ არის. YouTube-ით მედის ზეწოლა. ევრის ლანძღვა მოდის, შეაჩერე, ნუქადაგებ. აი ნახეთ რა მოთხოვნება? ნუქადაგებო რა. სხვა რამეზე ილაპარაკე, მოგისმენთ ვიდრე ამაზე. უფრო მეტი მსმენელი იქნებაო, თხოვნით ერთმა, თუ შენ ამას შეაჩერებ და თქვენი ინტელექტი მისაღებია ჩვენთვისო და უფრო მეტად ხალხი გეყოლება მეტიო. აი ეს ონლაინები, ქადაგებები შეაჩერეო. ეს ვისი მოთხოვნებაა თუ არა სატანის. რა გინდა რა შეაჩერო? რა გული გაწუხებს მე ვერ გავიგე. შენ თუ არ გინდა ნუ მოусმენ. შენთვის შეჩერებულია თუ არ უსმენ. ნახეთ როგორ ისადა. ეხლა წარმოვიდგინეთ ფიზიკურად. ან მანდა ლენოქსი არ ჩამოსულა ვთქვათ, არც დევიდ გუდინგი, არც მაკარტურ სურვილი არა კავკასიას ესტუმროს. არც კალამიცებს არ აქვს სურვილი. ხო არა მხეცები ძალიან ბევრი ისინი. ჩარლზ სტენლი და ისინი. ესეთი ხალხი მანდ რატომღაც ერიდებიან. ამ დროს არ დაგავიწყოთ საქართველოს თითქოს და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი არის. ხო და ამერიკის სტრატეგიული პარტნიორში რატო ერიდებიან ამერიკელები ძალიან კარგი ევანგელისტები რომ ქართველები გამოიყვანონ ამ ყუმეთიდან. ხო უყურებენ რა ხდება საქართველოში, ხო? ხო რა უფრო რუსეთში მიდიან და ხო იცით რომ არიან რუსეთში. ესენი ყველა ვინ ჩამოთვალე რუსეთში. ეხლაც ძალიან ბევრი რუსეთში ჩადის. ადამიანები თავისუფლად მიდის და ჯოხით არავინ არ დაძებს მას. მაგრამ საქართველოს როგორ ერიდებიან დააკვირდით. და ხო ხედავენ ეს ამერიკელი პარტნიორი თუ აი ჩვენი რას ვაბრალებ, კაცო ეს საოცრება ეს რა არის? რატო ვინაკეთებს ამას? რა ღმერთის გაჩერება ხდება, აი როგორც პავლეს აჩერებდა და ზოგ იმაში არ უშვებდა. სულ ის აი გააჩერებდა, ხო უნდა და არა, სხვა გზით მიდიოდა.
არ ვიცით, უცნაურია. ამ ხრივ გვაქვს ჩვენ საშუალება YouTube-ის და მართლაც მათ არის, აბატონო არის და იკითხეთ, ბიბლია არის, იკითხეთ. ხო, ერთი ეტყვის იმას, რა თქინდათ იმის ჩამოსვლა. არის YouTube, არის კომპიუტერი, საქართველოში კი ეს არის ბლოკება კომპიუტერი. ირანი არ არის, ახლა საქართველო და ჩრდილოეთ კორეა დაბლოკონ მთელი რიგი რაღაცეები. ყველაფრის საშუალება არის ქართველმა დაინტერესებულმა პირობებმა ინტერნეტის მეშვეობით ყველგან შევიდეს. ყველგან. არის ბლოკება არც ერთი გადაცემა. დასავლეთის რაღაცა სარკმელი არის, მსოფლიოს სარკმელი ინტერნეტი. არის ბატონო, მოусმინე. და ვინც ამას უსმენს, ძალიან ძლიერ აგრესიას ამჟღავნებს. ძალიან ძლიერ აგრესიას რა. ეს იქნება შენიანი, არეშე, შინაური, დაიქნება, ეიდაშვილი იქნება. შინაურები ძალიან აგრესიულები არიან. იმიტომ არიან ყველაზე მეტად აგრესიული შინაური, რომ ის შინაური იქ ცხოვრობს და დაცინიან თუ შენი ის არის, ის გადარჩენიან, არ არის ჩემი ძმა. მოვიკვეთე, ჩემი ძმა არ არის, მკვდარია. და ამით გადაერჩინა თავი, ხვდებით? რის ეშინიათ რა. აი ეს ოფიციალური ეკლესია და თან კიდე მიაქციეთ ყურადღება, მართლმადიდებლობისთვის ქრისტიანობა რატომ არის საძულელი? არ გიხარია რომ ადამიანები ქრისტეს ლაპარაკობენ. რა გბოღმავს, მე ვერ გავიგე. და ძალიან ადვილია გავიგოთ მეგობრებო, რომ მართლმადიდებლობა არ არის ქრისტიანობა. არც კათოლიციზმი, არც პროტესტანტიზმი. ესე იგი ისინი ამზადებენ პერიოდს, აი ეს მოსამზადებელი სამუშაოები მიდის, სწორედ იმისი, რაც იოანეს დაანახა მაცხოვარმა ღმერთმა აიყვანა, რა ვითარებაში იყო ეს მისი ცნობიერება, როგორ მოწყდა ყოფიერებას, როგორ მოხდა გამოცხადება და ცნობიერებამ სად შეიხედა და ყველაფერი ცხადად დაინახა და უბრძანა ჩაწერეს ყველაფერიო. იოანემ რაც იცოდა და ძალიან კარგად იცოდა ეს ებრაული წიაღიდან გამოვიდა ძველი აღთქმა და კარგად იცოდა ბიბლიის ეზეკიელი, ისაია, ზაქარია, დანიელი, ამოსი და ასე ამან იცოდა ეს კარგად. და ის წინა სახეები, რაც წინა სახეებია და სიმბოლოების მეშვეობით ბიბლიური სიმბოლოებით იმ რეალობას გვაზიარა თვითმხილველი, რომელსაც თვითონ იყო. ამ ხრივ გამოცხადება არ არის ძნელი წასაკითხი წიგნი, იყო ქრისტიანი. ეს უკვე ძნელი წასაკითხი არ არის. არა ქრისტიანისთვის ძნელი წასაკითხი. გაუგებარია, ფანტასტიკურია. მაგრამ ქრისტიანისათვის ისე მითის რა სიუჟეტსაც მოზებნი და ალაგებ რას უწრებს. მე უფრო იღრმავებ ცოდნა სხვადასხვა თეოლოგების დახმარები და კარგი წიგნები არის, უსმენ სხვას. თანდათან წესრიგდება შენ ცნობიერებაში ქრისტიანული რწმენა, ქრისტე როგორც პიროვნება, ღმერთი და შენ სიმშვიდე სადგურდება. აღდგა ურთიერთობა შენსა და ღმერთს შორის. ხო მაგარი რამეა ხალხო. ჩვენ კატასტროფის წინაშე ვდგევართ, პლანეტა კატასტროფის წინაშე. ძალიან კარგი ეს ვიცოდეთ ჩვენ. კი არ გვეშინია. არ ხდება გადახედეთ, მიმოიხედეთ კარგად. აღვირახსნილობა, ახალგაზრდები რა დღეში არიან, მშობლის უპატივცემულობა, ტოტალური მასხრა თაგდება შვილის მიერ მშობლისა. ეს ყველგან შეიმჩნევა. საქართველოს კი არ იგულისხმება მაგას მარტო. მე საქართველოსზე გაკვირთულ ლაპარაკობ ხოლმე. დასავლეთზე ვლაპარაკობ, დასავლეთ. ეს არის მე ბაირახტრე ყველაფრისა და დანარჩენები მიმბაძველები არიან. ყველაფერი მორყეულია რა ხალხო. მორყეული აბსოლუტურად მოჯანყე შვილების წარმოშობს სკოლები. აფუყულები და ბოდიშები უნდა უხადოს შვილს რა, არ მესმის რატო. გწოვს წურბელასავი და გაიძულებს, გეთავხედება 18 წლამდე. იმიტომ რომ გაშინებს კანონებით, გეთავხედება, ძალიან ბევრი ესე აკეთებს. ხო, ქრისტიანს არაფერი არ შეაშინებს, და მოაბრუნებ იმდენს ურტყამს ერთ ვერ დაითulis გინაშვილი იყოს და გინაშვილიშვილი. ხო, მაგრამ ხალხი ესე არ უყურებს ამ საკითხს. შეშინებულები არიან. იმიტომ რომ ის დარეკავს იქათ და სამსახურს დაგაკარგინებენ. სამსახური კი მოგეხსენება რა არის. სამსახურის დაკარგვა არის სათვალიერო სუიციდია. ესე კი არის საქართველოს უმშევარი ხალხი წამოპლაკული არიან, სვამეჭან, მიტინგებზეც დადიან, ძღებიან, სახლიც აქვთ, კარიც აქვთ, არც არის არ ეხთიან. ესე კი არ არის აქა. ამდენად აი ეს მოჯანყე შვილები როდის დაფიქსირდა პავლეს წერილებში შეგა, ხო? სულიწმინდის წერილები პავლეს სინონიმია ხო იცით მაგას. ხო, როდის დაფიქსირდა, რომ ბოლო დროს ნიშნები იმით ხასიათება, რომ გახვერიან სიყვარულს და არ არის სიყვარული. პირდაპირ შვილები აუჯანყდებიან მშობლებს. ამის რეკლამირება ხდება გარკვეული გაგებით კინოხელოვნებაში. როცა გადაიღებენ რაღაცა დრამებს, ფსიქოლოგიურ ოჯახის ისტორიებს, რა დღეში არიან შვილები მშობლებთან. მოკუნტული მშობლები, შეშინებულები, სულ ებოდიშებიან, თან აშინებენ 18 წლამდე ხო ვარიანტი არ არის, სულ აბა რამე გამიკეთე და 18 წელს მერე დაკვრა ფეხს და გავიქცევი. შენთან რაღა მესაქმება. აი ეს ტენდენცია დაწყებული არის ძალიან მაღალ დონეზე. ახლა ვატყუებს ღმერთი ამ წიგნით, რომელიც ჩვენ წინ არის, არავითარ შემთხვევაში მეგობრებო. უნდა რომ კარგად გადავხედოთ კიდე ერთხელ, ერთი შეხედვით თითქოს გაუცხოებული ლექსიკონი და ტერმინოლოგია გავაცოცხლოთ და გავიშინაგანოთ. გავამახვილოთ ყურადღება გარკვეულ მუხლებზე და სიბრძნესაც ამოიღებთ. გარკვეულ მუხლებში ძალიან კარგი სიბრძნეებია მოცემული. და დავიმახსოვროთ, გავიხაზოთ და ჩვენი ფიქრები იქითკენ წარმართოთ.
წარმართოთ იქითკენ და გამოცხადება, იმიტომ გამოცხადება კი არა, რომ გვიხაროდეს რა მოხდება მერე. რას გადაგვაჩინა ღმერთმა, ის უნდა გვიხაროდეს. როგორ გამოგვისყიდა და როგორ ერთ ადგილზე ყველას მოგვათავსებს. და ვილოცოთ ჩვენი ახლობლებისათვის, რომ ღმერთმა რამენაირად გული მოუბრუნოს. ჩვენი საყვარელი ხალხისათვის, მეგობრებისთვის, მეზობლები ვინც არიან, ვილოცოთ, სხვას ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. ვერ შევიჭრევით ადამიანის ტვინში. გამორიცხულია. ღმერთი არის სამყაროში, პატრონი არის. აი ეს განაგებს აბსოლუტურად სულ ყველაფერს. ეს არის აბსოლუტი ღმერთი. და ჩვენ რომ ამას მივაქცევთ ყურადღებას, ჩვენი კავშირი აღდგენილია, ეს უნდა გვახარებდეს. იყო ქრისტიანი ნიშნავს კავშირი აღდგენილი ჩემსა და ღმერთს შორის, მაგრამ რომელსაც მე გამოგდებული ვიყავი და გაუბედურებული და ვერსად ხსნას ვერ პოულობდი, ვერც ფუფუნებაში და ვერსად. ის სურათები, რომელიც დედამიწის მომავალი, ახლა ჰუმანისტები დედამიწის მომავალს სხვანაირად ხატავენ. ბიბლია კი სხვანაირად გვიხატავს რა მომავალი ელოდება აი ამ პლანეტას. აქ არის სოციალური გაჭირვებები, კატაკლიზმები, შიმშილობები, გაწყდება მოსახლეობის მეოთხედი, სწრაფად იზრდება დემოგრაფიულად მოსახლეობა. უახლოეს სადღაც 40 წელიწადში 3 მილიარდით არის მომატებული. დღეს ხო იცით, რომ დღევანდელი მონაცემებით 7 მილიარდ 700 მილიონი არის პლანეტის მოსახლეობა. რაღაც 2 წლის უკან 7 მილიარდ 300 მილიონი იყო. უცებ მოემატა რაღაც 400 მილიონი თელ დედამიწაზე. სულ მალე 8 მილიარდი გახდება. და კიდე ასათვისებელია ადგილები და დამატებითი პრობლემები მოყვება ამას, ყველანაირი შეჭირვებები, ეკოლოგიური სიბინძურე. ყველანაირ სხვანაირად არ გამოვა. აი ნელ-ნელა უახლოვდება ამას. ძალიან დიდი დრო აღარ დაჭირდება იმას, რომ აი სურათები, რომელიც გამოცხადებაშია ჩაწერილი, ეს განცხადდეს, რეალობად იქცეს. ჩვენ კი ის გვახარებს ქრისტიანებს, რომ ამ ეტაპზე რომ დაიწყოს, არც ერთი ქრისტიანი პლანეტაზე ვინც იმყოფება, ამას არ მოესწრება. ატაცებული იქნება და დაივანებს უკეთეს ადგილზე. მანამდე კი ამ რწმენით ცხოვრობთ, ვასრულებთ სიცოცხლეს, თუ რწმენაში გარდავიცვლებით, აღდგებით. აღდგებით მთელი უფლებებში და უკეთეს განზომილება, უკეთეს ხარისხში ავღორწინდებით. კორინთელთა პირველი წერილის მე-15 თავი ჰიმნია აღდგომისა, რო იცოდეთ. ეს არის ჰიმნი. მთელი თავი, აი ხშირად რო წავიკითხოთ. და აგერ იესო ქრისტეს კაცო, იესო ქრისტეა მთელი ბიბლია. აქ თავარი მოქმედე მერი გამოცხადებისა იოანეს ორი პერსონაჟია მათ, იოანე და იესო ქრისტე. ორი განზომილებაა ხომ? ერთი მიწაზე, მეორე ცაზე. მეოთხე თავიდან ჩვენ უკვე ცის იმაში შევედით. ცა ატმოსფეროზე კი არ არის ლაპარაკი, რეალობა. რეალობა, რომელიც განსხვავებულია ამ რეალობისაგან, რომელშიც ვიმყოფებით ჩვენ ხილული რეალობისაგან და ამ ხილულ რეალობაში პლანეტა დედამიწა, რომელიც გადაგვარებულია, ცოდვადაცემულია, დალპობილია და განადგურებას ექვემდებარება. რაც ცუდია, უნდა გადაიგდოს, დაიწვას. და ამის ფინალიც ჩაწერილი არის აპოკალიფსში და ბოლოს სიდიადე და სინათლე 21-22 თავები. აუ რა, აი ახალი ცადა, ახალი დედამიწა. აღარ დაგჭირდება ფიზიკოსები, ქიმიკოსები, ბიოლოგები, რომლებიც თითქოს და იმ სამსახურს გვიწევენ გაგვიელონ ცხოვრება, ამ დროს უფრო გართულდა ცხოვრება. ფიზიკოსები, მათემატიკოსები და მთელი მეცნიერები იარაღის მოდერნიზაციაში გადაბარგდნენ. ცხოვრების გაიოლების რა მოგახსენო, ცხოვრება უფრო გართულდა ამ მეცნიერების გადამყიდე. და იქით აღარ დაგჭირდება ეგ ხალხი. აღარ დაგჭირდება უნივერსიტეტები, დოქტორები და გამოთაყვანება. მაგარი რამე ელოდება კაცობრიობას წინ ქრისტიანულ სამყაროს და ამიტომ მადლობა ღმერთს, რომ თავისი დაიმეტა და ცოდვა გამოსყიდული იქნა. მივიღებთ გამომსყიდველს გადავრჩებით, არ მივიღეთ დაღუპული ვართ. არჩევნის წინაშე ყველა არის. მოისმენთ, როდესაც მოისმენთ ახალს, გადაწყვეტილება ნებისმიერ დროს მიიღეთ. სადაც არ უნდა იყოთ, ავტობუსში, თვითმფრინავში, სახლში, ღამე, დღე, დაწვეული საძგირა მიიღე. ღმერთი არ გაგიწყრება, სად მიიღე. სად მიიღე ქრისტემ, თავარი ეგ არის. არ გაგიწყრება თუნდაც აბაზანაში მიიღე. არ არსებობს თუ ადამიანური მებით ნუდგებით რა და არ არის მარტო ღმერთის მიღება სამებაში მიხვალ და მორწმუნე ხარ. ნებისმიერ ადგილზე, სადაც პირველად მოისმენ ამას, აიქ მიიღე, დააფიქსირე, რომ შენ იღებ ღმერთს გამომსყიდველს. ხმითაც დაადასტურე და რაღაცა შვებას იგრძნობ. ეს არის დაბადების პროცესი და მე რწმენაში ამის უკვე გაზდა იწყება და მოთხოვნილებაში ბიბლიური სიტყვის, ღმერთის სიტყვის შემეცნება. და ყველა ის მეცნიერი იქნება თეოლოგი, რომელიც ამის ირგვლივ ტრელებს, თქვენთვისაც საინტერესო პიროვნებად იქცევა. დიდი მადლობა უთხრა ღმერთს დღევანდელი დღისათვის, რომელიც ჩვენ გონებას იხედება, ჩვენ გულებში იხედება და წარმართავს ჩვენ გულს და გონებას მისი ნებისამებრ და არა მის საწინააღმდეგოდ. სატანა კი ცდილობს მისი ნებას აგვაცდინოს, მაგრამ ვთხოვოთ ლოცვა კურთხევით, რომ ყველანაირად ჩაგვრთოს თავის ნებაში და გვაზიაროს იმ ნეტარებას, რომელიც ნეტარებას ჩვენ მოწყდით ედემის ბაღიდან. ამინ ყველა თქვენთაგანს დიდი მადლობა მოსმენისათვის.